გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. მშვიდობისა 31 ოქტომბრის საქმიან დილას ვიწყებთ და პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად საინტერესო თემებით და სტუმრებით გიერთდებით მომდევნო 3 საათის განმავლობაში. ხელშეკრულების გაწყვეტის შემთხვევაში ანაკლის კონსორციუმის საარბიტრაჟო დავის დაწყებას არ გამორიცხავს. ამის შესახებ ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალურმა დირექტორმა ღრმაწყლოვანი პორტის პროექტის შესახებ პარლამენტში საჯარო ფორმატში გამოსვლისას განაცხადა. ლევან ახვლედიანს პარლამენტის კინოდარბაზში გუშინ 3 საათზე მეტხანს უსმენდნენ. შესაძლებელია თუ არა საკმაოდ დაძაბული ურთიერთობის ფონზე პროექტის შედგეს. ამაზე კონსორციუმში ამბობენ, რომ 3 ძირითად საკითხზე მთავრობასთან შეთანხმება თუ მოხდება, ანაკლის სპორტის მშენებლობა 6 თვის თავზე დაიწყება. ანაკლიაში არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით სამშენებლო სამუშაოების განახლებიდან 2 წლის თავზე კი პორტი ტვირთების მისაღებად მზად იქნება. იქამდე კონსორციუმში ამბობენ, რომ მხარეთა თანამშრომლობის პირობებში ინვესტორების პროექტში შემოყვანა რთული არ უნდა იყოს. ევროკავშირი პროექტთან დაკავშირებით უცვლელ პოზიციას ინარჩუნებს. ეს არის პროექტი, რომელსაც ყურადღებით ვადევნებთ თვალყურს, რადგან გვჯერა, რომ მნიშვნელოვანია და საქართველოსათვის სტრატეგიულ ინფრასტრუქტურას წარმოადგენს. ეს არის ციტატა საქართველოში ევროკავშირის ელჩის განცხადებიდან კარლ ჰელცელმა ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტთან დაკავშირებით ისაუბრა რამდენიმე დღის წინ. ენგურჰესის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის ლევან მებონიას ინფორმაციით კი 2021 წლის თებერვლიდან მაისის ჩათვლით ენგურჰესი 15.5 კილომეტრის სიგრძის დერივაციულ გვირაბში, რომლის მეშვეობითაც აგრეგატებს წყალსაცავიდან წყალი მიეწოდება, სარემონტო სამუშაოები უნდა ჩატარდეს და შესაბამისად 5-ვე აგრეგატი, რომელიც ელექტროენერგიას გამოიმუშავებს, გაჩერდება. თბილისის საახალწლო და ახალი მთავარი ნაძვისხა იქნება, რისთვისაც დედაქალაქის მთავრობა მილიონზე მეტს გადაიხდის. ტენდერში იტალიურმა კომპანიამ გაიმარჯვა. თბილისის მერის ტრადიციულ მთავრობის სხდომის გზავნილებს რაც შეეხება, დედაქალაქის ხელისუფლების გადაწყვეტილებით პარკირების ჯარიმა ავტომფლობელთათვის 5-ჯერ გაიზრდება. ყავის აქსესუარების მწარმოებელმა კომპანიამ გეფერინმა კი პროდუქცია ქუვეითში ექსპორტზე გაიტანა. ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ ყურლებში თანამედროვე სტანდარტების თევზის გადამამუშავებელი საწარმო უნდა აშენდეს, რისთვისაც 8 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება. საგარეჯოს მუნიციპალიტეტში ყურძნის გადამამუშავებელი საწარმოს მშენებლობაა დაგეგმილი. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ყველას, მოგესალმებით, ეს საქმიანი დილაა. ყველას ბედნიერ წარმატებულ და ბარაქიან ხუთშაბათს გისურვებთ. ტრადიციულად საქმიან დილას უძღვებით ანა ლაპიაშვილი და გიორგი ისაკაძე და ასევე ტრადიციულად მოდი საერთაშორისო ეკონომიკას დაამბებს შევალოთ თვალი. მსოფლიოში უდიდესი ფონდის, ნორვეგიის სუვერენული ფონდის სიმდიდრის ჯამურმა მოცულობა 10 ტრილიონ ნორვეგიულ კრონს მიაღწია. ეს დაახლოებით ყოველ შემთხვევაში ცალსახად ტრილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. რეკორდულ მაჩვენებამდე ზრდა მეტწილად გლობალური სააქციო ბაზრის ზრდამ და დოლარის და ევროს სიმყარემ განაპირობა. ნორვეგიის სიმდიდრის ფონდს ქვეყნის ცენტრალური ბანკის სპეციალური შტო მართავს, რომელიც ფულადი სახსრების 70%-ს გლობალურ სააქციო ბაზრებზე აბანდებს და 28%-ს კი ფიქსირებულ შემოსავლების აქტივებში. დარჩენილი უძრავ ქონებაზეა გადანაწილებული. ფონდმა რეკორდულ ზღვარს სხვა შორის მას შემდეგ მიაღწია, რაც სხვადასხვა გლობალურ რისკებთან დაკავშირებით სამოქმედო სტრატეგიას შეცვალეს. რისკებს შორის კლიმატური ცვლილებები და ინვესტიციების დიდი მოცულობის შეერთებულ შტატებში გადანაცვლება განიხილებოდა. ფონდი არ არის ძალიან დიდი ხნის წინ დაარსებული, იგი 96 წელს შეიქმნა და მისი მიზანი ნავთობის შემოსავლებიდან ეს მომავალი თაობისთვის გარკვეული თანხების გადადება და შენახვა და მისი შემდგომი ზრდა იყო. ხო და
ეს ყველაფერი ისე, ასე ვთქვათ, გამოუვიდათ, რომ დღეს ფონდის ვებგვერდზე რომ შეხვიდეთ, ამ მომენტისთვის ფონდის, რომელიც ასევე ნავთობის სახელითაც არის ცნობილი, მის ხელთ არსებული თანხის ქვეყნის მოსახლეობაზე, ანუ ნორვეგიელებზე გადანაწილების შემთხვევაში არც მეტი, არც ნაკლები, ყოველ მოსახლეს, ანუ თითოეულ ნორვეგიელს $200,000 ერგება. თითო ნორვეგიელზე $200,000, ასეა ეს. ყაზახეთი ინვესტიციების და ტურიზმის მოსაზიდად რეგულაციებს ამარტივებს, კერძოდ უახლოეს პერიოდში საიმიგრაციო პოლიციაში უცხოელთა სარეგისტრაციო ვალდებულება გაუქმდება ადგილობრივი მედიის ცნობით. ამის შესახებ განცხადება ყაზახეთის პრეზიდენტმა სოციალურ-ეკონომიკურ ფორუმზე გააკეთა. კაზიმ ჟომარტ ტოკაევის თქმით, თუ ქვეყანას განვითარება და ინვესტიციების მოზიდვა სურს, ძველი დროის გადმონაშთებისგან უნდა გათავისუფლდეს და ციტირებ ყაზახეთის პრეზიდენტს, თუ ჩვენ ნამდვილად გვინდა გავაძლიეროთ ჩვენი ქალაქების და მთლიანად ქვეყნის მთლიანი ინვესტიციებისა და ტურისტული მიმზიდველობა, უნდა გავთავისუფლდეთ ანაქრონიზმებისგან, მათ შორის როგორიც არის უცხოელთა სავალდებულო რეგისტრაცია საიმიგრაციო პოლიციაში და პროცესში რაც შეიძლება მალე უნდა მოხდეს, განაცხადა ქვეყნის პირველმა პირმა. ყაზახეთის პრეზიდენტის აზრით, უცხოელი სტუმრებისთვის უხერხულობის შექმნის გარდა, ეს იძულებითი რეგისტრაცია ჩვეულებრივად კი არა და დიდი კორუფციის წყაროა, რაც ქვეყნის რეპუტაციაზე უარყოფითად აისახება. აქ და ამ გადაწყვეტილებაში ფაქტია იკვეთება ყაზახეთის მთავრობის ბოლო პერიოდის წიაღსვლები და მათი კონსულტანტების ხელწერაც, რაც დაადასტურდა კიდეც ამას წინათ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის ნიკა გილაურის მოწერილობით სოციალურ ქსელში, სადაც ის ყაზახეთის წარმატებებზე საუბრობს, რომელმაც რეფორმატიკის და მისი ექსპერტების დახმარებით doing business-ში მორიგ წარმატებას მიაღწია და 25 ადგილიც დაიკავა. შეგახსენებთ, რომ საქართველოს წარმატებული ქვეყნების ათეულშია ბევრი წინარე რეფორმების გამო, თუმცა ამ ელიტურ ათეულში დარჩენა ასევე მძიმე გამოწვევა იქნება. ამაზე მასაუბრებს ის დამოკიდებულება და გადაწყვეტილებები, რაც ახლავს საქართველოს მთავრობის ნარატივსაც, რომ წამყვანი ადგილის შენარჩუნება თურმე სულ უფრო დიდი გამოწვევა რჩება საქართველოსთვის. ასიზა. ეს არის ის რეალობა, რომელსაც ვერ და არ ავწდებით. გუშინ ბექაბაციკაძემ საღამოს უკვე მოგახსენათ ამბავი, მაგრამ ისრაელის დიპლომატიურმა წარმომადგენლებმა მთელ მსოფლიოში 30 ოქტომბრიდან მასობრივი გაფიცვა გამოაცხადეს და პროტესტის ნიშნად უცხოეთში მდებარე საელჩო და საკონსულო გაყოფილებები დახურულია. ისრაელის გამოცემის ცნობით, საელჩოები მოქალაქეებს არანაირ მომსახურებას არ გაუწევენ. აქ იგულისხმება საქართველოც, რომელიც ვერ იქნება გამონაკლისი, რადგან პროტესტის მიზეზად ისრაელის ფინანსთა სამინისტროს გადაწყვეტილება სახელდება, რომელიც უცხოეთში მდებარე დიპლომატიური წარმომადგენლობებისთვის დაფინანსების შემცირებას ითვალისწინებს. ამ დროისთვის მონაცემებით ბერლინში, პარიზში, მოსკოვში, კიევში, ტორონტოში მსოფლიოს სხვა დედაქალაქებში საელჩოები დახურულია და უცნობია საერთოდ როდიდან დაიწყება სამუშაო პროცესი, როდის განახლდება. ეხლა უცბად გამახსენდა, როგორ იბრძოდნენ ქართველი დიპლომატები გროში კაპეიკისთვის თავის დროზე სახელმწიფო ბიუჯეტში და წარმოვიდგინე, რომ ქართველი დიპლომატები გაფიცულიყვნენ ფინანსთა სამინისტროს დაგეგმილი და ნაწყალობი ბიუჯეტის გამო. მართლა საოცარი ქვეყანაა და სრულიად გასაოცარი სულისკვეთების დემოკრატია ისრაელში. აღმოაჩინე აჭარის მთები, აი ესე ჰქვია, ახალ საიმიჯო ვიდეო რგოლს, რომელსაც აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი სოფლის ტურიზმის პოპულარიზაციის მიზნით ამზადებს და გადაიღო კიდეც. ტურიზმის დეპარტამენტი ამჯერზე სტუმრების დაინტერესებას რეგიონის მაღალმთიანი სოფლებით და ყველა სეზონისთვის საინტერესო ადგილების წარმოჩინებით ცდილობს. მოდი ვნახოთ ეს ვიდეო, ძალიან საინტერესო და კარგი რამ გამოვიდა.
წარმატებები აჭარას, წარმატებები საქართველოს. სხვა შორის მისი არაჩვეულებრივი მხარის ამბროლაურის მერმა დავით ხეიძემ ერთ-ერთი ტოტალიზატორის სატელევიზიო გათამაშებაში ავტომობილი ფლატ 2019 წლის Porsche მოიგო. როგორც მან გათამაშების წამყვანებს უთხრა, მას გათამაშების 48 ბილეთი ჰქონდა. 48. ხო, ეთქობა საკრალურია ეს ამბავი ქართული ოცნებისთვის და მისი მხედრობისთვისაც რეგიონებში. აი სულ მაინტერესებდა რამდენჯერ 48 ახსენდება ქართულ ოცნებას და მის პოლიტბიუროს თუნდაც დავით გარეჯის პრობლემის გახსენებისას. მართლა და გულწრფელად მაინტერესებს. მაგრამ მოდი დღეს შევეშვათ ქართული ოცნების საკადრო გემოვნებას და ყურადღება მივაპყროთ BPN-ის მიერ მოკითხულ მასალას, მათ სტატისტიკის სამსახურიდან გამოითხოვეს და მიიღეს 2018 წლის სამყარო კომპანიების ბრუნვა და რომლის მიხედვითაც აღმოჩნდა, რომ ტოპ 10 კომპანიას შორის 5 აზარტული თამაშებით არის დაკავებული. BPN-ის მოსაზრებით ეს მაჩვენებელი კიდევ ერთხელ მეტყველებს, რომ საქართველოში აზარტული თამაშები ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი ბიზნესია და მისი ბრუნვა ყოველწლიურად მატულობს. მათ შორის 2018 წელს სათამაშო აზარტული ბიზნესების ბრუნვა 128%-ით გაიზარდა, თუ 2017 წელს სექტორის ბრუნვა 6 მილიარდს აჭარბებდა, 2018 წელს ამ მაჩვენებელმა 13 მილიარდს გადააჭარბა, 13 მილიარდ ლარს. ხო, ამ კომპანიების რეკლამირებაზე გუშინ ვარი განაცხადა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა. თუ საერთოდ იტყვის კომერციულ რეკლამაზე ვარ საზოგადოებრივი მაუწყებელი ბევრად აჯობებს და უფრო თანაბარ ვითარებაში ჩადგება სატელევიზიო ინდუსტრია, რომელიც ისედაც გადავსებულია ბიუჯეტის უმსხვილესი დავალიანებების მქონე მოთამაშეებით, რომლებიც უბრალოდ არ იხდიან გადასახადებს და ნურავის დარჩება შტაბ-შტილება, რომ ჩვენ ეს თემა დაგვავიწყდა და მას არ დაუბრუნდებით და არ დაუბრუნდებით მუდმივ მოკითხვის რეჟიმში. ეთქობა ვერაფერი გააწყო ფინანსთა მინისტრმა მაჭავარიანმა, რომელსაც ერთს ნამდვილად ვერ წაართმევ. ზუსტად იცის, როდის უნდა გამოჩნდეს მედიასთან და რა უნდა თქვას, ეთქობა მრჩევლების კარგი ყავს. ხო, აქვე საზოგადოებრივ მაუწყებელს, ყველა ჩემს კოლეგას და ნაცნობს მის ახლობლებს და მეგობრებს, ვინც საზმაუს ოპერატორს სანდრო ბრეგაძეს ისნობდა უსამძიმრებ უმძიმეს ტრაგედიას მისი დაღუპვის გამო BMG-ს და TV პირველი სახით. შემდეგი თემა უკვე ეხება ბიზნეს სიახლეებს ეხება, ხო? გადავიდეთ იმ კოლაჟზე, რომელიც საქმიანობის მაყურებელისთვის ამ დროისთვის მოუმზადა. 2020 წლიდან საქართველოში მედიაციის შესახებ კანონი ამოქმედდება. ამ თარიღის შემდგომ ქვეყანაში სამოქალაქო დავების გადაწყვეტის კიდევ ერთი ახალი მექანიზმი გაჩნდება. გადაწყვეტილება მაცნეზე გამოქვეყნებული და ის ძალაში მომავალი წლიდან შედის. განახლებული სტატისტიკით საქართველოში 2019 წლის იანვარ-სექტემბერში ჯამში 7802 ნებართვაა გაცემული. 5621,700 კვადრატმეტრის ფართობის შენობა ნაგებობების მშენებლობაზე, რაც გაზრდილი მაჩვენებელია. პარკირების წესის დარღვევაზე კი ჯარიმა 10-დან 50 ლარამდე იზრდება, თუმცა გაზრდილი ჯარიმა ძალაში მას შემდეგ შევა, რაც მუნიციპალური ავტობუსები ჩანაცვლდება. ჩანაცვლებასთან ერთად ალბათ მნიშვნელოვანი იქნება, რომ გაიზარდოს ასევე ტრანსპორტის რაოდენობა და შესაბამისად იმ ადამიანების რაოდენობა, რისი გადაყვანის შესაძლებლობაც მუნიციპალურ ტრანსპორტს აქვს. თუმცა დავიწყოთ სხვა თემით. ადგილმდებარება იყო კინოდარბაზი, საქართველოს პარლამენტი, თბილისი, ჩვენება ნომერი 2. ამჯერად დეპუტატების ნაწილმა გუშინ საკანონმდებლო ორგანოში ანაკლის კონსორციუმის დირექტორს მოусმინეს. ლევან ახვლედიანის პრეზენტაცია და კითხვა-პასუხი დეპუტატებთან პარლამენტში 3 საათზე მეტ ხანს გრძელდებოდა. როგორი იქნება ფინალი, ეს არ ვიცი, თუმცა სიმძაფრე შესაძლო 3 სცენარიდან არც ერთს აკლია. ერთი განსაკუთრებით ნეგატიური შედეგი შეიძლება იყოს. ეს იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფომ კონსორციუმთან ხელშეკრულების გაწყვეტა გადაწყვეტა. ასეთი რეალობის დადგომისას კონსორციუმი არბიტრაჟს მიმართავს, რომელიც ლევან ახვლედიანის გათვლებით მინიმუმ წელიწად ნახევარი გაგრძელდება, ანუ ის დრო, რაც დარჩენილი ორი ვერსიის განხორციელების შემთხვევაში ანაკლიის სპორტში სამუშაოების პირველი ეტაპის დასასრულებლად და პირველი გემის შემოსასვლელად იქნებოდა საჭირო. არბიტრაჟის გზით ანაკლიის განვითარების კონსორციუმი იმ შემთხვევაში წავა, თუ საქართველოს მთავრობამ კონსორციუმთან ხელშეკრულების გაწყვეტის პროცედურები დაიწყო. მთავრობა გვპირდება, რომ ეს
მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება, თუ წლის ბოლომდე ანაკლიის განვითარების კონსორციუმი ვალდებულებებს ვერ შეასრულებს. იგულისხმება პორტის პირველი ფაზის ფინანსური დახურვის შესახებ ხელმოწერილი შეთანხმებების წარდგენა, ანუ დამადასტურებელი დოკუმენტაცია, რომ მათ 620 მილიონი დოლარის მობილიზება მოახდინეს. ანაკლის განვითარების კონსორციუმში ვადებზე არ საუბრობენ და გუშინდელი გამოსვლის ფორმატითაც, ტონითაც და ტემბრითაც არის მცდელობა თანამშრომლობა კონსტრუქციულ რეჟიმში წარიმართოს. რა სჭირდება სასურველი შედეგის დადგომას, ანუ კონსტრუქციული თანამშრომლობა როგორი და რა შედეგის მომტანი შეიძლება იყოს. ამაზე კონსორციუმს ორგვარი წინადადება აქვს. ერთ-ერთის მიხედვით დღის წესრიგში სამი საკითხი დგას. მათ შორის მთავრობამ უნდა იმსჯელოს, არის თუ არა მზად ანაკლის განვითარების კონსორციუმის შეთავაზებას დათანხმდეს და ალტერნატიულ დაფინანსების სქემაში შევიდეს. რას გულისხმობს ახლა ეს სქემა? როგორც ცნობილია, ანაკლის სპორტის პირველ ფაზას 400 მილიონი დოლარი დააფინანსებენ საინვესტიციო ბანკები. ამისთვის კი 150 მილიონ დოლარიანი საბანკო გარანტია საჭირო, რომლის მესამედიც კონსორციუმმა უნდა გადაიხადოს, 150 მილიონი ევროკავშირმა უნდა დადოს და 50 მილიონი კი მთავრობის დასაფარია. ანაკლის კონსორციუმში ამბობენ, რომ ეს შეთავაზება მთავრობას ჯერ კიდევ ზაფხულში გაუგზავნეს, თუმცა ამ დრომდე მოლაპარაკებები ამ თემაზე საქმიანად არ გამართულა. ჩვენია რომ გადავიყვანოთ მთავრობას და ჩვენს შორის შედგეს აზრიანი მოლაპარაკება აი ამ სამსაკითხთან დაკავშირებით. არის კონკრეტული პროცესები მიმდინარეობს თუნდაც სახელმწიფოსთან მიმართებაში, არის ეს ახალი კიდევ ერთი ინვესტორი, რომელიც ჯერჯერობით დაინტერესებულია ამ პროექტით, აქედან გამომდინარე, მე მხოლოდ შემიძლია ვიყო კონსტრუქციული, ისევ და ისევ პროექტის ინტერესებიდან გამომდინარე, ისევ და ისევ ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და ვთქვა, რომ მე ვიმედი მაქვს და ვიტოვებ იმედს, რომ ეს საკითხები, რომელიც მე დავაყენე დღეს, ღიად, არის ძალიან იოლად მოგვარებადი და თუ გადავდებთ პოლიტიკას, გადავდებთ იარად ასეთ ინტერესებს და დავაყენებთ ქვეყნის ინტერესებს პირველ ჯერად აუცილებლად გადაჭრადი არის ეს ყველა პროცესი. არსებობს კიდევ ერთი ვარიანტი, რომელთან დაკავშირებითაც კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია გვაკლია, ვიდრე წინა შემთხვევაში. კონსორციუმში ამბობენ, რომ მათ ყავთ ამერიკული ფონდი, რომელიც დაინტერესებულია 100 მილიონიან კაპიტალში შევიდეს და მონაწილეობა პორტის მშენებლობაში საკმაოდ მსხვილი წილით მიიღოს. კომპანიას კონსორციუმი არ ამხელს. ჩვენი ინფორმაციით ეს ამერიკული კომპანია Cerberus-ია, თუმცა რა მოცულობის თანხაზეა საუბარი და აქციათა რა წილის მფლობელი შეიძლება გახდნენ, ეს უცნობია. ლეონ ახვლედიანმა გუშინ ამ კითხვებზე პასუხი პარლამენტის კინოდარბაზში არ გასცა. ამავე დროს იმისთვის, რომ ეს თუნდაც საზოგადოებისთვის დახურული ინფორმაციის შემცველი გარიგება შედგეს, საჭიროა მთავრობისგან მათთან და საჯაროდ იმის დადასტურება, რომ მიესალმებიან პროექტში ჩართულობას. ამაზე კონსორციუმისა და მთავრობის წევრები დახურულ კარს მიღმა საუბრობენ. გუშინდელ შეხვედრაზე ვიცე-პრემიერიც იყო დაპატეჟებული, თუმცა ის არ ყოფილა. ანაკლის კონსორციუმის ხელმძღვანელობასთან შეხვედრას ძირითადად მხოლოდ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ან დამოუკიდებელი დეპუტატები ესწრებოდნენ, რომლებმაც ორგანიზება გაუწია პრინციპში ამ შეხვედრას. უმრავლესობიდან ერთადერთი წევრი აკაკი ზოიძე შევიდა დარბაზში ცოტა მოგვიანებით, მან ანაკლის კონსორციუმს მიმართა და აღნიშნა, რომ არსებობს ძელად აყვანის ტაქტიკა, როდესაც თავდაპირველად კომპანია კარგი პირებებით შედის ტენდერში და გამარჯვების შემდეგ უკვე მოთხოვნებს აყენებს. საუბრობდა სწორედ ანაკლისა და მთავრობის ურთიერთობაზე. ლეონ ახვლედიანის თქმით, კი ძელად აყვანაზე საუბარი არ არის და დამატებით მოთხოვნები, რომელსაც ინვესტორები აყენებენ, მათ შორის 150 მილიონი საგარანტიო ფონდთან დაკავშირებით მთავრობას რამდენიმე თვეა უკვე მიწოდებული აქვს და შესაძლოა აქაც რიცხვები იყოს გადახედილი. სხვა დეპუტატები ძირითადად ანაკლის განვითარების კონსორციუმის მიერ მოხსენებულ პოზიციებს იზიარებდნენ და მთავრობას მოუწოდებდნენ, რომ კონკრეტული ნაბიჯები იყოს გადადგმული სტრატეგიული მნიშვნელობის ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელებისათვის და არა იმისათვის, რომ წლის ბოლოს ეს ხელშეკრულება შეწყდეს. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ამ ფულს სახელმწიფო პირდაპირ ჩადებს და დაკარგავს ან ასე შემდეგ, მას შეუძლია ასე ვთქვათ ფაქტიურად მარტივად რო ავხსნათ, სესხად გასცეს ან აქციების სახით უკან დაიბრუნოს, ანუ სახელმწიფოსათვის წაუგებელი ვარიანტია და ჩემი პირადი მოსაზრება არის, რომ თუ ჩვენ გვინდა ანაკლის პროექტი, მან ეს ნაბიჯი უნდა გადადგას. თუ ხელისუფლება მართლაც დაინტერესებულია, ეს საქმით უნდა დაამტკიცოს. პირველი უნდა იყოს თანმიმდევრული პროექტის მხარდაჭერაში, მეორე სასესხო გარანტიების სახით ნაწილობრივ ჩადოს გარანტია ევროკავშირთან ერთად. იმიტომ ევროკავშირმა თქვა, რომ მზად არის 50 მილიონი შეიტანოს. გარანტიის სახით ეს არ არის დახარჯვაზე აქ საუბარი. და მესამე
მკაფიოდ თქვას აპირებს თუ არა ანაკლის გარდა სხვა პორტში ფულის ჩადებას, იმიტომ რომ თუ მთავრობა ამბობს რომ მე მხარს უჭერ ანაკლიას და პარალელურად იწყებს ფონდს, ეს იმას ნიშნავს რომ ატყუებს ინვესტორებს. არის საუბარი პორტზე, მაგრამ არ არის საუბარი სახელმწიფოს მხრიდან მზაობაზე, რომ შექმნა შესაბამისი ქვეყანაში ის ინფრასტრუქტურა, რომელიც ამ პორტებს მოემსახურება. დღევანდელი ეს თითქოს დიდი პროექტები საგზაო და სარკინიგზო არ ყოფნის ამ პროექტებს შემდეგში განვითარებას. ეს პროექტი უფრო წინსწრებით არის გაკეთებული ანაკლის პროექტი, ვიდრე ჩვენი საგზაო ინფრასტრუქტურა. გარდა 150 მილიონ დოლარიანი ფონდის ანაკლის კონსორციუმმა კიდევ ორი პრობლემური საკითხი დააყენა. მათი თქმით, მთავრობა თანმიმდევრული უნდა იყოს ინვესტორებთან მოლაპარაკებების და მესამე საკითხი, რომელიც ამ დრომდე ბუნდოვანი იყო, საუბარია პორტის ოპერატორის SSA Marine's მოთხოვნაზე. კომპანია ითხოვს არა ანაკლის პორტის ექსკლუზიურობას, არამედ იმას, რომ მთავრობამ რამდენიმე წლის განმავლობაში სხვა ღრმაწყლოვანი პორტი საქართველოში უბრალოდ მისი რესურსით არ დააფინანსოს. კონსორციუმში მიაჩნიათ, რომ ამ საკითხებზე პასუხით მთავრობა რეალურად დაადასტურებს, რომ სჭირდება მას ანაკლის პორტი ან არა. სჭირდება და უღირს თუ არა ამ საკითხებზე დათანხმება მთავრობას, ეს უკვე მათი ქმედებებიდან გამოჩნდება. ამავე დროს ამ რეალობაშიც კი ლევან ახვლედიანს ეპარება ეჭვი, რომ ყველა საკითხის გადაწყვეტა წლის ბოლომდე, ანუ კონტრაქტი დადგენილ ვადებში ისე მოესწროს, რომ პრობლემები არ შეიქმნას. პირველი შემთხვევა არ არის, მაგრამ არც ამ უკანასკნელ შეთანხმება ეკონომიკის მინისტრი ანაკლის კონსორციუმის დირექტორს ნათია თურნავასათვის სამწუხაროა, რომ კონსორციუმზე უფრო ოპტიმისტური გაწყობა ხელისუფლებაშია. ვიოკვაჩნია, რომ არის საკმაოდ დიდი შესაძლებლობა წლის ბოლომდე დარჩენილ პერიოდში კარგად იმუშაოს კონსორციუმმა და შეასრულოს მასზე დაკისრებული მოვალეობები, განაცხადა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა. ოპტიმიზმის სადაო საკითხების ბუნდოვანების და ცხადი ცალსახა შედეგების პარალელურად ახლა საკითხი ასე დგას. რა არის საჭირო იმისთვის, რომ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პროექტი შედგეს და მისი განხორციელება ისე როგორც წინა არც ერთ შემთხვევაში წლებით არ გადავადეს. და აქ სამუშაო არა მხოლოდ ანაკლის კონსორციუმის მხრიდან არის გასაწევი. ეს არის პროექტი, რომელიც კერძო სექტორის და ხელისუფლების, მთავრობის, სახელმწიფოს თანაბარ პარტნიორობას გულისხმობს, მათ შორის კონტრაქტითაც და მათ შორის საამალო გეგმებითაც, რომელიც ამ პორტის აშენების შემთხვევაში მოგებით ქვეყანას უნდა დარჩეს. მოკლედ, სამუშაო ორივე მხრიდან ნამდვილად მნიშვნელოვანია და რეალური ფაქტები გამოაჩინენ იმას, ვის უნდა პორტის მშენებლობა, ვინ აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ეს პროექტი შედგეს, რომელზეც ყველავთ ხვდებით, რომ ის სტრატეგიულად მნიშვნელოვანია. ენგურჰესის სარემონტო სამუშაოების გადადება უკვე აღარ შეიძლება. ეს ენგურჰესის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარემ ლევან მებონიამ თქვა. მისი ინფორმაციით 2021 წლის თებერვლიდან მაისის ჩათვლით ენგურჰესის 15.5 კილომეტრის სიგრძის დერივაციულ გვირაბში, რომლის მეშვეობითაც აგრეგატებს წყალსაცავიდან წყალი მიეწოდება, სარემონტო სამუშაოები უნდა ჩატარდეს. ამის გამო საჭირო იქნება მისი დაშრობა და 5 აგრეგატის გაჩერება, რაც ელექტროენერგიის ძირითად გამომუშავებლებს წარმოადგენს. საქმეში ჩართული ყველა ექსპერტი, ასევე სადგურებში წლების განმავლობაში მომუშავე სპეციალისტები აცხადებენ, რომ რემონტის გადადება უკვე აღარ შეიძლება. წინააღმდეგ შემთხვევაში ავარიის დროს სადგური 4 თვეზე მეთხას გაჩერდება, ამბობს ენგურჰესის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე. სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში, ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ ყულევში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი თევზის გადამამუშავებელი საწარმო აშენდება. სააგენტოს ინფორმაციით, ამისათვის 8 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განხორციელდეს და 100-მდე ადგილობრივი დასაქმდეს შედეგად. ბიზნესის მხარდასაჭერად პალიასტომე 2004-ს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოსგან 13.5 ჰექტარი ფართობი მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა-ნაგებობები ერთლარად გადაეცა. ახალი საწარმო წელიწადში სულ მცირე 300 ტონა შავი ზღვის აკვატორიაში ბინადარი თევზის ქაფშიას გადამუშავება შეძლებს, რისგანაც თევზის ფქვილის და ზეთის წარმოებას უზრუნველყოფს. ეს პროდუქცია კი ძირითადად ექსპორტზე იქნება გათვლილი. საკარაჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ თოხლიაურში ყურძნის გადამამუშავებელი ახალი საწარმო აშენდება, რომელიც წლიურად 500 ტონა ყურძნის გადამუშავებას შეძლებს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით, საწარმოს ასაშენებლად არანაკლებ 500.000 ლარის ინვესტიცია განხორციელდება და 10 ადგილობრივი მოსახლის დასაქმება იქნება შესაძლებელი. მათივე ცნობით, ბიზნესის მხარდასაჭერად და მეღვინეობის დარგის გასავითარებლად ჟპს გუგვაინს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო
ხელოვნების ეროვნული სააგენტოსგან 46791 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და შენობა ნაგებობა საინვესტიციო ვალდებულებით გადაეცა. საერთაშორისო საცალო ვაჭრობის ბრენდი სპარი, რომელიც მსოფლიო მასშტაბით მომხმარებელთან დობით და პროდუქციის ხარისხით გამოირჩევა, ქვეყანაში 2014 წელს არის შემოსული და 5 წლის იუბილეს აღნიშნავენ. რამ განაპირობა ბრენდის წარმატება ბაზარზე, რა სიახლეებს თავაზობენ ისინი მომხმარებლებს და რაც გეგმავენ სამომავლოდ. მარიამ ადამია სტუმრობდა სპარის იუბილეს და დეტალებს თავად მოგყვება. წელია რაც დედაქალაქში და მის ფარგლებს გარეთაც გვხვდება სუპერმარკეტების ქსელი ნაძვის სიმბოლოთი. გვხვდება სახლებთან ახლოს, ბენზინგასამართ სადგურთან და ზოგადად ყველგან, სადაც ადამიანებს ყოველდღიურად ახალი და ხარისხიანი პროდუქციის ყიდვა სურს. ამ მიზნითა და მოტივაციით 2014 წელს შემოვიდა პირველად საქართველოში სპარი და გახდა სპარ ინტერნეიშნალის გლობალური ოჯახის ნაწილი, რომლის განსაკუთრებული ზრდა და განვითარება პროდუქციის ხარისხს, ევროპულ სტანდარტებსა და მომხმარებლის ინტერესის გათვალისწინებას ეფუძნება. სწორედ ამ ელემენტებით იწერება დღემდე კომპანიის წარმატების ისტორია საქართველოში და საზღვრებს მიღმაც და ყოველდღიურად მუშაობს სანდო რეპუტაციის შექმნაზე და შენარჩუნებაზე, რაც გამოსდის კიდეც რისი გარანტით წლიდან წლამდე მომხმარებელთა რაოდენობის მზარდი დინამიკაა. 5 წელი რაც სპარის დიდ ოჯახს საქართველოს შეემატა და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს წარმატებული 5 წელი იყო კომპანიისთვის, რადგან ის წლიდან წლამდე იზრდებოდა, იხვეწებოდა და ვითარდებოდა. ამიტომაც ჩვენ გვემაყება ეს მიღწევები, ის სტაფი, რომელიც ემსახურება მომხმარებლებს და ის სტანდარტები, რაც დაინერგა. გარდა ამისა, რაც მთავარია, ჩვენაკ გაჩერებას არ ვაპირებთ და წინ კიდევ უფრო დიდი გამოწვევები, პერსპექტივები და გეგმები გვაქვს საქართველოში. საქართველოში სპარის არსებობის 5 წლის იუბილესთან დაკავშირებით 31 ოქტომბრიდან 30 ნოემბრის ჩათვლით მომხმარებლები სხვადასხვა კატეგორიის ტოპ პოზიციებზე 50%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებენ და გავრცელდება ყველა ფილიალში. მთავარი აქცენტი ამ შემთხვევაშიც ისევ და ისევ მომხმარებლებს ეკეთდება, რაც კომპანიის სლოგანშიც ხაზგასმით ჩანს: თქვენზე მორგებული. ეს 5 წელი იყო ძალიან წარმატებული და მზარდი სწრაფი ტემპებით განვითარებადი ჩვენთვის. 5 წლის იუბილესთან დაკავშირებით სპარის მაღაზიათა ქსელი თავაზობს მომხმარებლებს ჯერ არ ნახულ 50%-ამდე ფასდაკლებას, რომელიც გაგრძელდება 1 თვის განმავლობაში და წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა ასორტიმენტი ფასდაკლებებში. ჩვენი კომპანიის განვითარება დამოკიდებული იყო მომხმარებლების ინტერესების გათვალისწინებაზე, მაღალი ხარისხის ასორტიმენტზე და კარგ მომსახურებაზე, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი ფასები ყველასათვის მისაღები და არის ასევე ძალიან კარგი მომსახურება. აქ რომ შემოდიხარ, ძალიან თბილი გარემო გვხვდება და სასიამოვნოა ეს ყველაფერი. სპარის მომხმარებელი საშუალო და მაღალშემოსავლიანი ადამიანები არიან, რომლებიც აფასებენ მომსახურების დონეს და პროდუქციის ხარისხს. ასე მოვიდა კომპანია 2014 წლიდან დღემდე, თუმცა გეგმები კიდევ უფრო მასშტაბური აქვს და ბევრ წარმატებულ 5 წელიწადს დაითვლის საქართველოში სუპერმარკეტების ქსელი, რომელიც ჩვენზე მომხმარებლებზე და ჩვენს სურვილებზეა მორგებული. და მოით ახლა გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციას გადავხედოთ და გავიგოთ როგორი ამინდი გველდება საქართველოში, რომელიც განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების მცირე ნაწილის და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უმეტეს რაიონში იწვიმებს, დასავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერი წვიმაც და ელჭექის ფონზე იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. მოკლედ თანდათან ცივდება, ზამთარი გვიახლოვდება, როგორ ამით უნდა ველოდოთ საქართველოს სხვადასხვა ქალაქში. ამას გრაფიკულად ნახავთ. რის შემდეგაც უკვე გადავხედავთ ფრენების განრიგს და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით ძალიან მალე.
გადაცემის სპონსორია Nova. ურესზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. მართე სპორტული აქციები BetLive-ზე 3+1 200% кэшბექი Bet+1 აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტჩინების ნიადროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე. გასტროტეკი ხორეკა სახჭურვილობა ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი თბილისი წერეთლის 66. გამოხატვა, გადმოცემა თუ გამოსახვა. გამარჯვება, ბრძოლის მოგება, ძვება, წარმატება. ცხოვრება არის ზმნა. იმოქმედე, არ გაჩერდე. ახალი ნათება 20 წლის ახალგაზრდა ყველაფერი ისევ წინ არის. თუ შარდის შეუკავებლობა ხშირად გახსენებთ თავს და უხერხულ სიტუაციებს გიქმნით, იცოდეთ რომ მარტო არ ხართ. კამპეტის უროლოგიური საფენი დაგეხმარებათ პრობლემის მოგვარებაში. სპეციალური დიზაინის მქონე საფენი სუპერშემწოვი გრანულების მეშვეობით სწრაფად იწოვს სითხეს და უზრუნველყოფს თქვენს კომფორტს. დაიბრუნეთ თავდაჯერება და ისიამოვნე ყველა მნიშვნელოვანი მომენტით კამპეტთან ერთად. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს. საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. სლოტ კლუბების ქსელი 3/7-იანი გთავაზობთ საუკეთესო აპარატებს. ყველაზე მაღალ 20%-იან кэшბექს კლუბის VIP წევრებისთვის. ყოველ პარასკევს იმართება 7-იანების ტურნირი. ყოველ ხუთშაბათს თამაშდება ფულადი პრიზები, 4 ახალი ავტომობილი და სუპერ პრიზი Toyota Prado. მეგა ჯეკპოტი 20,000 ლარი. სლოტ კლუბების ქსელი 3/7-იანი, შენი იღბლიანი რიცხვი. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. ძველად მაიას ტომებს მზის შეგროვება შეეძლოთ. ამიტომ ისინი ყოველთვის კარგ განწყობაზე იყვნენ და ჩვენც ვიქნებით. ჩვენ ხომ ზუსტად ის მზე გვაქვს. სანდორა. ის მზის ენერგიას ხილიდან იღებს, რათა თქვენ კარგი განწყობა შეინარჩუნოთ. აიმაღლე განწყობა. გსურთ რაიმე მადი საღმძრელი ყავისთვის? 7 Days-ის mini კრუასანი და 7 Days-ის mini ბისკვიტი. 7 Days-ის mini კრუასანი და ბისკვიტი. ყავის საუკეთესო მეგობარი. ლიდერბეთის ჩემპიონთა ლიგის გათამაშება გრძელდება. იჩქარეთ 15 დეკემბრამდე დარჩა 4 ეტაპი. დააგროვე ბილეთები სპორტში, სლოტებში და ლიდერბეთის ყველა თამაშობაში. დაელოდე ზარს. მოიგე ფულადი პრიზები, ორკაციანი საგზური მადრიდის რეალის თამაშზე და შენი საოცრებო ავტომობილი Porsche. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში.
თქვენი ცხვრი დახმარებას ითხოვს. მე ვარ ოტრევინი, ცხვრების ჟინი. აქ ჩვენ გვჭირდება მაგია, უფრო სწორედ მეცნიერება. მადლობა. სპრეი ოტრევინი მენთოლით და ევკალიპტით მოქმედებას იწყებს წუთებში და გრძელდება 12 საათამდე. წასვლის დროა. ოტრევინი და თქვენი ცხვრი სუნთქავს თავისუფლად. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას ხვედით მონელების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპი. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. როდესაც პაციენტი კბილების მგრძნობელობის პრობლემით მოდის კლინიკაში, ყოველთვის მიგვითითებს საცტკივად. თუ კბილების მგრძნობელობას უყურადღებოდ დავტოვებთ, ეს უფრო დიდ პრობლემაში გადაიზრდება. ასეთ პაციენტებს მე აუცილებლად ვურჩევ კბილის პასტის შეცვლას. სენსოდინი აუმჯობესებს ცხოვრების ხარისხს. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი ერთ კილოში. გადაცემის სპონსორია ნოვა. ურესზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა მშენებლობაზე გაცემული ნებართვებისა და ექსპლუატაციაში მიღებული ობიექტების შესახებ სტატისტიკა განაახლა. რა დინამიკა დაფიქსირდა 2019 წლის 9 თვეში, ანუკა ჯოხაძე გვერდება საქმე ინგლისის ეთერში, რომელიც პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს განახლებულ რიცხვებს. ანუკა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა. სანამ უშუალოდ სტატისტიკაზე გადავალთ, მანამდე მინდა მიმოვიხილოთ თბილისის მერიის მიერ სამშენებლო სექტორში ბოლო დროს გატარებული რეგულაციები, რადგან ამ მიმართულებით თბილისის მერმა დეველოპერულ კომპანიებს არაერთი შეზღუდვა დაუწესა. სამშენებლო ინდუსტრიაში ჩართული კომპანიები რეგულაციების გავლენაზე ხშირად საუბრობენ. დავიწყოთ იმით, რომ თბილისის ახალი გენერალური გეგმა აქვს. ახალმა გეგმამ ქალაქში ქაოტური განაშენიანების პრობლემა კიდევ უფრო წინ წამოწია. თბილისის გენერალური გეგმის მიხედვით კანონმდებლობაში მოვიდა ზონირების საკითხები, დაიხვეწა რუკა, რომელზეც დატანილი იქნა გაცემული სამშენებლო ნებართვები. სამშენებლო ნებართვებზე საუბრისას არ უნდა გამოგჩეს კაური კოეფიციენტიც, აიკრძალა კაური კოეფიციენტების გაყიდვა და კოეფიციენტების მატებაც. როგორც სპეციალისტები ამბობდნენ, წლების განმავლობაში ხდებოდა ნებართვების გაცემა. დასაშვებზე დიდი მოცულობის შენობების ასაშენებლად, რამაც ქალაქში გარკვეული პრობლემები წარმოქმნა. ანიკა, 2019 წლის პირველ კვარტალში სტატისტიკის ეროვნული სამსახური აღნიშნავდა, რომ 2052 სამშენებლო ნებართვა იყო გაცემული. 2018 წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ, ეს იყო 2/10 კლება. იყო შესაბამისად შემცირება დაფიქსირებული. რა რიცხვები გვაქვს უკვე 9 თვის მონაცემების მიხედვით, რომელიც გუშინ არის განახლებული. ანა, საქართველოში 2019 წლის იანვარ-სექტემბერში 7202 ნებართვა გაიცა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდს თუ შევადარებთ 1.3%-ით მეტია. გაცემული ნებართვების რაოდენობა დაახლოებით 5621,000 კვადრატული მეტრი ფართობის შენობა ნაგებობის მშენებლობაზე მოდის. ნებართვების 71% ქვეყნის 3 რეგიონზე ნაწილდება. უფრო კონკრეტულად, ჩასატარებელი სამშენებლო სამუშაოების 59.2% თბილისზე, 11% აჭარაზე, ხოლო 10.8% ქვემო ქართლის რეგიონზე მოდის. ყველაზე ნაკლები სამშენებლო ნებართვა რაჭა ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში გაიცა. ამისთან 2019 წლის იანვარ-სექტემბერში ნებართვები გაიცა მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსების, სასტუმროების, სავაჭრო ობიექტების, სამრეწველო საწარმოების, სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების ობიექტებისა და სხვა შენობა ნაგებობების მშენებლობაზე. აქვე დავამატებ, რომ გაცემულ ნებართვებში შედარებით დიდი წილი მრავალფუნქციურ საცხოვრებელ კომპლექსებს უჭირავს. ანუკა, სტატისტიკას, რომელსაც საქსტატია ქვეყნებს ხოლმე თან სდევს შესაბამისი რუკა, სად და რომელ რეგიონში არის მშენებლობები განხორციელებული. რა ხდება დამთავრებული მშენებლობების კუთხით და საინტერესოა სწორედ რეგიონების მიხედვით ჩავხედოთ ამ სტატისტიკას, რომელი თქვათ რეგიონები ლიდერობენ ამ შემთხვევაში. ანა, დამთავრებული მშენებლობის ნახევარზე მეტი ძირითადად ქვეყნის 3 რეგიონზე მოდის, 36.2% ქალაქ თბილისზე, 14.4% კახეთის რეგიონზე, ხოლო 9% ქვემო ქართლის რეგიონზე. ყველაზე მცირე პროცენტული წილით აქაც რაჭა ლეჩხუმი და ქვემო სვანეთია წარმოდგენილი და ბოლოს 2019 წლის 9 თვეში ექსპლუატაციაში 1923 კვადრატული მეტრი ფართობი მიიღეს, რაც წინა წელთან შედარებით 32.4%-ით მეტია. ამ ფართობზე 1802 ექსპლუატაციაში შესული ობიექტი ფიქსირდება. ობიექტების რაოდენობაში კი კლებაა. 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში 1.5%-ით მეტი დასრულებული შენობა დაფიქსირდა.
მადლობა ანუკა. ახლა ჩვენ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო თემა გვაქვს ჩვენი მაყურებლებისათვის. 30 ოქტომბერს ევროპის საინვესტიციო ბანკსა და არასაბანკო ფინანსურ ინსტიტუტ კრისტალს შორის გაფორმდა შეთანხმება, რომლის ფარგლებშიც კრისტალი 4 მილიონ ევროს მიიღებს, გარიგების მიზანი კი მიკროსაწარმოების გრძელვადიანი დაფინანსება იქნება. თანამშრომლობის შეთანხმების გაფორმებას სალომე ჭიპაშვილი ესწრებოდა, მეტ დეტალს კი მისი სიუჟეტიდან შევიტყობთ. არასაბანკო ფინანსურმა ინსტიტუტმა კრისტალმა 4 მილიონ 100.000 ევროს დაფინანსება მიიღო. შეთანხმება დაფინანსების შესახებ ევროპის საინვესტიციო ბანკსა და კრისტალს შორის დღეს გაფორმდა, რომლის მიზანიც საქართველოს ეკონომიკის ყველაზე დაუცველი სეგმენტის მიკრობიზნესის ხელშეწყობაა. მისო კრისტალთან თანამშრომლობა მიზნად ისახავს დამატებით 10.000 ადგილობრივი მეწარმის მხარდაჭერას, როგორც არსებული ბიზნესის განვითარებისთვის, ისე ახალი საქმიანობის წამოსაწყებად. შედეგად დასაქმდება მეტი ადამიანი და შემოსავლის ახალი წყაროები გაჩნდება. ჩვენ წარმატებებს უსურვებთ კრისტალს და საქართველოში კერძო სექტორის მხარდასაჭერად მზადყოფნას გამოვთქვამთ. დაფინანსების მიზანია ხელი შეუწყოს მიკრობიზნესს. ამ ტიპის დაფინანსება ფართოდ მოთხოვნადია არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთლიან რეგიონში. დაფინანსება მეწარმეებს დაეხმარება თავიანთი საქმიანობის განვითარებაში, რაც გაზრდის საბოლოოდ ეკონომიკასა და ზოგადად ქვეყანაში კეთილდღეობას. დღეს გაფორმებული გარიგება ითვალისწინებს იმ ბიზნესების ხელშეწყობას, რომლებშიც დასაქმებულთა რაოდენობა 10 თანამშრომელს არ აღემატება. მიკროსაწარმოებისთვის გამოყოფილი 25.000 ევრომდე სესხები კი ქალების, ახალგაზრდებისა და სოფლად მცხოვრები მეწარმეების განვითარებაზე იქნება მიმართული. აღნიშნული შედეგად კი 10.000-მდე მეწარმისათვის ხელმისაწვდომი გახდება გრძელვადიანი დაფინანსება. დღეს ჩვენ მოვაწერეთ ხელი ევროპის საინვესტიციო ბანკთან, რომელიც არის ერთ-ერთი უდიდესი საინვესტიციო ორგანიზაცია მსოფლიოში. ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტს, რომელიც შეეხება 4.1 მილიონი ევროს სესხის გამოყოფას კრისტალისთვის. ამ კრედიტის მიზნობრიობა არის საქართველოში მცირე მეწარმეობის განვითარება. თანხები მთლიანად მოხმარდება 10.000-მდე მცირე მეწარმის განვითარებას. მცირე მეწარმეს ჩვენ მოვიაზრებთ ისეთ კომპანიებს, რომელთაც 10 თანამშრომლამდე ყავთ დასაქმებული. განსაკუთრებული ფოკუსი იქნება ისეთ კომპანიების დაფინანსებაზე, რომელთა მფლობელები არიან ქალბატონები და ახალგაზრდა მეწარმეები. ფინანსური ჩართულობის ორგანიზაცია კრისტალი ერთ-ერთი წამყვანი არასაბანკო ფინანსური ინსტიტუტია, რომლის სასესხო პორტფელის მოცულობა 270 მილიონ ლარს შეადგენს. კრისტალი 51 რეგიონული ფილიალის საშუალებით 100.000-ზე მეტ კლიენტს ემსახურება. 2018 წლის დეკემბერში კი კრისტალი წლის პასუხისმგებლიან ბიზნესად დასახელდა. ბევრი ისაუბრა, ვიდრე ხელმოწერას გააკეთებდა გუშინ კრისტალთან ვაზილ ჰუდაგმა ამ სტუდიაში, მე მას წარმატებები მინდა უსურვო. წარმატებები კრისტალს, გუშინ კი ქართულ კომპანია არგოსა და ნიდერლანდურ კომპანია, ესეთი უკვე მე მგონი ყველამ გაიგეთ, Royal Swinkels Family Brewers შორის ხელშეკრულება გაფორმდა. ხელმოწერის ცერემონიალი გაიმართა არგოს საწარმოში. და ამ ხელშეკრულების თანახმად Royal Swinkels Family Brewers-მა ლუდსახარ შარგოს 40% შეიძინა. Swinkels Family სამეფო კომპანიაა, ეს წოდება კომპანიამ წელს მიიღო, რითაც დაფასდა ის 300 წლიანი საოჯახო ბიზნესი, რომელსაც Swinkels-ები დღემდე ინარჩუნებენ და აფართოვებენ. ჩვენ გვინდა რომ შევაფასოთ ამ ამბის დეტალები, თქვენ შეგაფასებინოთ და სხვათა შორის ამ ყველაფერში ნუ გაიკვირდებათ და ხუჩაბად დღეს ელენე კვანჭილაშვილი დაგვეხმარება, რომელიც სტუმრებთან ერთად გვერდება საქმიანი დილის ეთერში. ელენე, დილამშვიდობისა. ანა გიორგი, მოგესალმებით. არგოს ქარხნიდან მართლა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენის მოსწრები ვართ ჩვენ, იმიტომ რომ უნდა ვილაპარაკოთ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზე ლუდის ინდუსტრიაში, რაც საკმაოდ იშვიათია და ასევე უნდა ვისაუბროთ იმაზეც, რომ არგოს წინ ძალიან დიდი გეგმები აქვს. არგო არის ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული აიკონიკ ბრენდი, ნამდვილად საქართველოსთვის ისეთი ბრენდი, რომლებიც თაობებს ახსოვთ და რაზეც მომხმარებლის მოთხოვნა ყოველთვის არის ძალიან მაღალი. ბევრს არ გავაგრძელებ, ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო სტუმრები გვეყოლება დღეს საქმიან დილაში და სწორედ მათთან ერთად შევაჯამებთ, რას შეიძლება ეს ინვესტიციები ნიშნავდეს არა მხოლოდ რა უნდა გვიხაროდეს და
მივიღებთ საუკეთესო ხარისხის ლუდს. ხო იცი, იმდენ წელს საუბრობდი, ვსვავდით პივას მეთქე, ახლა დავლევთ ლუდს. ეს არის და მნიშვნელოვანი თემაა თვითონ სახელმწიფოსთვის, ბიზნესისთვის, რომ უცხოელი კომპანია, ესეთი ცნობილი კომპანია, ეს არის 300 წლის ისტორიის მქონე კომპანია, რომელმაც გადაწყვიტა, რომ წილობრივი მონაწილეობა მიიღოს ამ ძალიან სერიოზულ კომპანიაში, როგორც თქვენ თქვით, არგო არის მართლა ლეგენდარული ლუდია, რომელსაც ჭირდება უფრო დახვეწა და აქ არ არის მარტო ფრენჩაიზზე ლაპარაკი, აქ არის სპეციალისტებიც ჩამოვლენ, გაცვლითი პროგრამები იქნება, ხალხი ახალ ტრენინგს მიიღებს და წარმოება იქნება ლუდის ევროპული სტანდარტით, ევროპული ხარისხით და იმ სტანდარტებით, რასაც მთელი მსოფლიო სარგებლობს. ჩვენ დიდი მადლობა უნდა უთხრათ ამ კომპანიის თავმჯდომარეს ბატონ პიერს, რომ გაბედა, ესე ვთქვათ, და თვითონ სახელმწიფოში არსებული ეკონომიკური მდგომარეობა რაც გადაბედია ეს თემა, რომ ჩადოს სერიოზული ინვესტიცია კომპანიაში და მონაწილეობს მის განვითარებაში. ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა, მე რაც ვფიქრობ, ამ ლუდის ინდუსტრიაში. ნამდვილად და ამ წინასაარჩევნო პერიოდში, როცა ისედაც ვიცით, რომ ზოგადად ბიზნესი თავს იკავებს. ამიტომ პიერთან გადავალ მაშინ თქვენის ნებართვით შემდეგი კითხვით. ბატონო პიერი, რატომ აირჩიეთ საქართველოს ლუდის ბაზარი და ამ ბაზარზე კონკრეტულად კომპანია Argo? Specifically Argo for that purpose. თუ შეხედავთ საქართველოს ლუდის ბაზარს, ის საკმაოდ მცირეა, მაგრამ ამავდროულად ძალიან საინტერესო ბაზარია. ტურიზმი იზრდება საქართველოში. ამდენად ჩვენი მოლოდინია, რომ ლუდის ბაზარიც მზარდი იქნება. ეს პირველი ფაქტორია და მეორე ჩვენი ინტერესი განპირობებულია ასევე ხალხის გამოც. იმ ხალხის გამო, ვინც ამ საქმეს ემსახურება. ჩვენ ძალიან გვჯერა ამ გუნდის და იმის, რომ კომპანია Argo ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევს. აი ეს არის ორი ძირითადი მიზეზი, რატომაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ინვესტირების გადაწყვეტილება სწორად მივიღეთ. შემდეგი კითხვით უკვე გადმოვალ თქვენთან და ცოტა უფრო სპეციფიკურად თუ შეგიძლიათ გითხრათ, ეს ინვესტიციები რას მოხმარდება და რა საბოლოო ჯამში რა უნდა მივიღოთ, ესე ვთქვათ, განახლებული Argo-სგან. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გამომეორდები და ვიტყვი, რომ დიდი ნდობა იყო სვინგელსების ოჯახიდან, რომლებიც შემოვიდნენ საქართველოში და პირდაპირ ინვესტიცია განახორციელეს Argo-ში. ეგ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ბატონმა თემურმა ახსენა, რომ ტექნიკური გადაიარაღებები, ახალი ინვესტიციები, ახალი ტექნოლოგიის დანერგვა. ეხლა ტექნიკურად რომ გადავიდეთ, ბევრ ადგილას შევცვალეთ და გადავედით სრულ ავტომატიზირებაზე. რაც იმას ნიშნავს, რომ ლუდის ხარისხზე საერთოდ არავითარი ზეგავლენა აღარ იქნება და არავითარი რისკი არ იქნება და მომხმარებელი მიიღებს ყოველთვის მაღალი ხარისხის ლუდს. და ძალიან მნიშვნელოვანი არის. მეორე თემა ისიც არის, რომ ჩვენ დიდხანს თანამშრომლობდით სვინგელსების ოჯახთან, მაგალითად ჰოლანდიის ბრენდით, რომელიც ჩვენთან აქ ისხმევა და ეხლა მათ გადაწყვიტეს, რომ თვითონ შემოვიდნენ, აქამდე რასაც აკეთებდნენ, რომ ლიცენზიით ვასხმევინებდით, ეხლა თვითონ ჩამოასხავენ, თვითონ გააკეთებენ ქართველი მომხმარებლისათვის. კონკურენტული უპირატესობა. საექსპორტო ბაზრების მიმართულებით თუ გეგმავთ რაიმე და შეგვიძლია ამ კუთხითაც ვისაუბროთ. რაც შეეხება საექსპორტო ბაზრებს, ამათაც გადაწყვიტეს, რომ ეს საქართველოს გაეკეთებინათ როგორც ეგრეთ წოდებული ცენტრი. ეს კომპანია 22 ქვეყანაშია. კი ბატონო. 22 ქვეყანაშია კომპანია, სადაც აქვს თავისი ქსელი, თავისი ფრენჩაიზები, თავისი ქარხნები. რაც უკვე ნიშნავს იმას, რომ ფართოვდება ბაზარი. რაც მიიღებენ მაგარ ხარისხის პროდუქციას უდაოდ მიიღებენ, ჩართავენ იმ ქსელში, სადაც თვითონ არის. და ამას პლუს ამ პროდუქტებს დაემატება ქართული როგორც ლიმონათი, რომელიც ჩვენ ვაწარმოებთ თავის ქსელზე და თავენ პორტფოლიოს კიდევ უფრო გაზრდიან. ანუ ლუდი ექნებათ როგორც ქართული, ჰოლანდიური, გერმანული ტიპის, ნაყიდი აქვს ბელგიური ლუდების კომპანიები და პორტფელის გაზრდიდან უკვე არის დიდი შეთავაზება მომხმარებლის სხვადასხვა ქვეყნებში, რომელიც იწარმოება საქართველოში, აქედანაც ლოჯისტიკურად უფრო იაფიუჯდებათ და შესაბამისად უფრო კონკურენტუნარიანები ხდებიან. ამიტომ შეიძლება არ გვეუბო ჰოლანდიაშიც მოხდეს. ხო, ანუ პრაქტიკულად როგორც hubs ასე განიხილავენ საქართველოს, რაც ასევე მნიშვნელოვანი. მასაც ვკითხავ, მაშინ კონკრეტულად რა გეგმები აქვს? So what are your რა გეგმები გაქვთ Argo-სთან მიმართებით? რა უნდა იყოს ასე ვთქვათ დამატებული ღირებულება იმის, რომ ახლა უკვე თქვენ ხართ ჩართული ამ პროექტში? Additional value.
ჩვენ ჩართულები ვართ, როგორც აქციონერები და ამ წილის ფლობით დარწმუნებულები ვართ, რომ ამ კომპანიის განვითარებასაც შევუწყობთ ხელს. ჩვენ გვჯერა, რომ ამ კომპანიას ზრდის დიდი პოტენციალი აქვს, როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. ლუდის ბაზარი საკმაოდ კონკურენტულია. საქართველოშიც კი ამ ბაზარზე კონკურენცია საკმაოდ მაღალია. რა არის თქვენი აზრით არგოს კონკურენტული უპირატესობა ამ ბაზარზე დღეს და რა შეიძლება იყოს მომავალში? ყველაზე მთავარი ლუდის ინდუსტრიაში და არა მარტო საქართველოში, სხვა ბევრ ქვეყანაშიც არის თავად პროდუქტი, ბრენდი და ზრდის შესაძლებლობა. თუ შეგიძლია რომ ძალიან ძლიერი ბრენდი განავითარო, შენ შეგიძლია მოიგო ეს კონკურენცია ბაზარზე. უნდა თქვა რომ საქართველოს ბაზარზე კონკურენცია მაღალია, მაღალი დინამიზმით, სადაც ბევრი პროდუქტია, დიდი მოძრაობაა. მაგრამ მე მჯერა რომ თუ ჩვენ გავაგრძელებთ ინოვაციას, ძლიერი პროდუქტების შექმნას და სწორ მარკეტინგს და სწორ ინსტიტუციურ განვითარებას და ამ მიმართულებით Coca-Cola-სთან პარტნიორობა ძალიან მნიშვნელოვანია. დარწმუნებული ვარ რომ ამ კომპანიისთვის ძალიან წარმატებულ მომავალს უზრუნველყოფთ. მოკლედ ბატონო თემ მთელ ეკოსისტემას აშენებთ ხო ესე გამოდის. ახლა რაც ბატონმა პიერმა ისაუბრა, იცით რა მაინტერესებს, რა სიგნალი იქნება ეს თვითონ ინდუსტრიისთვის? აი ეს პირდაპირი ინვესტიცია რაც აღნიშნეთ. ევროპის ნიუსებში რო გავა ეს თემა და 300 წლის გამოცდილების კომპანია რო ჩამოდის საქართველოში აკეთებს ინვესტიციას, ეს უკვე მის მაჩვენებელია, რომ ამას ვიღაცა უნდა მიბაძოს, ბიზნესმენიც ეს მაინც ბაძავენ. ან ერთმანეთის კონკურენციისთვის. ყველა დაინტერესდება პირი რატო ჩავიდა საქართველოში, რატო გააკეთა ინვესტიცია, ინტერესი გაიზრდება. ისაც დიდია ინტერესი, მაგრამ თავდაჯერებულება მოემატება და ნდობის ფაქტორი გაიზრდება. იმიტომ რომ ინვესტიცია მაინც დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, ნდობაზე, იმიტომ რომ ინვესტორები თავისთავად როგორც წარმოებლები არიან სპეციალისტებიც არის, ინვესტორი არის ერთ-ერთი სპეციალობა, რომელიც აკეთებს ინვესტიციებს. ეს არის თავარი თემა და რა თქმა უნდა და პროფესია ესა რა და ამიტომ ის ხალხი ვინც დაინტერესებული იყვნენ, მაგრამ ვერ ბედავდნენ, ესენი აძლევენ მაგალითს, რომ შეიძლება გაბედო ოღონდ მასიკოსნაირი პარტნიორი ვაყავდეთ. ეგრეა, პარტნიორსაც დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოში ჩამოიბუნებაში ინვესტიციას ესე ჰაერზე არავინ არ აკეთებს. აქ უნდა დახვდეს სწორი პარტნიორი, გულახდილი პარტნიორი, წესიერი და გამოცდილი და კანონმდებლობა შესაბამისი და ესე შემდეგ. ეს არის მთავარი ინვესტიციის მოსაზიდი, თორე ბუნებამ რაც გვაჩუქა, გიხედავთ ავი რა არის ქვეყანაში ცხოვრობ. ხო, ინვესტიციის მოზიდვა ერთია მისი განვითარება და შენარჩუნება მეორეა და სხვათა შორის არგოს ბრენდი ამას აჩვენებს, რომ მან გაუძლო, ესე ვთქვათ, ხო, აი ამ დროს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესეთი ბრენდი რომ წლების განმავლობაში გაუძლო ამ თემას, ეს ხო იმის შედეგია, რომ სწორი მიმართულებით მიდის კომპანია და მას იდება გაძლიერება. კიდე ეს ვთქვი განსაკუთრებით მომწონს აქტივობა და პასუხისმგებლობა კომპანიის და ყველაფერი ჩანს, მე მგონი ამაზე მაყურებელსაც ვაჩვენოთ, რომ არის ესე ვთქვათ spend your summer in Georgia აკრია ამას, ანუ გაატარეთ ზაფხული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ხალხის, ამ კომპანიის, კიდე 300 წლის გამოცდილების კომპანიის ნდობა რო გამოუცხადა კომპანია არგოს და გააკეთა ინვესტიცია. ეს ძალიან სერიოზული თემაა. კი, როგორ აპირებთ ახლა კაპიტალიზებას ამ ნდობაზე? პირველი რაც არის, რომ რაც შეეხება ახლა პირველი შეეხო საექსპორტო ბაზრებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ ხარისხიდან, წარმადობიდან ქარხანა ყველაზე დიდი არის ახლა რეგიონში. თვითონ თავის წარმადობით, ამიტომაც გადაწყვიტეს, რომ ამ ქარხანაში ჩაედოთ ინვესტიცია და ის ჯგუფი, რომელიც ახლა აქ მართავთ ამ ქარხანას და ისი გაკეთებაც გვინდოდა, იყო ძალიან დიდი ნდობა გამოცხადებული, იმიტომ რომ სწორი ნაბიჯები გადავდგით, ამათი მოთხოვნებით შესაბამისად სწორი იყო გაკეთებული და მოსახლეობას რაც არის, პირველი რაც დავიწყეთ ეს მოკლე პროექტი, ანუ პასუხისმგებლობა რაც ავიღეთ, რომ ეს ტურიზმის რაღაც პატარა პრობლემა რო შეიქმნა ზაფხულის თვეში გადავწყვიტეთ, რომ ჩვენც რაღაცნაირად მხარდაჭერა გაგვეკეთებინა და ჩვენი აქტივობებით რაღაც დაგვეწყო, რომ ტურისტებს მოგვეხმარებინა და თავიანთ ქსელებშიც ეს მოგცემენ იმ საშუალებას, რომ ჩვენ შევიტანოთ ჩვენი პროდუქტიც. თავიანთ ქსელებში, როგორც ბანკნოტებმა აღნიშნა და პიერმაც აღნიშნა, 22 ქვეყანაში აქვს თავიანთი საექსპორტო დისტრიბუცია. ანუ მიაქვთ პირდაპირ ჰოლანდიიდან. ლოჯისტიკურად ხარჯები ძალიან მაღალია. საქართველოში ჩამოსხმული აღმოსავლეთ
აღმოსავლეთ ევროპისთვის ძალიან მარტივი არის საქართველოსთან ამის მიწვლა, იმიტომ ლოჯისტიკურადაც ჰაბი არის საქართველოს და ასევე კიდე უალკოჰოლზეც ვფიქრობთ, რომელიც იქნება უკვე არაბული ქვეყნებისთვის, რომელიც შეიძლება რომ აქედან გავიტანოთ. მოკლედ გეგმები, დიდი გეგმებია, მნიშვნელობაც მე მგონი გასაგებია და პატრონიც იპოვეთ, ნდობაც არის და ბიზნეს გარემოსთვისაც დადებითი სიგნალი არის გაგზავნილი. ანა, გიორგი, თქვენთან გადმოდივარ უკვე მე და იმედს ვიტოვებ, რომ ბევრი ასეთი საქმიანი და ესე ვთქვათ, იმედით სავსე ჩართვა მექნება და არგოსაც რა თქმა უნდა მივადევნებთ ყურადღებას და მონიტორინგსაც გავუწევთ, რა სიახლეებს შემოგთავაზებს უკვე მომავალში ეს კომპანია. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის. ასე უთენია დილიდან მარტო ელენე კვანჭილაშვილს შეუულია შეკრიბოს ესეა და თემურ ჭონია, ვასიკო სულხანიშვილი, ამოდენას ვინკელსები, პივიდან ლუდამდე, ლუდიდან რეკლამამდე, ქალბატონებო და ბატონებო, რეკლამის დრო არის. TV პირველზე ჩვენ სულ მალე დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო ამბებით და სტუმრებით. დარჩით TV პირველზე, BMG აგრძელებს თავის საქმიან ეთერს. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. დადასტური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. პრეტესტში 20 ლარად გადაამოწმეთ თქვენი ავტომობილის მზაობა ტექნიკური ინსპექტირებისთვის. დაუმართავობის შემთხვევაში ვაგვარებთ გამონაბოლქვის, მუხრუჭების, მაშუქების და სხვა პრობლემებს. სურვილი შემთხვევაში თავად გავატარებთ ინსპექტირებას. დაგვიკავშირდით 568 680 840. ლიტვური საცხობის უგემრიელესი ნამცხრები სხვადასხვა ნატურალური ჯემით. ლიტვური საცხობი ევროპული ხარისხის გარანტი. იცი რა არის გალფ კლუბი? გალფ კლუბი არის ზრდადი ფასდაკლების და დაგროვების ბარათი. აგროვებ ქულებს და იღებს სპეციალურ შემოთავაზებებს პარტნიორი ორგანიზაციებისგან. ქულებით ყიდულობთ საწვავს ან ნებისმიერ პროდუქტს გალფ სტორის ქსელში. იხდი კომუნალურ გადასახადებს. მონაწილეობთ სხვადასხვა აქციებსა და გრანდიოზულ გათამაშებებში. გალფ კლუბი არის მობილური აპლიკაცია. SMS რეპორტინგი, 15 თეთრი ფასდაკლება ყოველ კვირადღეს, 50%-იანი ფასდაკლება ჰოთ-დოგსა და ყავაზე. გაორმაგებული ქულების აქციები, გათამაშებები, ახალი შესაძლებლობები და ეს ყველაფერი ერთ ბარათში. გალფ კლუბი, ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავად იცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინის საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Dar Building G. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს.
საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. გსურთ რაიმე მადის აღმძრელი ყავისთვის? 7 Days-ის mini კრუასანი და 7 Days-ის mini ბისკვიტი. 7 Days-ის mini კრუასანი და ბისკვიტი. ყავის საუკეთესო მეგობარი. როდესაც პაციენტი კბილების მგრძნობელობის პრობლემით მოდის კლინიკაში, ყოველთვის მიგვითითებს საცტკივად. თუ კბილების მგრძნობელობას უყურადღებოდ დავტოვებთ, ეს უფრო დიდ პრობლემაში გადაიზრდება. ასეთ პაციენტებს მე აუცილებლად ვურჩევ კბილის პასტის შეცვლას. სენსოდინი აუმჯობესებს ცხოვრების ხარისხს. კალცემინი ადონსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემინი ადონსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ბაია. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი 1 კილოში. რენოქსი აირჩიე უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავები და წებოცემენტი, რომელიც დამზადებულია უახლესი ტექნოლოგიებით. იყავი გამორჩეული და კრეატიული. რენოქსი შეცვალე შენი სამყარო რენოქსის ფერებით. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი 1 კილოში. შიდა და გარე კარის ყველაზე დიდი არჩევანი საქართველოში. ზოდი გარემონტე სიყვარულით. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. ბავშვის ჯანსაღი კვება ყველა მშობლისთვის მნიშვნელოვანია. ჩემი შვილებისთვის რთული იყო სასარგებლოსა და სასურველს შორის არჩევანის გაკეთება. სანამ ჩემს ოჯახში ბარამბინოს შოკოკრემი არ გამოჩნდებოდა. მოხალული თხილის, ჯანსაღი რძის და სურნელოვანი კაკაოს მარცვლების განსაკუთრებულმა შერწყმამ უნიკალური გემო შექმნა. ბარამბინოს შოკოკრემი, ჩემი ოჯახის ჰარმონიული კვების საიდუმლო. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ თოხლიაურში ყურძნის გადამამუშავებელი ახალი საწარმო აშენდება, რომელიც წლიურად 500 ტონა ყურძნის გადამუშავებას შეძლებს. 2019 წლის 9 თვეში უცხო ქვეყნებიდან საქართველოს 2561 მოქალაქის დეპორტაცია განხორციელდა. ქვეყანაში მოქმედი საერთაშორისო აეროპორტების მოწესრიგების მიზნით ეკონომიკის მინისტრი ამჯერად ქუთაისის აეროპორტის შესამოწმებლად ჩავიდა. ნათია თურნავა ამბობს, რომ ეს აეროპორტი სახელმწიფოს ეკუთვნის და ის სანიმუშო უნდა იყოს. დიდი ომში ამბანის სკვერში მცირე სავაჭრო ცენტრი აღარ აშენდება. თბილისის მერის ინფორმაციით სავაჭრო ცენტრ გურდვილის მიმდებარედ არსებული ამბანის სკვერის ნაკვეთის ადგილმონაცვლეობაზე მოლაპარაკებები შედგა და ტერიტორიის გამოსყიდვა შესაძლებელია. 2018 წელს საქართველოში საფოსტო და საკურიერო საქმიანობით დაკავებულმა 65 ეკონომიკურმა სუბიექტმა, რომლებიც ამ დროისთვის ბაზარზე იყვნენ წარმოდგენილები, რომელთა საფოსტო და საკურიერო საქმიანობითაც შემოსავალი მიიღეს 95 მილიონ 800.000 ლარის. 2020 წელს თბილისი ახალი ნაძვის ხიდ შეხვდება. შპს თბილსერვის ჯგუფის მიერ გამოცხადებულ ტენდერში მონაწილეობა მხოლოდ ერთმა კომპანიამ, იტალიურმა აიდო SRL-მა მიიღო, რომელიც თბილსერვის ჯგუფს 25 მეტრის სიმაღლის ალუმინის კონსტრუქციის ნაძვის ხეს მიაწვდის. გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით ნაძვის ხის ღირებულება 304.848 евро, ანუ დღევანდელი კურსით 998.072 ლარია.
მერიასა და კონტრაქტორს შორის ხელშეკრულება 25 სექტემბერს გაფორმდა. სახელმწიფო შესყიდვის ვებგვერდის მიხედვით თბილისის მერიამ იტალიური კომპანიისგან ბოლო პერიოდში კიდევ 2 ტენდერზე გააფორმა ხელშეკრულება, მათგან პირველი 397.150 ევროს ღირებულება იყო. ხელშეკრულება საახალწლოდ განათებული კონსტრუქციების და აქსესუარების შესყიდვისთვის დაიდო. ეს ხელშეკრულება თბილ სერვის ჯგუფმა და აიდო SRL-ს შორის 30 სექტემბერს შორის გაფორმდა. მესამე კიდევ ერთი ხელშეკრულება 127.512 ევროს მოცულობის არის, ის 21 სექტემბერს არის გაფორმებული და ის საახალწლო განათებული კონსტრუქციებისა და აქსესუარების შესყიდვას ითვალისწინებს. ქუთაისის აეროპორტი, რომელიც სახელმწიფოს ეკუთვნის, სანიმუშო უნდა იყოს, ეს თქვა ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ და მისი განცხადებით, ქვეყანაში არსებული აეროპორტების ინფრასტრუქტურა მაღალი სტანდარტების შესატყვისი და უცხოელი ტურისტებისათვის ქვეყნის სახეს უნდა წარმოადგენდეს. თურნავას განმარტებითვე, არსებულ ვითარებაში შესაძლებელია, რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი უკეთესად მოემსახუროს მგზავრებს, მოწესრიგდებს ელემენტარული დეტალები, როგორიც არის რიგები, სანიტარული პირობები, ავეჯის განახლება, რაც შეიძლება ტურისტებს თვალში მოხვდეთ და გარკვეულწილად ქვეყნის ტურისტულ მიმზიდველობას ეს არ ეკადრება. დეტალებს ყველაფერს მოგახსენებთ მომავალში, მაგრამ ეს მოხდება კანონთან შესაბამისობაში. მთავარი ის არის, რამხელა კონტრიბუციას აპირებს ბიძინა ივანიშვილი და არა დაუშვათ მცირე დეტალები. ეს იყო ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი. ჟურნალისტების მიერ დასმული კითხვაზე საპასუხოდ იმის თაობაზე გამორიცხავს თუ არა ნათია თურნავა, რომ ივანიშვილისათვის უძრავი ქონების სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაცემა მოხდეს. ამასთან, როგორც ეკონომიკის მინისტრმა თქვა, მთავრობის სხდომის დღის წესრიგში წყალტუბოს პრივატიზების თემა დღეს არ დგას. შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნების თავმჯდომარემ წერილობით განცხადებით შეატყობინა საზოგადოებას, რომ ის წყალტუბოში 22 სანატორიუმის გამოსყიდვას აპირებს, რომელთაგანაც 15 სახელმწიფოს ბალანსია. 22 სასტუმრო ერთიანად დაიწყება და ერთიანად დამთავრდება, რაც არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მსოფლიო ისტორიაში უპრეცედენტოა. ეს იყო შეფასება ანალიტიკას ავტორთან ელენე კვანჭილაშვილთან საუბარში ბიზნესმენის თემურ ჭყონიას მხრიდან ბიძინა ივანიშვილის იმ გადაწყვეტილებაზე, რომელიც წყალტუბოს რეაბილიტაციას ეხება. მისივე თქმით, ის ბიუროკრატია, რასაც ჩვეულებრივი დეველოპერები განიცდიან, ივანიშვილის პირობებში გაცილებით მალე დამთავრდება. მეორე დიდი პლუსი აქვს, რომ ის ბიუროკრატიას, რასაც ჩვეულებრივი დეველოპერები განიცდიან ან ბიზნესმენები, ეს ბიუროკრატია ჩარადამთავრდება ბიზნეს ივანიშვილის შემთხვევაში მერწმუნეთ. იმიტომ აქ შერჩევითზე არ არის ლაპარაკი, აქ რა დასამალია, რომ გავლენა სხვადასხვა ადამიანს სხვადასხვა. ეს ჩვეულებრივი ამბავია, ეს მე არაჩვეულებრივი ვინმე საწყენად არ მithქვია. ზოგს ადამიანს ბუნებით თქვენთან ტელევიზია სადაც გინდათ ზოგი ადამიანი არის გავლენიანი, ზოგი ნაკლებად გავლენიანი. ყველაზე დიდი ეფექტი ისე არის, რომ ერთხელ და სამუდამოდ წყალტუბოს თემა გადაწყდება. და ვინ იქნება მფლობელი, მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს მერწმუნეთ რა. თავარია ის ხალხი, რომელიც ელოდება სამუშაო ადგილს და ბევრი სამუშაო ადგილი შეიქმნება უდაოდ, ის ხალხი ამოისუნთქავს და იქნება სამუშაო ადგილი და პრესტიჟული ქვეყანად გადაიქცევა და იქ ეხლა ისი ძირითადი თემა ეგ არის და თუ ვინმეს მოუნდება ყიდვა, ყიდვით სასტუმრო რიცხვი იყიდება ვანდომის მოედანზე, თუ ბულიკა იმასაც იყიდი. თბილისში პარკირების წესის დარღვევაზე ჯარიმა 50 ლარი გახდება. კახაკალაძემ თქვა, რომ ცვლილებების ინიციატივით პარლამენტს თბილისის მერია მიმართა, მიზეზი კი სატრანსპორტო სისტემის მოწესრიგება. დედაქალაქის მერია აღნიშნავს, რომ შეიცვლება პარკირების ჯარიმის ჩაბარების წესიც. მოგახსენებათ, რომ პარკირების წესების დარღვევაზე ჯარიმა შეადგენდა 10 ლარს და ჩვენი თხოვნა იყო, ჩვენ მიმართეთ პარლამენტს, რომ დაემუშავებინათ ეს კანონპროექტი წარუდგინეთ და ყოფილიყო მხარდაჭერა, რომ გაგვეძვირებინა, გაგვეზარდა დარღვევებზე ჯარიმა. გუშინ უკვე პარლამენტმა მესამე მოსმენით გაზარდა ჯარიმა და გახდა 50 ლარი. საქსტატის მონაცემებით 2018 წელს საფოსტო და საკურიერო საქმიანობით დაკავებული საწარმოების შემოსავალმა 95 მილიონ 800 ლარი შეადგინა. შესაბამისად, ამ სამსახურის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით 2018 წელს საქართველოში საფოსტო და საკურიერო საქმიანობით დაკავებული იყო 65 ეკონომიკური სუბიექტი. მათი 87.7% თბილისში, 7.8% აჭარის, 1.5% იმერეთის, ასევე 1.5% ქვემო ქართლის და შიდა ქართლის რეგიონებშია
განთავსებული. გზავნილების მიწოდება საქართველოში 2018 წელს ახორციელებდა საფოსტო და საკურიერო საქმიანობით დაკავებული საწარმოების 178 სერვის ცენტრი, რომლებშიც დასაქმებულთა საშუალო წლიური რაოდენობა იყო 3800 ადამიანი. მათ შორის 855 კურიერი, პოსტალიონი და ფელდეგერი. პროფკავშირების გაერთიანებამ კი პარლამენტს საკანონმდებლო ინიციატივით მიმართა, რომელიც მინიმალური ხელფასის დაწესებას ითვალისწინებს. კანონპროექტის მიხედვით მინიმალური ხელფასი თვეში არანაკლებ 320 ლარით უნდა განისაზღვროს. პროფკავშირების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით მინიმალური ხელფასი ყოველწლიურად გადაიხადება. მათი თავმჯდომარის მოადგილე რაისა ლიპარტელიანი აღნიშნავს, რომ კანონის მიღება გავლენას მოახდენს 130,000 დასაქმებულზე, ანუ დაქირავებით დასაქმებულთა 15%-ზე, რომელთა ხელფასიც თვეში 320 ლარზე ნაკლებია. კანონპროექტის რეგისტრაციის შემდეგ უკვე ერთი თვის ვადაში პროფკავშირების გაერთიანება პარლამენტში წარსადგენად ხელმოწერების შეგროვებას დაიწყებს. საქმიანი დილის ეთერისათვის ჭიანჭველა გოვიას ამბავებს მსოფლიოს დაზოგვის დღემდე რამდენიმე დღით ადრე წელსაც ყურადღების ცენტრში ხვდება. ნოემბრის დასაწყისში მსოფლიო დაზოგვის დღე 1925 წლიდან ბევრ ქვეყანაში სხვადასხვა ღონისძიებით აღინიშნება და მოსახლეობაში დაზოგვის წახალისებას ემსახურება. რამდენიმე წელი ამ ფერხულშიც ჩაება საქართველოს და ეროვნულ ბანკს ამისთვის და არა მხოლოდ ამ დღისათვის რამდენიმე პროექტი და პროგრამაც აქვს განხორციელებული. კი ბატონო, ასეა, ბესო ნამჩევაძის კონდეს ხოთშორის კარგი მასალა ამ თემაზე Forbes-ისთვის მოზადებული. არ მაქვს ისეთი შემოსავალი, რომ ფული დავზოგო. აი ესეთი ფრაზა ხშირად გვესმის. და უმრავლესობა თანხდება კიდეც, რომ ზოგადად შეიძლება ეს თქვა ჭეშმარიტება იყოს. ბუნებრივია, რაც მეტი შემოსავალი აქვს ადამიანს, დანაზოგის გაკეთება მით უფრო უმარტივდება, მაგრამ აღმოჩნდა, რომ დანაზოგის გასაკეთებლად მხოლოდ შემოსავლის გარკვეული დონეც ნამდვილად არ არის საკმარისი. ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაზოგვის მიმართ ადამიანს კონდეს ერთგვარი კი არა, ყოველგვარი ერთგვარების გარეშე მიდრეკილება. სამხრივ ადამიანები ერთმანეთისგან განსხვავებიან. ზოგ მაგალითად შეუძლია 500 ლარის შემოსავლის პირობებშიც დაზოგოს. როცა სხვას არ შეუძლია დანაზოგის გაკეთება, იმ შემთხვევაშიც კი როცა მის შემოსავალი მაგალითად ყოველს მოგწევთ 5000 ლარია. თუმცა მრავალი ქვეყნის გამოცდილება მაჩვენა, რომ დაზოგვისადმი მეტნაკლები მიდრეკილება არა მარტო ცალკეული ადამიანებისთვის დამახასიათებელი ფენომენია, არამედ ეროვნულ დონეზეც კი შეგვიძლია გამეხილოთ. ერთი და იმავე შემოსავლის პირობებში უпростоად ზოგიერს შეუძლია მაგალითად მეტი დაზოგოს, ზოგს ნაკლები. საქართველოს კი სამწუხაროდ იმ ქვეყნების რიცხვს მიეკუთვნება, სადაც დაზოგვისადმი მიდრეკილება მაღალი არ არის და ამ მხრივ ჩვენ თუ სწორად მახსოვს მე-80-ე ადგილას ვიმყოფებით. კი, გიორგი, და ეს არის რამდენიმე წლის წინანდელი მონაცემი. დაზოგვის უნარით საქართველოს უსწრებდა ბულგარეთს, საქართველოს უსწრებდა ბულგარეთი, მონღოლეთი, რუსეთი, აზერბაიჯანი, ზამბია, აღარაფერს ამბობ ყატარზე და ჩინეთზე, რომლებიც ლიდერი ქვეყნები არიან ამ წყვილს თუ ჩავხედავთ. სადوار დღეს და რამდენად შეიცვალა ბოლო წლებში ჩვევა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ბიუჯეტის განკარგვისათვის და არა მხოლოდ ამაზე დავიწყებთ საუბარს სტუმრებთან ერთად, რომლებიც სტუდიაში შემოგვიერთდნენ. წელსაც ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება არის დაგეგმილი დაზოგვის დღესთან დაკავშირებით. სალომე მოისტრაფიშვილი, გერმანობის შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი და მაია მარქარაშვილი, ეროვნული ბანკის ფინანსური განათლების განყოფილების უფროსის მოვალეობის შემსრულებელი შემოგვიერთდნენ სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა ამისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან მოკლედ ვიკითხავ, პრინციპში წინასწარაც გავიარეთ ეს ნაწილი. არ ველოდები, რომ იქნება რაღაც რიცხვები, მაგრამ მაინც როდის განახლდება სტატისტიკა დღეს რა მდგომარეობა საქართველოში, პრინციპში რამდენიმე წელია გოვია დაცოცავს. მე გადავიდეთ იმის გამო ჩეკლებილები, რომ დღეს დაზოგვის დღე არის, მსოფლიო დაზოგვის დღე და ამ თემაზეც რო ვისაუბროთ. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მოგზაურობისთვის. დაზოგვა, როგორც სწორად აღნიშნეთ, ფინანსური განათლების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია და ამდენად ის არის საქართველოს ფინანსური განათლების ეროვნული სტრატეგიის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი. ფინანსური განათლების გაზომვა, ასე ვთქვათ, მოკლე პერიოდში დიდ ეფექტს არ იძლევა. ბოლოს ჩვენს მიერ ჩატარებული კვლევის შესაბამისად ეს იყო 2016 წელს და ალბათ უახლოეს პერიოდში 5 წლიანი ვადა მაინც უნდა გავიდეს რაღაც შედეგი ვნახოთ. თუმცა
ნამდვილად უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ აღნიშნეთ, რომ თუნდაც მსოფლიო დაზოგვის დღე წელს უკვე მერვედ აღინიშნება და აი ამ მერვედ საქართველოში, რა თქმა უნდა, თორე ისე რამის 100 წლიანი ისტორია აქვს და წლიდან წლამდე ჩვენს მიერ დაგეგმილი აქტივობებით, როცა მივდივართ სეგმენტებთან, ძალიან თვალშისაცემია დაინტერესება ამ კონკრეტული ღონისძიების ფარგლებში ჩვენი ძირითადი სამიზნე სეგმენტი მაინც ბავშვები არიან, იმიტომ რომ როგორც საერთაშორისო გამოცდილება აჩვენებს ადრეული ასაკიდან ფინანსური განათლების კომპონენტების დასწავლა უფრო ეფექტურია და როგორც წესი სკოლებთან, ასე ვთქვათ, სხვადასხვა აუდიტორიასთან ურთიერთობა აჩვენებს, რომ ყოველ წელს უფრო მეტია მათი მხრიდან დაინტერესება და ამით შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრინციპში ცნობიერება ყოველ შემთხვევაში ამაღლებულია ამ თვალსაზრისით. კი ბატონო, დაამსვრავეთ აზრი და მე გადავალ კითხვაზე. ანუ ჩვენ დღევანდელი დღიდან გამომდინარე, სალომე, ვცდილობთ რომ ჩავდგეთ რაღაცა გარკვეულ ფერხულში. ფერხულში იმ სხვადასხვა ღონისძიებებით, რომელსაც როგორც მაიამ აღნიშნა, ნაწილობრივ ტარდება სკოლებში, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ყურადღება მისაქცევი თემა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია განათლება, რომელსაც აუცილებლად ალბათ მოყვება აზროვნების ის ნაწილი, რომელიც მე რაღაც თქვა ჩვევაშიც გადაგივა, ანუ რაღაც კულტურის ნაწილიც რო გახდეს. რა არის კიდევ დაგეგმილი, რომელიც გვინდა რომ აი არ მოუბრუნდეთ წლიდან წლამდე და მუდმივად ხდებოდეს აღნიშნოთ ამ დღისას აიმისოთ, რომ დაზოგვის დღე არის და მაგრამ რაღაც არის ღონისძიებები, რომელიც მე უკვე მთელი წლის განმავლობაში დაზოგვის დღის აღნიშვნა ყველა ქვეყანა სხვადასხვანაირად აკეთებს. შეიძლება იყოს ერთდღიანი ღონისძიება, შეიძლება იყოს კვირეული, რა ვიცი, ერთი წლის განმავლობაში შეიძლება კი ბატონო რაღაც გაკეთება. ის ყველგან აღინიშნება, ხო? კი, ყველგან აღინიშნება. ახლა მე შემიძლია გითხრათ მაგალითად გერმანული გამოცდილება, რომ ეს არის ერთდღიანი ღონისძიება, მაგრამ აბსოლუტურად ქვეყნის მასშტაბით ყველა შემნახველი ბანკის ყველა ფილიალი აღნიშნავს ამ დღეს და რადგან იქ უფრო დაფარო ასე ვთქვათ მეტია, უფრო მასშტაბური ჩანს ეს ღონისძიება და რა თქმა უნდა ხა ჩვენ არ გვაქვს პრეტენზია რომ გერმანიის მასშტაბებით აღნიშნოთ თავისთავად. თავარი ყოველთვის აქ არის პარტნიორები, ვინ ყავს და ვინ შემოუერთდება ამ დღეს და ვისაც აქვს წვდომა აი ზუსტად ამ აუდიტორიასთან და ჩვენი ყოველთვის პრიორიტეტი არის რეგიონები და მასშტაბიან ღონისძიებას ვფიქრობთ რომ თბილისში არ გავაკეთოთ და ეს ბავშვების და ვინც მონაწილეობს იყოს ყოველთვის რეგიონიდან. ძალიან ასე ვთქვათ ხარში გვიდგას ის ფაქტი და გვეხმარება რომ კომერციული ბანკები ჩართულები იყვნენ, იმიტომ რომ მათ ზუსტად აქვთ წვდომა ფილიალების მეშვეობით რეგიონებთან და მათ სეგმენტთან. ბავშვები იქაც ასე ვთქვათ სამიზნე აუდიტორია ბავშვებია, იმიტომ რომ იცოდნენ ბანკი რა არის ბანკთან ურთიერთობა, რა არის ოფიციალურად დანაზოგის გაკეთება და ანაბრის გახსნა და რაღაც ესე ვთქვათ ლამაზ შეიძლება გადანაწილება შემოსავლების და ასე შემდეგ. კი, ამაზეც ესაუბრებიან, ამიტომ წელს გადავწყვეტეთ, რომ ზუსტად ამ პარტნიორების მეშვეობით, რომლებიც ყოველ წელს ჩართული არიან, მადლობა მინდა ამისთვის მათ გადავუხადო, ჩართულები არიან ფილიალებში, აღნიშნავენ, ასე ვთქვათ, ან მოწვევით, ან თვითონ სკოლებში ვიზიტით, გააცნობენ ბავშვებს ანაბრებს, დაზოგვის კულტურას, ფულის ისტორიას, ბანკი როგორ ფუნქციონირებს და რაღაც ესე ვთქვათ, ბარიერის გადალახვის პროცესიც არის, იმიტომ რომ ვიცით, რომ რაღაც ფინანსურ სექტორთან გამოცდილება ძველი პერიოდიდან არ გვაქვს. ორთავესთან კითხვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვები და ეს სეგმენტი, მაგრამ თვითონ კომერციული ბანკებისთვის, რომელთათვისაც ალბათ რა ვიცი, გადამწყვეტი მნიშვნელობა უნდა ქონდეს ამ მიმართულებას, ისინი რამდენად აქტიურობენ და რამდენად ცდილობენ აი ამ კულტურის შემოტანას, სხვადასხვა ღონისძიებების მიღების თვალსაზრისით. საკმარისია კი ეს აქტივობის დონე თუ მიაჩნიათ რომ რაღაცა მაინც უნდა დისტანცირდნენ აი ამ ტიპის დღიდან თუ აი მე მაკლია ამ კუთხით აქტივობა და მარტო მე მაკლია თუ ეს აქტივობა თორე ბევრი სხვა რამე შეიძლება მაკლია წლევანდელ ღონისძიებებში, ისე როგორც წინა წლებში, კომერციული სექტორიდან, ფინანსურ სექტორიდან კომერციული ბანკები არიან ჩართული. წელს 7 ბანკი მონაწილეობს ამ ღონისძიებებში: TBC ბანკი, საქართველოს ბანკი, ლიბერთი, ფინკა ბანკი, ტერა, ბაზის ბანკი, კრედო ბანკი. ანუ საკითხის მიმართ დამოკიდებულება ნამდვილად დაუნიშნო, რომ ის ესალმებელია. ამ კუთხით ეროვნული ბანკი კომერციულ ბანკებთან ერთად ნამდვილად ესე ვთქვათ მხარდამხარ შრომობს.
წლევანდელი სალომემაც აღნიშნა წლევანდელი ღონისძიებები წინა წლებისგან განსხვავებით, რომელიც უფრო გაშლილი იყო, ასე ვთქვათ, ფართო მასებზე და ამისთვის ვიყენებდით ინტერნეტის საშუალებებს, სოციალურ ქსელებს. წელს გადავწყვეტეთ, რომ მოდი უფრო მეტად ხარისხზე გადავიტანოთ აქცენტი და უშუალოდ პირისპირ მივიდეთ ამ ბავშვებთან. როგორც სალომემ აღნიშნა, ბანკებმა თავიანთ ფილიალებში დაგეგმეს ბავშვების ვიზიტი, რომ უშუალოდ გააცნონ. ეროვნული ბანკის მხრიდან ასეთი ღონისძიება დავგეგმეთ, რამდენიცაც განყოფილებაში არ ვართ ბევრი თანამშრომლები, თუმცა გვინდოდა შეძლების დაგვარად გავწვდენოდით ბევრ ბავშვს. გამოვაცხადეთ ასეთი პროექტი, ასე ვთქვათ, გახდი ეროვნული ბანკის დესპანი ფინანსური განათლების გავრცელებაში და მოვიწვიეთ ენთუზიასტები, რომლების დავალებაც, ასე ვთქვათ, იყო მისულიყვნენ სკოლებში, წარმოებინათ მოლაპარაკებები და ჩაეტარებინათ ერთი გაკვეთილი პრეზენტაცია დაზოგვის მნიშვნელობაზე, ზოგადად ფულზე, ეროვნული ბანკის ფუნქციებზე და ესეთი ენთუზიასტები გამოჩნდნენ. ეხლაც ამ მომენტშიც მიმდინარეობს გაკვეთილები. გუშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმაც ჩაატარა მეხუთე კლასელებთან მე-11 საჯარო სკოლაში და აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ თუ თანამშრომლები მოდიოდნენ ენთუზიაზმით, რომ ეს საქმე უნდა გაეკეთებინათ ამ გაკვეთილებიდან, უფრო მეტი ენთუზიაზმით აღივსნენ, იმიტომ რომ არ ვიცი, ძალიან საოცარი თაობა ყავს ეს მე-5, მე-6, მე-4 კლასელები ძირითადად აი ეს რაღაც ღრუბელივით ისრუტავენ ცოდნას, აი სვავენ ჭკვიანურ კითხვებს და რაც თავარი ისეთ პოზიტივით გვავსებენ ჩვენს, რომ ვიცით, რომ თუნდაც მარტო ამ თაობის ფინანსური კეთილდღეობისთვის კიდევ და კიდევ მეტი უნდა ვიშრომოთ და დარწმუნებული ვარ ის კომერციული ბანკებიც, რომლებიც ასევე დაახლოებით მსგავს აქტივობებს, მაგრამ უშუალოდ მათ ფილიალებში ახორციელებენ, იგივე დასკვნამდე მივიდეთ. სალომე, მეტი ხომ არის კომერციული ბანკების კიდევ აქტივობებზე? ხო, ფინანსური განათლება სხვათა შორის, აი რომ ახსენდება ხა 8 წლის წინ დავიწყეთ ეს ცოტა ძნელი იყო ამ თემაზე ლაპარაკი. ზოგადად, ხო, ზოგადად. იმ ცნობილი ფრაზის გამო, რომელიც გიორგი მახსოვს. კი, ზუსტად, მაგის გამო ეს იყო მთავარი ერთ-ერთი ბარიერი და ყოველთვის ვიძახდით, რომ შემოსავალი ზუსტად იმიტომ უნდა დაზოგო, რომ შემოსავალი გაქვს ცოტა, რომ რაღაცებისგან იყო დაზღვეული და აი შავი დღის პრინციპი წელს სხვათა შორის გადავაკეთეთ და დავარქვით, რომ იქნებ თეთრი დღისთვის მაინც დავზოგოთ, ესეთი კამპანია ვაწარმოეთ. მაგრამ აი დღეს შეიცვალა მართლა რაღაცნაირად აღარ არის ესეთი უცხო სიტყვა და შეგვიძლია ფინანსურ განათლებაზე ვილაპარაკოთ, ზუსტად იმიტომაც, რომ სტრატეგიაც გვაქვს, ასევე სკოლებშიც უკვე ისწავლება და ერთ-ერთი საგნის მთავარი კომპონენტი არის ფინანსური განათლება და მასწავლებლების, ასე ვთქვათ, მომზადებაც ხდება ამ მიმართულებით. ამიტომ უფრო ლაღად ვახსენებთ ამ თემას და რამოდენიმე ბანკისთვის მათი, ასე ვთქვათ, სოციალური პასუხისმგებლობის კომპონენტი გახდა ფინანსური განათლება, ამიტომ აქვს რაღაც ბლოგები, ვებგვერდზე საუბრობენ ამაზე თავიანთ, ასე ვთქვათ, სოციალურ მედიაში და თემა მე ვფიქრობ, რომ დაიძრა რაღაცა დიდი შრომის შედეგად და კარგია ეს, მაგრამ შეიძლება რომ უფრო მეტის გაკეთდეს. საინტერესო მიგნება იყო, მათ შორის ერთ-ერთი შენ სტორიებსაც ვიზავოთ, ის თამაშობები, რომელიც ბავშვებისთვის შეიქმნა გერმანული შემნახული ბანკების ფონდის მხრიდან, როგორც ვთქვი, ამ წელსაც არის კონკრეტული ღონისძიებები ამ მხრივ. სად, რა, როგორ, რა ფორმით, ამასაც გითხარით ცოტა მეტი და ხელმისაწვდომობა, ანუ გასაგებია თქვენ რაღაც სეგმენტამდე მიდიხართ, მაგრამ თუ თქვათ, აი დაინტერესებულია მშობელი, რომ მის შვილს ჰქონდეს მსგავსი ინფორმაციაზე ცნობის შესაძლებლობა და ასეთი თამაშით თქვათ მიაწოდოს მეტი ინფორმაცია. სად არის ხელმისაწვდომობა, რაზეა საუბარი, როგორ შეიძლება ამ ინფორმაციასთან ჰქონდეთ მათ კავშირი? ჩვენ დაზოგვის თამაშს გულისხმობთ, ალბათ სამაგიდე თამაში არის და სხვადასხვა თამაშია, მაგრამ ერთ-ერთი ბავშვებისთვისაც სახალისო და საინტერესო შეიძლება იყოს არის დაზოგვის სამაგიდე თამაში, რომელიც ერთი დღის განმავლობაში დილიდან საღამომდე, ასე ვთქვათ, თამაშობენ ბავშვები. შარშან 2017-ის დასაწყისში, 2018 ბოლოს 18 დასაწყისში ჩავატარეთ და სადღაც 1500-მდე მოსწავლე მოიცავით, მაშინ საქართველოს 52 სკოლა იყო. წელს გავაკეთებთ ისევ, ზუსტად ამ კამპანიის ფარგლებში და გვაქვს 20 სკოლა, ისინი ვინც წინა ჯერზე, ასე ვთქვათ, ვერ დავფარეთ, ის სკოლებია და განანაწილებულია საქართველოს, ასე ვთქვათ, ყველა
რეგიონში. ხელმისაწვდომობა აი ამ წუთისთვის უკვე დარეგისტრირებული არიან უბრალოდ და აქვთ ეს დაგეგმილი ყოველ შაბათ-კვირა სტარდება 4 კვირის განმავლობაში. თუ აქვთ სურვილი რომ ჩაერთონ, შეუძლიათ მიმართოთ ჩვენ ადგილობრივ პარტნიორებს, რომლებიც ამ სკოლებში მიდიან და ატარებენ ამ ღონისძიებებს და ესეც მოხდა, სიმართლე გითხრათ, რომ პირველი ისე მოეწონათ, რომ მოითხოვეს და შემდეგ მეორეც გავაკეთეთ, ასე რომ სკოლებში თვითონ იციან ვის დაუკავშირდნენ და ჩვენ დიდი სიამოვნებით შევეცდებით რომ კიდევ ერთხელ მივაწოდოთ ეს თამაში. სხვა მხრივ ჩვენ შეგვიძლია რომ კითხონ მოგვართონ და გქონდა კიდეც ესეთი შემთხვევა გუშინ რომ მოგწერეს სოციალურ ქსელებში და კითხეს აი როგორ შეიძლება ჩავერთოთ და დასავლეთ საქართველოს სხვა თამაშებიც იყო კიდე ვიზასთან ერთად ეროვნულ ბანკს ფინანსური ფეხბურთი და სხვადასხვა თემები. მაინც სწორად მახსოვს ხო? ფინანსური ფეხბურთის ვებგვერდი ახლაც აქტიურია, სადაც 3 კატეგორიათაა დაყოფილი, ასე ვთქვათ, დონე ფინანსური განათლების მიხედვით და მონაწილეებს შეუძლიათ ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებულ შეკითხვებზე პასუხის გაცემით გაიტანონ გოლი, ასე ვთქვათ და მოუგონ მოწინააღმდეგეს. ძალიან სახალისო თამაშია და ჩვენ ერთად კომპონენტად ვიყენებთ ხოლმე, როდესაც მივდივართ ბავშვებთან, მოსწავლეებთან და არის ძალიან ეფექტურიც, იმიტომ რომ თამაშით სწავლება ძალიან კარგ შედეგებს გვაძლევს. საკმაოდ დადებითად, ხო? კი. კარგი, მადლობა. ძალიან საინტერესოა. იმედია ჩვენც არ ვიქნებით სალომეს გამოისობით მარტო 31 ოქტომბერს მოწოდინებულნი, რომ ამ თემაზე ვისაუბროთ, მართალ ვზანებთ. ალბათ ეს ყველაფერმა უფრო მეტად უნდა მოიცვას ის თემები, რასაც ქვია სხვების ჩართულობა და არა მხოლოდ რეგულატორის აქტიურობა, არამედ კომერციული ბანკებისაც, მაგრამ 8 წლის წინანდელი მდგომარეობა სალომე, კი ბატონო, რო გვახსენდება, შეგვიძლია შედარებით თვით მაყოფილებით 2019 წლის მიწურულს ვიყოთ. მაია, სალომე, უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. სალომე მოისტრაფიშვილი, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი და მაია მარქარაშვილი, ეროვნული ბანკის ფინანსური განათლების განყოფილების უფროსის მოვალეობის შემსრულებელი. წავედით სვანეთში. მადლობა მასწავლებისათვის და მართლა მივდივართ სვანეთში. ინფრასტრუქტურული და საგანმანათლებლო პროექტები ჭუბერში. ნესკრა ჰესის პროექტის განმახორციელებელი კომპანია სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში 2015 წლიდან რამდენიმე პროექტს ახორციელებს. ამ ეტაპზე ადგილობრივების მოთხოვნით და მათი სურვილის გათვალისწინებით კულტურის სახლის რეაბილიტაცია, ინგლისურის და კომპიუტერის კურსები და მექანიზაციის მიმართულებით მცირე ინფრასტრუქტურული პროექტები მიმდინარეობს. დეტალებს ტრადიციულად სიუჟეტიდან შევიტყობთ. ჭუბერის თემის სოფელ ყარსგურიშის საჯარო სკოლაში მთვარისაფიფია ჯერ დაწყებითი საფეხურის პედაგოგის, შემდეგ კი მოსწავლის ამპლუაში მიდის. საოფისე კომპიუტერულ პროგრამებზე უფლება. კომპიუტერის შემსწავლელი კურსები აქ ცოტა ხნის წინ გაიხსნა. მასწავლებელი ადგილობრივია, რომლის გადამზადება, შრომის ანაზღაურება და საკლასო ოთახის კომპიუტერებით აღჭურვა ნესკრა ჰიდრომუზრუნველყო, რომელიც ჭუბერსა და ნაკრაში ნესკრა ჰესის პროექტს ახორციელებს. კომპიუტერის უნარჩვევების სწავლა, იმიტომ გადავწყვიტე, რომ გამოვიყენო საკაკეთილო პროცესში. ამის საშუალებით შემიძლია მრავალფეროვანი სასწავლო მასალა შევაგრო, შემდეგ გამოვიყენო გაკვეთილზე. ასევე შემიძლია მასწავლების პორტფოლიოს ტარება ამის საშუალებით, შემიძლია გაკვეთილების დაგეგმა, კომპიუტერის საშუალებით, ცხრილების შექმნა. ჯერ ხდება Windows-ის შესწავლა კომპიუტერის პროგრამების, შემდეგ მუშაობთ Word-ზე. Word-ის დაახლოებით 90% შეისწავლიან აქ ბენეფიციარები ჩვენი სტუდენტები, ხოლო Excel-ი პრაქტიკული ნაწილი ცხრილებთან მუშაობა და მათემატიკური ნაწილიც ოღონდ მხოლოდ მცირე დონით, რომელიც უკვე მათემატიკოსებს არ ეხებათ. ეს შედგება 60 საათისაგან. ასევე ჰესის მშენებელი კომპანიის მხარდაჭერით ადგილობრივი მოსახლეობა ინგლისურ ენასაც სწავლობს. 2018 წელს აღნიშნული კურსები 58 ადგილობრივმა მაცხოვრებელმა გაიარა, მიმდინარე წელს კი 25-მა. პროგრამის ერთ-ერთი ბენეფიციარია მანანა მიქავა, რომელსაც უკვე დაგეგმილი აქვს, რაში გამოიყენებს გაუმჯობესებულ ინგლისურ ენას. ველოდებით, რომ იქნება guest house-ების განვითარება ჩვენს ხეობაში და ვიზიტორების და სტუმრებთან კომუნიკაციის დროს აუცილებლად გამომადგება ის უნარები, რაც შევიძინე და რასაც შევიძენ, ვთქვათ, ამ ინგლისური ენის კურსებიდან. მათ კი ვინც საოჯახო სასტუმროების ასაშენებლად უკვე მზად არის, მაგალითად ისე როგორც სოფელ ზედამარხში, საძირკველის გასაჭრელად მექანიზაციის პროექტი ეხმარება. ამ მიმართულებით 2019 წლის მარტიდან სექტემბრის ჩათვლით ნესკრა ჰიდრომ 109 ინდივიდუალური და 21 კოლექტიური განაცხადი მიიღო და ყველა მათგანი დააკმაყოფილა. ყველა ოჯახთან მიდიან, ვისაც გარემე უჭირს,
განაცხადს აძლევს, მიაქვთ საბუთები ხოლმე და შემდეგ დანიშნულ დროს ტექნიკით აი აგერ ხედავთ თქვენ, მოდიან რაც გვჭირდება გზის გასწორება თუ ფუნდამენტის ამოღება, რომ კოტეჯები ააშენონ იმისთვის, რომ ტურისტებისთვის კონდეთ მოწყობილი ინფრასტრუქტურა და ვისაც რამე სჭირდება, ყველაფერს ეხმარება ნამდვილად კომპანია. უკვე ჩამოთვლილი აქტივობების გარდა ნესკრა ჰიდრო სოფლის საჭიროების მიხედვით სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს ახორციელებს. ასეთია ჭუბერის კულტურის სახლის რეაბილიტაციაც, რომელიც გასული საუკუნის 80-იან წლებში თავად მოსახლეობამ ააშენა. სამუშაოების დასრულების შემდეგ სპორტული და შემოქმედებითი ღონისძიებებისთვის განახლებულ დარბაზებს ადგილობრივები აითვისებენ სპორტული თამაშობების, ხალხური სიმღერებისა და სხვა აქტივობებისთვის. ეხლა კეთდება სრული რეაბილიტაცია ყველანაირად, იცვლება ჭერი, იცვლება იატაკი, კეთდება კედლები, გამოიცვლება ფანჯრები. ამ დაწესებულებაში არის ორი ორგანიზაცია. ერთი არის სპორტი და მეორე არის კულტურის მხარეს. საერთო ჯამში ნესკრა ჰიდრო სოციალური მიმართულებით პროექტებს მოსახლეობის საჭიროების შეფასების საფუძველზე გეგმავს. ასეთი აქტივობები 2015 წლიდან ხორციელდება. ნესკრა ჰიდროს სოციალური პროექტები სხვადასხვა მიმართულებით ხორციელდება. მე გამოვყოფდი მცირე ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას. ამ მიმართულებით წელს ჩვენ გავხსენით განახლებული ამბულატორია ჭუბერში. ამჟამად მიმდინარეობს კულტურის სახლის და სპორტ კომპლექსის სრული რეაბილიტაცია, რომელიც წლის ბოლოს დამთავრდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ჩვენი ერთ-ერთი მექანიზაციის პროექტი, ეგრეთ წოდებული, რომელიც გულისხმობს ძიმე ტექნიკით დახმარებას და ამ პროექტის ფარგლებში უკვე 150-მდე ბენეფიციარი ყავს. ასევე დიდ ყურადღებას ვაქცევთ განათლებას, როგორც პროფესიულ განათლებას და სხვადასხვა ტიპის ხელშეწყობას. ნესკრა ჰესის ინვესტორი კომპანია წლის ბოლომდე ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებების მიხედვით რამდენიმე ახალი პროექტის დაწყებას გეგმავს, მათ შორის პროფესიული განათლების კუთხით. მოკლედ დედაქალაქის დამღლელი ტემპის თუ გარემოს გათვალისწინებით და ხმაურიდან თავის დაღწევას თუ გადაწყვეტ დაახლოებით 130-150 კილომეტრში იპოვით ეს ულამაზეს ადგილს თავისი ტბით, გედებით, სიმწვანით, გემრიელი საჭმელით და უამრავი და არაერთი სერვისით, რომელთაგან არც ერთს უკვე ჩამოთვლის ზედსათავებთან კავშირი არ აქვს. ადგილს, რომელზეც ახლა უნდა მოგიყვეთ, მიაგნებთ ლოპოტას ხეობაში, რომელშიც უამრავი თქვენთაგანი ნამყოფია და მიგინებაც ალბათ ამის გამო არ გაგიჭირდებათ, სადაც დრო, აი მართლა ამბობენ, ჩერდება, დიდი ეჭვი მაქვს, რომ იშვიათად მოიძებნება ვინმე ვინც აქამდე არაფერი იცოდა ამ ადგილის შესახებ. მაგრამ იმაშიც დარწმუნებული ვარ, რომ დღეს კიდევ უფრო მეც გაიგებთ წალკოტით შექმნილ ბიზნესზე, რომელმაც სულ სექტემბრის ბოლოს შეძლო და ძალიან მნიშვნელოვანი რამ გააკეთა ბიზნესის თვალსაზრისით, ამაზე გქონდა ჩვენ საუბარი თავის დროზე საპარტნიორო ფონდისგან საკუთარი აქციები თითქმის 6 მილიონი დოლარად გამოისყიდა, 5.900.000 დოლარი თუ არ ვშტები. ეს მნიშვნელოვანი და წარმატებული ფინალი იყო 2017 წელს დაწყებული პარტნიორობისა, როცა ხელი მოეწერა შეთანხმებას და ფონდმა ერთობლივად დაფუძნებულ კომპანიაში საუბარია შეფს ლოპოტაზე 5.400.000 დოლარის ინვესტიცია განახორციელა. მოგებული დარჩა ყველა და დარწმუნებული ვარ ამ პარტნიორობით, მათ შორის ცხადია კომპანია ლოპოტაც და გოგა მაისურაძე და სხვა მისი პარტნიორები. მანა მანჯგალაძე ეწვია სიახლეებით განახლებულ ლოპოტას, ასეთი მნიშვნელოვანი ამბის შემდეგ და ეს წალკოტზე ხელახლა მოგვიყვება, რომელიც იქ უკვე წალკოტია ცოტა მეტია, 64 თბილისთან სიახლოვეს. გოგალენდი. გოგალენდი? ოკეი. ო, სორი. კი, გოგალენდი. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. და ეს გოგალენდი ფართოვდება და იზრდება და ვითარდება კიდევ. შენ აი სიახლეების შესახებ ლაპარაკე, მე კიდევ ერთ სიახლეს დავამატებ, აი ხა დღე-დღეზე ახალ მშენებლობას იწყებს. ახალ სტიქიაში შედის, ეს დაახლოებით 10 მილიონ დოლარზეა საუბარი ინვესტიციაზე და ფართოვდება და ფართოვდება.
გრძელდება ეს არაჩვეულებრივი ადგილი. იქვე ხდება მანანა ესა, მომიყვებით ცოტა მეტი თუ ეს იქნება რესტორნების ახალი ქსელი, ეს იქნება აკვაპარკი, ეს იქნება სპორტული კომპლექსი, მათ შორის ამ კომპლექსში იქნება დახურული დარბაზები, სადაც დიდ გუნდებს შეეძლებათ, კალათბურთის გუნდებზეა საუბარი, ჩამოსვლა და წვრთნის და ვარჯიშის გავლა, კორტები, ლუდსახარში, თევზის რესტორანი და ასე შემდეგ. ამისთვისაც სეგმენტს აკეთებს, რომ ახლა სპორტული ნაკადებიც მიიღოს უკვე, ხო? კი, და ამას იწყებს. რა მასშტაბზეა და უკვე ტერიტორიაზე საუბარი. მე და შემაინც კარგად გვახსოვს, საიდან დაიწყო გოგამ თავისი ლენდი. ორი პატარა შენობა, 7 ნომერი. დღეს უკვე 190 ნომერზე არის ასული და 5-დან 10 წლამდე გეგმა უკვე მას ესეთი გონებაში მოხაზული აქვს და ფიქრობს, რომ გააორმაგებს ამ ნომრების რაოდენობას და სადამდეც დაიტევს გოგალენდი თავის მასშტაბებით, მანამდე გაფართოებას აპირებს. თუმცა არ გამორიცხავს, მას უკვე აქვს ამაზე დაწყებული გონებაში ფიქრი, რომ ლოპოტამ გადაინაცვლოს და ამ ბრენდმა სხვა ადგილიც ნახოს საქართველოში. ფილსამდე რომ ჩამოვიდეს არა, ხო? აი ესე რომ გაფართოვდეს ხო? ანუ ეს კარა, ფაქტია, რომ ჩვენ თვალწინა. ფაქტია, რომ 10 წლის წინ აქ იყო მარტო ტბა, ტყე და მთები, მეტი არაფერი. ანუ ის ლოკაცია, ის დაწყებული ორი ბლოკი, რაც შემძანე, ზუსტად ეგიზიდავდა ტბიდან გამომდინარე და რეალურად ლოპოტას ტბა იყო მთავარი. დღეს არის მთელი ინფრასტრუქტურა, უამრავი თემა. არ ვიცი, ბავშვებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო კონფერენციების თემა, ამ მიმართულებას რამდენად მიაქცია ბოლომდე ყურადღება. კახეთში როცა ჩვენ შევხვედრივართ ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებს, მე ყველგან ხვდებოდა აი ეს თემა და ყველა ამბობდა, აი ამ ყველაფრის წამოწყები კახეთში არის გოგა მაისურაძე. მისი იგივე გია პირადაშვილი, მისი მეგობარი ხო, მასთანაც როცა ვიყავით ჩვენ, მან მითხრა რომ მე გოგა მომწამლა ამ ყველაფრით. მისი ინიცირებულია ეს ყველაფერი. შესაბამისად, მისი თითოეული განვითარების მომენტი იმ რეგიონსაც სხვანაირად ეთყობა. პრაქტიკულად მან შემოიტანა ერთ-ერთმა პირველმა ეს ვიკენდების მომენტი ხო საქართველოში და დაამკვიდრა კიდევაც, ხო? სიმართლე გითხრა ეს კორპორატიული გასვლებით. ძალიან სერიოზული ისაა პირადად მასშტაბებული ყველაფერში. კი, და ძალიან უნდა რომ ცოტა უფრო მეტ საერთაშორისო მასშტაბზე გავიდეს ამ მიმართულებითაც და ერთადერთ სთხოვს სახელმწიფოს, რომ აი ეს ფრენების მომენტი, კახეთის აეროპორტის მომენტი, როგორც ქუთაისშია მოგვარებული, ისე ბიზნესმენების კატეგორიაში, რომელიც ამბობს, რომ გახსენით ეს არის აუცილებელი მოთხოვნა დღეს კახეთისთვის. თელოსთან დაკავშირებით იცი ისტორია. ანუ იქ ჩაკეტილი ამბავი არის, რეალურად ეს ყველაფერი არის კერძო მესაკუთრის თელავის აეროპორტი, რომელიც გვინდა რომ გახდეს საერთაშორისო აეროპორტი დაიფრინოს, თუმცა შეთანხმება არსებობს ტავ-ჯორჯიასთან, ეს ძველი ჯერ კიდევ, რომელიც ფარავს მათ შორის ამ ტერიტორიასაც. ანუ სუფთა ჭრელო პეპელას აბსოლუტურად, ანუ არის ინვესტორი შეიძლება განხორციელება, მაგრამ იმის გამო რომ არის ხელშეკრულება კონკრეტულ რადიუსზე, ამის გამო ეს სამწუხაროდ არ გამოდის. ანუ რაც უნდა გია პირადაშვილს, რაც უნდა გოგა მაისურაძეს, მათ ვინც ეს წალკოტები ამოქოქეს ადგილზე, აი ამ ამბის გამო არის სამწუხაროდ ჩიხში ამ ეტაპზე ჯერჯერობით შეცვალა. ამის მოთხოვნა არსებობს და ამის ერთ-ერთ თავად თემად ამას აყენებს გოგაც. კი, იმისთვის ეს ერთ-ერთი თავი პრობლემა, არა მარტო თემა, პრობლემაც ეს არის მთავარი. Ну, X პრობლემა რომ კადრების გადინება, კადრების მომზადება, პროფესიონალიზმი პრობლემა არის, ამას პრაქტიკულად ამაზე ყველა საუბრობს. თუმცა, მან აქაც მონახა გზა, გამოსავალი, თვითონ მივიდა უშუალოდ სკოლებში. მიაკითხა ახალგაზრდებს, მარტო წელს 150-ზე მეტი ახალგაზრდა ყავდა მას, რომელსაც ტრენინგიც ჩაუტარა, ნაწილი დარჩა კიდევაც სამუშაოდ, ნაწილმა გაიარა, თქვა, სამზარეულოში ტრენინგი, თქვა, მომსახურეობის სერვისი შეისწავლა და ძალიან კმაყოფილი ამ შედეგითაც. ანუ სხვადასხვა მიმართულებით ფიქრობს და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მან შეინარჩუნა ამ 10 წლის განმავლობაში, რისთვისაც ლოპოტაში ჩვენ ჩავდივართ და მოთხოვნილება არსებობს, ეს არის სიმყუდროვე სიმშვიდე. ეს შენარჩუნებული აქვს. თუმცა თქვა რომ აუცილებლად უნდა იფიქრო იმ ადამიანზე, რომელიც 3-4 დღის მერე ამბობს, რომ აი დავიღალე სიმშვიდით. აი ეს უნდა შეინარჩუნო. ამ მიმართულებითაც აქვს მას უკვე განვითარება. და დანარჩენი სიუჟეტში. გოგალენდისკენ წავედით. მანჯგალაძესთან ერთად სულ მალე დაგიბრუნდებით, მაგრამ მანამდე დათქვით გოგალენდით და ლოპოტას აღარჩეულებრივი განვითარების მორიგი ისტორიით.
10 წლის წინ აქ მხოლოდ ტბა, ტყე და მთები იყო. 10 წლის შემდეგ აქ ისევ არის ტბა, ტყე და მთები და კიდევ 180 ადგილიანი სასტუმრო კომპლექსი. შატო მარანი, რესტორნები, სპა, თავლა, ვენახი აუზები, ქუჩებიც, უბნებიც, მარჯვენა და მარცხენა სანაპირო და როგორც ერთმა მეგობარმა მორგი ახალი პროექტის პრეზენტაციისას თქვა, ეს გოგალენდია, თუმცა ადგილის ნათლია მეორე მეგობარია. როცა ავაშენე და სახელზე ვფიქრობდი, ჩემი მეგობარი გია პირადაშვილი დამეხმარა, იმიტომ რომ გია ძალიან მაგარია სახელების და ბრენდების მოფიქრებაში და ნათლია გია. გია არის ნათლია და გია თქვა რომ მოდი ლოპოტა დაარქვი. მდინარის ხეობიდან გამომდინარე, ხო? კი, გეოგრაფიული მდებარეობაა, მდინარესაც ლოპოტა ქვია. ეს ლოპოტაა, რომელიც ტურისტულ რუკაზე 10 წლის წინ არც არსებობდა. როცა დაიწყო ბანკები სესხსაც არ აძლევდნენ. მან კი არაფრისგან 10 წელიწადში ბრენდი შექმნა. ამ ბიზნესის ბევრი წარმომადგენელი გეტყვით, რომ კახეთის ახალი ტურისტული ტრენდი შექმნა გოგა მაისურაძის დაწყებულია. ჯერ კიდევ მაშინ, როცა არავის ჯეროდა, რომ აქ შეიძლებოდა სასტუმრო ყოფილიყო, ან ტურისტი მოსულიყო. წარმოუდგენელია რა იმის დავიწყე და თითქმის არაფრით. დაახლოებით $3,000 რაც მახსოვს. მე 2 წელი მოვანდომეთ იმ პირველი სასტუმროს აშენებას. ჩემი ხელით მომქონდა ქვები, ვარჩევდი. თითქმის არ იყო არავინ, ვისაც ჯეროდა ამ პროექტის მომავლის. აქ მოსულს მხოლოდ ხელოვნურად გაშენებული ტბა და თევზსაშენი დაგხვდებოდათ. ისიც აქ დადიოდა სათევზაოდ. ამობენ თევზაობის დროს ბევრი იდეა ჩდებაო, ხო და მოვიდა კიდეც. მეგობრებისთვის ღამის გასათენებელი გაეკეთებინათ. ვინ წარმოიდგენდა მაშინ, რომ 7 ნომრიდან და $3,000 დაიწყებოდა ყველაფერი. ნაბიჯებით ზომავდნენ, ჰაერში ხაზავდნენ. მართალია მერე ანგრევდნენ და თავიდან იწყებდნენ. ეს ნაბიჯით გადავზომავდით. მოდი ახლა ესე ავაშენოთ. კი გვხდებოდა რაღაცების მე დანგრევა და ახლა გაკეთება, მაგრამ ეს ჩანახატი არ არსებობს. პროექტის სახით არ არსებობს. პროექტის სახით არ არსებობს. გახსნაზე მეგობრები დაპატიშეს, მეორე დღეს კი ერთმანეთს ეკითხებოდნენ, ახლა რა ვქნათო. ამე ყველა აქ დარჩა და ეს ვიხმაურეთ, დრო გავატარეთ და მეორე დღეს რო წავიდა, ყველა დავრჩით მე და ეკა და ცოტა იყოს ერთმანეთს შეხედეთ, რომ ეხა რაშვებით და ალბათ ერთი 2 კვირა თუ მეტი არა ვიზახდით ეხა რაშვებით, სად არის ტურისტი არ როგორ უნდა მოვიდეს აქ. ტურისტებიც მოვიდნენ და 2 წლის შემდეგ ბანკების დარწმუნდნენ, რომ აქ ამ საქმეში ფულის ჩადება ღირდა. ლოპოტამ კი თავისი ნიშა შემოიტანა. ვიკენდების კულტურა დაამკვიდრა, ოჯახური გარემო, ეკოლოგია და რაც მთავარია, სიწყნარე. ეს არის ნომერ 1. იმიტომ რომ დღევანდელ ცხოვრებაში ალბათ ყველგან აქტუალური გახდა ეს მშვიდი დასვენება. რა თქმა უნდა, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, სუფთა ჰაერი. და ამაში ყველანაირად ხელი უნდა შეუწყო. და ინფრასტრუქტურაც უნდა განავითარო, რომ ეს არასოდეს არ მოხდეს ამის გადაკვეთა. არც ტყე გაკაფა, არც მთა მოჭრა და არც ტბა დააშრო, ყველაფერი აქაურობას მოარგო და როგორც ამბობენ ლოპოტაზე გატარებული 2 დღე ნიშნავს ერთკვირიან დასვენებას. მე იმ ტურისტებზეც დაიწყო ფიქრი პასიური დასვენების შემდეგ აქტივობას რომ ითხოვდნენ. აქ მოსული ადამიანი უნდა შეინარჩუნო, ამბობს გოგა და ჩამოთვლას იწყებს. ვუმატებთ ექსტრემალურ მიმართულებას. სიტყვაზე კვადროციკლებით გვაქვს რამოდენიმე მიმართულების ტური, თებში გადიხარ. ძალიან ლამაზია და თან ცოტა ეს ექსტრემია. შეუძლიათ ცხენებით გასვლა. შეუძლიათ არის ნებისმიერი ვერტფრენი, საჰაერო ბურთი. რასაც გასწდება? ხო, ანუ არჩევანი ძალიან ბევრია. და ძალიან კმაყოფილები არიან ტურისტები და რაც თავარია მე ახანგრძლივებ ამ დროის პერიოდს რაც შენთან რჩება, ხო? 7 ნომერი დღეს უკვე 200 ნომრამდე ავიდა. მარცხენა სანაპიროს მარჯვენა სანაპიროს ათვისება მოყვა. კრამით საკურს და ძველ ქართულ სტილისტიკას თანამედროვე შეურია. აქაც სიახლე მოუნდა და მალე შატო ბუერაც გაჩნდა. ერთი სამში, მარანი, რესტორანი და ლაუნჯი. ბუერა ყველას გონია რაღაცა ევროპული სახელია. ეს არის ქართული ყურძნის ჯიში. და ამ ყურძნის ჯიშგან მზადდებოდა ჩურჩხელა. ბუერა ვენახებს შორის მოაქცია, ხიხვი, ქისი, საფერავი, ასე დაუბრუნდა თავდაპირველ გატაცებას ღვინოს. მარნიდან სიმღერის ხმას თუ გაიგონებთ, იცოდეთ, რომ ღვინის კურდები არა, მაგრამ ღვინის დეგუსტაციის მსურველები კი დაგხვდებათ. ესე ჩვენი საგანძური. განძის შენახვა 2 წლის წინ დაიწყო. ენოთეკა 45,000 ბოთლს დაიტევს. ბუერას გარდა სხვა ქართულ ღვინოებსაც შეინახავს. მანამდე კი 34 ქვევრი და ათობით მუხის კასრში წლევანდელი და შარშანდელი მოსავალია. აქ ერთ ციუცეში ძველის და ახლის სინთეზია და ეს კიდევ უფრო საინტერესოს ხდის ლოპოტას. ახლა ყველაზე საინტერესო პროცესი იწყებს მშენებლობას. აქ სპორტ კორტები, 4 ღია კორტი, 2 დახურული, კალბურთის მოედანი ისის გადახურული. რომ ზამთრის პერიოდში გუნდები ჩამოვიდნენ სავარჯიშოდ. იქ კეთდება რესტორანი,
ლუცახარში თავის ბოულინგით, ბილიარდებით. აქაც რესტორანი კეთდება, თევზის. აი, იქით ხარეს კეთდება აკვაპარკი. ამ საქმეს მუდმივი განახლება ჭირდება და ისიც სულ ძიებაშია, მაშინაც როცა დასასვენებლად მიდის. დეტალები ყველაზე მნიშვნელოვანია, მაგრამ მთავარი მომსახურეობაა. როცა ამ ბიზნესში ხარ, გაინტერესებს სერვისი როგორ არის, გაინტერესებს სათო ნიუანსი, სასტუმროში რა ხდება, რომ ეგ არის მაგალითებით ვითარდება. აი ხან გიფიქრე, რომ ეს ხალხი როგორ ახერხებს ამ დონის სერვისის მიღწევას, რომ აი ყველა იცინის, ყველა მაგრად გემსახურება. კადრები და პროფესიონალები ეს ყველაზე რთული რამ არის ამ სფეროშიც. ცოტა ხნის წინ სხვა გზას დაადგა. სკოლებს მიაკითხა, სწორი კომუნიკაცია ავირჩიო თქვა და 150 ბავშვი მოიყვანა ზაფხულის პერიოდში. ასწავლა, გაზარდა, ცალკე საფიქრალია გიდების თემაც. რაღაც ახალგაზრდობა არ მოდიოდა, და გვეგონა რომ სურვილი არ ქონდათ მუშაობის. ანუ პრობლემა აღმოჩნდა კომუნიკაციაში. სურვილი ქონდა, მაგრამ შენთან როგორ მოსულიყო ეგ გზა არ იცოდა. საკმაოდ მალე იცოდნენ გააჩნია მიმართულებას, ხო, ეხლა თუ სამზარეულო უნდა იმაში დარებით დიდი ხანი ჭირდება. მომსახურე პერსონალი დაახლოებით 1 კვირა 10 დღე ყოფნით. დაჭირდა და კადრები ვერ იპოვა, როცა ლოპუტაზე საუკუნის წინ არსებული ვარდის ზეთის საწარმოს აღდგენა გადაწყვიტა. ამ თემას მაინც უტრიალებს და არ გამორიცხავს, რომ ერთხელაც ვარდის პლანტაციებიც დაგხვდეთ. ძალიან დიდი მოთხოვნით სარგებლობს ვარდის ზეთი. დაახლოებით 1 ლიტრის დაახლოებით 13,000 евро. ეს არის საწარმო ვარდი, ეს სხვა ვარდია. აი თეთრი ვარდის ფერში გადადის. სხვა ჯიშებია, ეს ჩვეულებრივი ვარდი არ არის. იგივე ტემპით უნდა ირგვლივ ინფრასტრუქტურის განვითარებაც. ფეხის აწყობა. კახეთს ახლა ყველაზე მეტად აეროპორტი ჭირდება. ტურისტმა რომ დრო გზაში კი არ დაკარგოს, არამედ სასტუმროში გაატაროს. ჩვენი ძირითადი პრობლემა დღეს უცხოელებთან ურთიერთობაში იგივე არა მარტო ფიზიკური პირების ორგანიზაციების ჩამოყვანაში არის ფრენა. ქუთაისი მუშაობს, მაგრამ ქუთაის კახეთისთვის ძალიან შორს არის. რომ კონდეს ჩარტერის საშუალება, იმიტომ რომ გაცილებით დაბალ ფასში გამოდის მაშინ ჯგუფების ჩამოყვანა და დიდი შანსი გვექნება, რომ ბევრი ტენდერი მოვიგოთ. ლოპუტაზე თუ მოხვდები აუცილებლად გაიცნობ ნაგას ბობის, არაბული ჯიშის დანტეს, ჩიტოს, ლაზარეს და მოემზადეთ, ისინიც კი კოცნით შეხვდებიან. ჯერ მაკოცე და ის მოკ. არა, ჯერ მაკოცე. 8 წლის წინ თქვა ლოპოტა ჩემი სახლიაო და აქ გადმოვიდა. ეს ყველაფერი 10 წელიწადში მოასწრო და თან იძახის მოყვარული ვარო. მომავალი 10 წლის გეგმაც მოხაზული აქვს. 100 ჰექტარზე ჯერ კიდევ აქვს ადგილი გოგალენდი გაშალოს და განავითაროს. მე კი იმასაც ფიქრობს ლოპოტას ბრენდმა სხვაგანაც გადაინაცვლოს, მაგრამ კახეთს თან შემოდგომის კახეთს ვერაფერი შეცვლის. კახეთის შემოდგომა ლოპოტაზე ეს უკვე ცალკე ბრენდია.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. იმუშავე ონლაინ. შეიძინე ონლაინ. იყავი ონლაინ ბილაინთან ერთად. 30 გიგაბაიტი მხოლოდ 25 ლარად. ბილაინი ასწორებს. ხარისხის LED განათება 5 წლიანი გარანტიით. ახალი შოურუმი ხიზანიშვილის რვაში. გაინათე ცხოვრება ვიტაკთან ერთად. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს. საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს მონტერეი ლუქსი, გაიროს ქუჩა 42. როცა გაციება მთელი დღის გეგმებს გიცვლით. დგება ტერაფლუს დრო. ტერაფლუ ექსტრა სპორმაგი ძალა გეხმარებათ გრიპისა და გაციების სიმპტომებისგან გათავისუფლებაში. და თქვენ კვლავ თამაშში ხართ. სტოპ გაციება. ტერაფლუს დროა. გამოყენებისას გაეცანოთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. როდესაც პაციენტი კბილების მგრძნობელობის პრობლემით მოდის კლინიკაში, ყოველთვის მიგვითითებს საცტკივად. თუ კბილების მგრძნობელობას უყურადღებოდ დავტოვებთ, ეს უფრო დიდ პრობლემაში გადაიზრდება. ასეთ პაციენტებს მე აუცილებლად ვურჩევ კბილის პასტის შეცვლას. სენსოდინი აუმჯობესებს ცხოვრების ხარისხს. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატიე ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით, მაგრამ რაღაც შეიცვალა. აბა ახლა ნახეთ. დილით სახლის დავაგება. დღისით შვილიშვილები. ეს ცეკვებიც გვიანობამდე. და მე ვოლტარენ ემუგელი 2%-იანი აღწევს ღრმად ანთებით ქსოვილებში. შეიცავს აქტიური ნივთიერების ორმაგ კონცენტრაციას, ამსუბუქებს ტკივილს და ამცირებს ანთებას დილიდან საღამომდე. დაიწყეთ დღე ქრონიკული ტკივილის გარეშე ვოლტარენ 2%-იან ერთად. გამოყენებისას გაეცემთ ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. თანაბარი სითბო ოთახებში, ცხელი წყალი აბაზანასა და სამზარეულოში. ბოშის გათბობის და ცხელი წყლის ქვაბი გამოირჩევა ეკონომიურობით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადით. ქებული კლიმატი, ჩვენ ვქმნით აინს. დაგვიკავშირდით 202 22 22. თქვენი ცხვრი დახმარებას ითხოვს. მე ვარ ოტრიბინი, ცხვრების ჟინი. აქ ჩვენ გვჭირდება მაგია, უпроსორედ მეცნიერება. მადლობა. სპრეი ოტრიბინი მენთოლით და ევკალიპტით მოქმედებას იწყებს წუთებში და გრძელდება 12 საათამდე. წასვლის დროა. ოტრიბინი და თქვენი ცხვრი სუნთქავს თავისუფლად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი 1 კილოში. ძველად მაიასტომებს მზის შეგროვება შეეძლოთ. ამიტომ ისინი ყოველთვის კარგ განწყობაზე იყვნენ და ჩვენც ვიქნებით. ჩვენ ხომ ზუსტად ის მზე გვაქვს. სანდორა. ის მზის ენერგიას ხილიდან იღებს, რათა თქვენ კარგი განწყობა შეინარჩუნოთ. აიმაღლე განწყობა. ქალაქს
გჭირდებით მეგობრებო, მზად ხართ? მზად ვართ. ჩიპიკაოს მინი კრუასანების. ჩიპიკაოს კრუასანების. და ორწყობილა ბატონების ძალით. ამჯერად ჩვენს მხარეზე Justice League-ის ყველა გმირი დგას. აღმოაჩინეს სტიკერიანი სათამაშო მონეტები ჩიპიკაოს ყველა შეფუთვაში. შეაგროვე ისინი და ითამაშეს ასროლი თამაში ჩვენს მეგობრებთან ერთად. ჩიპიკაო, შენი თამაშის ზალა. ფუ, არასასიამოვნო სუნი სააბაზანოში. ნესტი, ობი, საკანალიზაციო მილებიდან გამომავალი სუნი. პრობლემა მოგვარებულია. მადლობა Salpax. Salpac Deluxe Refresh-ის უნიკალური მოლეკულები ცნობენ არასასიამოვნო სუნს აერში და ანეიტრალებენ მას. სანაცვლოდ არასასიამოვნო სუნისა იფრქვევა გაზაფხულის ყვავილების საუცხოო სურნელი. დაიმშვიდობეთ არასასიამოვნო სუნს სააბაზანოში ახალი Salpac Deluxe Refresh-ის დამსახურებით. მანქანის დაზღვევა გინდა? პირველ რიგში უნდა დარეკო საქართველოს სადაზღვევო ჯგუფში. სახლის დაზღვევა გინდა? პირველ რიგში უნდა დარეკო საქართველოს სადაზღვევო ჯგუფში. ტვირთის დაზღვევა გინდა? პირველ რიგში უნდა დარეკო საქართველოს სადაზღვევო ჯგუფში. გამარჯობა, ხომ არ მეტყვით თქვენთან როგორ დავესხვიო? გვითხრით თქვენი საკონტაქტო მონაცემები და დაზღვევის სპეციალისტი ადგილზე მოგაკითხავთ. ასევე შეგიძლიათ გადმოწეროთ iGG-ის აპლიკაცია, რომლის საშუალებით შეგეძლებათ როგორც დაზღვევა, ასევე ზარალის რეგისტრაცია. დაზღვევა გინდა? პირველ რიგში უნდა დარეკო საქართველოს სადაზღვევო ჯგუფში. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. სააგენტო საწარმოის საქართველოში მხარდაჭერით ქალის და მამაკაცის ტყავის აქსესუარების მწარმოებელმა კომპანიამ გეფერინმა პროდუქცია ქუვეითში ექსპორტზე გაიტანა. ეს შესაძლებლობა კომპანიამ გეფერინსა და ქუვეითურ კომპანია A&M კომპანიის ხელშეკრულების გაფორმების შედეგად მოახერხა. კომპანია A&M კომპანია ქუვეითში ერთ-ერთი უმსხვილესია, რომელიც ტყავის იმპორტირებულ პროდუქციას ქვეყნის მასშტაბით ყიდის. ეს შანსი კომპანიამ სააგენტოს დახმარებით ჰონკონგის პოლიტიკურ გამოფენაზე ყოფნისას მიიღო, როცა მომავალ პარტნიორთან პირველი კომუნიკაცია შედგა. ახალშესაძლებლობებზეც ვისაუბრებს სტუდიაში სტუმრებთან, თუმცა იქამდე გეფერინის მორიგ წარმატებაზე მოგვიყვებით. ილია გეფერიძე, კომპანია გეფერინის დამფუძნებელი და რომან კეჟერაშვილი, სააგენტოს საწარმოის საქართველოში ექსპორტის მენეჯერი გვერდებიან ეთერში. დილომშვიდობის მოგესალმებით. გილოცავთ ახალ კონტრაქტს და წარმატებას. გილოცავთ და გითხრათ რომ გითხრათ დეტალები, როდის და რა მოცულობის ასე ვთქვათ პროდუქციას გაიტანთ უკვე ექსპორტზე. მოგესალმებით, მადლობა გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. გეფერინმა 2019 წლის მარტის თვეში მიიღო აწარმოა საქართველოში დაფინანსებით APLF-ის გამოფენაზე, სადაც უამრავი კომპანია იღებს მონაწილეობას, ასევე ჩამოდიან ბაიერები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან და ერთი სიტყვით ეს არის შესაძლებლობა, სადაც შეგიძლია აჩვენო შენი პროდუქცია პოტენციურ ბაიერებს. ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია ჩვენმა პროდუქციამ, გამოყოფთ რამოდენიმე კუთხეს, ერთი იყო ჩვენი დიზაინი, მეორე იყო ჩვენი საბითუმო ფასი და მესამე იყო მინიმალური მოთხოვნა. მაგალითად, ჩინურ კომპანიებს ჰქონდათ 500 ერთეულის მოთხოვნა ერთ პროდუქტზე, ჩვენ მქონდა 30, რაც უპირატესობაში გვაყენებდა პოტენციურ ბაიერებთან. გავაფორმეთ ხელშეკრულება A&M კომპანიისთან, რომელიც არის ქუვეითში ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია. და თავიდან დავუკეთოთ თქვენი მოთხოვნა იყო რომ ერთ ჯერზე 30 პროდუქტი წაიღოთ თუ რას გულისხმობს ეს მოთხოვნა? ანუ ეს არის შეკვეთის ფორმა, როდესაც მიდიხარ კომპანიას ან აქვს სურს მასთან შეკვეთა, ის გეუბნება რომ თქვენ უნდა შემიკვეთოთ მინიმუმ 30 ერთეული ერთი პროდუქტი. არ აქვს მნიშვნელობა რომელი პროდუქტი იქნება. და ჩინურ კომპანიებს აქვთ 500 და ეს დიდ უპირატესობაში გვაყენებდა მათთან. კი, ასევე ძალიან ყურად საღები ფაქტი არის ის რომ ჩვენ შევძელით ჩვენი საბითუმო ფასი იდენტური გახდა ჩინური კომპანიების. რაც ვფიქრობ ძალიან დიდი წარმატება არის. პირველ რიგში წაიღეს მათმა რამოდენიმე ნიმუში და ყველა პროდუქტი თითო ცალი და ცადეს თავიანთ მულტიბრენდულ მაღაზიებში თუ როგორ გაიყიდებოდა ჩვენი პროდუქცია. ოქტომბრის თვეში დაგვიბრუნდნენ ექსკლუზიურ ხელშეკრულებას და ეხლა გვიკეთებენ დიდი მოცულობის შეკვეთას და რომელიც გაიყიდება ისევ მაღაზიებში დიდი რაოდენობით. რა მოცულობაზე არის საუბარი, რა ვადიან ხელშეკრულებაზეა საუბარი და თქვენს წარმოებაში ეს დამატებით რა საწარმოო სიმძლავრეებს მოითხოვს? მოცულობა არის პირველ ეტაპზე 10000 დოლარამდე არის ეს ხელშეკრულება, მაგრამ ეს არის ყოველ მეორე თვეს უნდა გააკეთონ მსგავსი ტიპის ხელშეკრულება. მათმა შეიმუშავეს მარკეტინგული გეგმა მთელი ქუვეითის მასშტაბით და დაიწყება აქტიური გაყიდვები. რაც შეეხება წარმოებას, ჩვენ დავიმატეთ 150 კვადრატულ მეტრამდე ჩვენ საწარმოში ფართი და ვფართოვდებით და შევძლებთ ჩვენ რომ მოემსახუროთ
ამ კომპანიას. ექსკლუზივი გაქვთ მიცემული ხო? კი, ერთწლიანი ხელშეკრულება არის. ერთწლიანი ხელშეკრულება არის გაგრძელებით 3 წლამდე. ჩვენ რო საუბრობთ ხოლმე, როცა გამოფენებზე საუბრობთ და ვაანონსებთ ასე თქო კომპანიების სიგ წასვლას და შემდეგ რაღაცნაირად გვინდა ხოლმე რომ შევაჯამოთ რა შედეგები ჩამოვიტანოთ. ეს პირველი არ არის ხო, როდესაც გამოფენაზე შედგა კომუნიკაცია კომპანიასთან გეფერინისთვის. კი ბატონო, გეტყვით, გეფერინმა 3 საერთაშორისო გამოფენაზე მიიღო აწარმოების საქართველოს დაფინანსებით მონაწილეობა და ჩვენ შევძლებთ გავსულიყავით ექსპორტზე ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის სინგაპური, ქუვეითი და ჰონკონგი. ჰონკონგში მარტო ექსპორტზე აღაგვიტანია პროდუქცია, წინა წელსაც ვიყავით აღნიშნულ გამოფენაზე და ჩვენ გავხსენით ჩვენი კიოსკის ტიპის მაღაზია ისეთ სავაჭრო ცენტრში, რომელიც როგორც ყველაზე ძვირადღირებული სავაჭრო ცენტრის ტოპ-10-ში არის, ჰარბორ სიტიში. და დღესაც ფუნქციონირებს ეს ჩვენი მაღაზია იქ. როგორც ძალიან დიდი წარმატება იყო ჩვენი კომპანიის და არა მარტო ჩვენთვის ზოგადად. სანამ უშუალოდ თქვენ პრაქტიკას და გამოცდილებას გაუზიარებთ იმ ადამიანებს, ვინც მომავალ შესაძლოა ამ გამოფენებში მიიღო მონაწილეობა, მე სააგენტოს წარმომადგენელთან მინდა გადავინასო. პრინციპში ეს არის იმის მაგალითი, რაზეც ჩვენ საუბრობთ ხოლმე და ის შედეგი, რომელიც თქვენ კიდათ, რომ პრინციპში მიიღოთ, როცა ასეთ გამოფენებში თქვენ საუბენეფიციარებს გარკვეულწილად ეხმარებით, რომ მოხვდნენ. რა შესაძლებლობა დაინახეთ დამატებით ამ გამოფენებიდან გამომდინარე, ვისაუბრებთ კიდევ ერთ გამოფენაზე, რომელსაც სააგენტო უზრუნველყოფს, მაგრამ აი ამ კონკრეტული მაგალითის შემთხვევაში უფრო მეტად თანხებზე რო ვისაუბროთ და აი მოგებაზე, იმიტომ რომ ყველაფერი დათვლადი არის ჯამში, როცა სააგენტო რაღაც თანხას ხარჯავს და შემდეგ მან სახელმწიფო ბიუჯეტს უნდა მოუტანოს დამატებითი შემოსავალი. რა მაგალითი არის გეფერინის შემთხვევაში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ილიას კიდევ ერთხელ ულოცავ ნავშნ წარმატებას და ნამდვილად თვალსაჩინო მაგალითი არის ჩვენთვის, რომ საშუალო და მცირე მეწარმე ექსპორტიორი ასე წარმატება აღწევს, ჩვენთვისაც ძალიან დიდი мотиваცია არის ეს. ჩვენ არა მარტო ამ სექტორში იცით, რომ სხვა სექტორებითაც ვართ დაკავებული და წლის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ ათეულობით ასეთ ტიპის ორგანიზებას უწევთ ორგანიზებას და თანადაფინანსებას ქართული ექსპორტიორი კომპანიებისთვის და ჯამში ამ წლებში გაფორმებული კონტრაქტების ღირებულება და მოსავალდენი შეუკეთების ჩვენო დირექტორმა თქვა, ეს არაერთხელ არის $60 მილიონი სააგენტოს დაარსების დღიდან. 2018 წელს ეს იყო $30 მილიონამდე, რაც შეეხება თანხის ჩვენი დახარჯული ბიუჯეტი, ეს იყო დაახლოებით $3 მილიონზე მეტი, ანუ თანაფარდობა არის შესამჩნევი. ჩვენთვის ყველაზე მთავარი არის ის, რომ საშუალო და მცირე მეწარმეებში ვხედავთ იმ პოტენციალს, რომ მათ განახორციელონ ექსპორტი სხვადასხვა ბაზრებზე და ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი мотиваცია. აი როცა ქუვეითში გამოფენაზე გეფერინს თქვა ეხმარებოდით მოხვედრაში, როგორ არჩევთ ხოლმე და რის მიხედვით არჩევთ იმ კომპანიებს, რომლებმაც შესაძლოა მომავალში პარტნიორები იშოვონ? ანუ რამდენად გაქვთ შესწავლილი ბაზარი, რა შეიძლება იყოს ამა თუ იმ ქვეყანაზე, ან იქ დამსწრე თქვა პოტენციურ ბაიერებთან შეთავაზებული პროდუქტის საინტერესო? ძალიან კარგი კითხვაა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ გეფერინთან ერთად კიდევ 2 ქართული კომპანია მონაწილეობდა აღნიშნულ გამოფენაში და ჩვენთვის ეს არის ერთ-ერთი ინდიკატორი ამ მინიმუმ 3 ან 4 კომპანია მაინც უნდა იყოს დაინტერესებული და ჩვენც დავაფასებდეთ, რომ მათ აქვს პოტენციალი, რომ მივიღოთ გადაწყვეტილება, ანუ ერთ კომპანიას არ ვერგებით, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ კომპანიებთან გავდივართ კონსულტაციებს, როცა ხდება შერჩევა, შემდეგ ხდება ოფიციალურად სხვადასხვა საკომუნიკაციო არხებით გავრცელება, რომ კომპანიების მხრიდან არის დაინტერესება და ვისაც არ მიუწოდა, ვისაც არ ქონია ჩვენთან კომუნიკაცია, რომ მათაც ჰქონდეთ საშუალება დარეგისტრირდნენ და ჩვენ გვაქვს ასევე ექსპორტის ზაობის ტესტი, სპეციალურ ფორმატში შემუშავებული, რომელსაც ვავსებინებთ, შემდეგ ჩვენ რეკომენდაციებს ვაძლევთ, თუ არიან მზად თუ არა ჩვენ ზოგადად საშუალო მცირე მეწარმეებთან გვაქვს შეხება, არიან მზად თუ არა ამ ეტაპისთვის ექსპორტზე, იმიტომ რომ მათი მხრიდანაც გარკვეულ კონტრიბუციას მოითხოვს, ჩვენ მხოლოდ თანადაფინანსებაში შევდივართ და მათაც ხარჯი უნდა გაწიონ ამ შესაბამის გამოფენაში მონაწილეობისთვის. და ასევე ცალკე გამოფენას ვსწავლობთ ჩვენი გზებით, ვიყენებთ სხვადასხვა გზებს, როგორც არის მაგალითად trade map-ი, ვსწავლობთ ზოგადად ბაზარს და ეს გამოფენა არის თუ არა საერთაშორისო თუ რეგიონალური მასშტაბის. შესაბამისად ეს ერთობლიობაში ამ ყოველთვის ერთობლიობის გათვალისწინებით ხდება გადაწყვეტილების მიღება, ანუ ეს არის ჩვენი მხრიდან გარკვეული ანალიზის შედეგი და რა თქმა უნდა კომპანიების შეხედულებებს და კონსულტაციებს ვითვალისწინებთ. ამ შემთხვევაში რა იყო მთავარი мотиваცია? ინტერესი არსებობდა? ამ შემთხვევაში ილიამ სწორად აღნიშნა, რომ ჩვენ 2018 წელს უკვე მივიღეთ მონაწილეობა, ხდება მოხდა შეფასება ამ კრიტერიუმების მიხედვით, რაც უკვე აღნიშნე. 2018 წელს კომპანია გეფერმა
როდესაც მინდა ვთქვა, როდესაც პირველად მივდივართ გამოფენაზე, მაინც და მაინც შედეგს ეს თანხმობრივად არ ველოდებით, უფრო საექსპორტო პოტენციალის დადაცნობა რომ მოხდეს ქვეყნის ამას ვცდილობთ, მაგრამ პირველივე წელს მოხდა ის, რომ ყველაზე პრესტიჟულ სავაჭრო ცენტრში კომპანია გეფერინმა გახსნა კუნძულის ტიპის მაღაზია. შესაბამისად მივხვდით, რომ ფაქტი იყო უკვე რომ გამოფენაც საინტერესო და ბაიერებიც ძალიან რელევანტურები იყვნენ და ეს კომპანიები, ჩვენი მიერ შეჩეული კომპანიები იყვნენ შესაბამისი და რელევანტურები. ამიტომ 2019 წელს ძალიან მარტივად მოხდა გაწყვეტილების მიღება, ისევ კომპანიებთან იყო რა თქმა უნდა კონსულტაცია, მაგრამ უკვე გამოფენის შესახებ ანალიზი აღარ გავუკეთებია, იმიტომ რომ ფაქტი ქონდა და წარმატება. ესეთი რაღაცა სექტორული რაღაც პატარა ჭრილში ანალიზი არ ჭირდება იმ გამოფენას, რომელიც ახლა უნდა კითხოთ. აი ძალიან დიდი გამოფენაა ჩინეთში, China International Import Expo, რომელზეც ქართული კომპანიების მიდიან, სამზადისი უკვე დასრულებულია თუ არა, ამაზე რომ მოვყვეთ, რამდენი კომპანია იქნება და სექტორები აქ როგორ ირჩევა იმის მიხედვით, რომ ძალიან დიდი გამოფენა, ბაიერები მოდიან, რა ვიცი, ყველა ქვეყნიდან. ბატონო, მადლობა ამ შეკითხვისთვის. სამზადისი უკვე ფაქტობრივად დამთავრებულია. 5 ნოემბერს იწყება აღნიშნული გამოფენა, ბიზნეს პავილიონი კომერციული ნაწილი მთავრდება 10 ნოემბერს, ხოლო სამთავრობო ქვეყნების ეგრეთ წოდებული პავილიონი მთავრდება 20 ნოემბერს. ჩვენ მოგესალმებით 2018 წლის 1 იანვრიდან უკვე გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ჩინეთთან და ჩინეთი ჩვენთვის განიხილება როგორც ერთ სტრატეგიულ ბაზრად. ამ წელს სააგენტოს მხარდაჭერით და თანადაფინანსებით და მთლიანად ორგანიზებით ტექნიკურ ხარისხის ორგანიზებაში თავიდან ბოლომდე სააგენტოა ჩართული, იგებს 33 ქართული კომპანია საკმაოდ დივერსიფიცირებული პორტფელით მონაწილეობას. ეს სექტორები არის საკვები და სასმელი და შემდეგ კერძოდ ჩავთვლით თუ რა პროდუქტებს მოიცავს ეს და არის ასევე საფეიქრო, მათ შორის კომპანია გეფერენცირებს მონაწილეობას. ანუ 30 კომპანია არის საკვები და სასმელის წარმომავლები, 3 არის საფეიქრო მასიური წარმომავლები, იმიტომ რომ აქ არის ძირითადად ჩინეთის იმპორტზე გათვლილი განმტვენი არის ყველაზე დიდი 150-ზე მეტი ბაიერი ესწრება და ჩვენ ამის მიხედვით ვარჩევთ რამდენად მასიური წარმომავლები არიან და რამდენად შეუძლიათ აღნიშნული პოტენციურად შეკვეთების დაკმაყოფილება. საკვები და სასმელში გვაქვს ძალიან დივერსიფიცირებული სექტორი, ღვინო არის მხოლოდ 13 კომპანია, დანარჩენი არის მოიცავს ყავას, ჩაის, კენკროვან კულტურებს, ასევე თაფლს და ასე შემდეგ. ამ სიაგზელი არის, ასევე არის კონიაკი, ვისკი, პროსეკოს ტიპის ალკოჰოლური სასმელი, ბიო და ორგანული ნატურალური წვენები, ასევე ნექტარინზე დამზადებული ნატურალური წვენები. ეს საკმაოდ უძველია, რაც ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ აღნიშნულ გამოფენა ზოგადად არის ჩინეთის იმპორტზე გათვლილი, მოიცავს აბსოლუტურად ყველა სექტორს და ამ შემთხვევაში ჩვენ ჩათვალეთ საჭიროა რომ მხოლოდ ამ ორ სექტორზე გაგვეკეთებინა ფოკუსი, იმიტომ რომ სხვა სექტორებში ჯერ ჩვენ ინდუსტრიები არც არ ამზად ზოგ ინდუსტრიაში არ ყავს წარმომადგენლები სხვა მიმართულებით. და ბოლოს შეჯამებისაკენ, აი მსგავს გამოფენაზე, მათ შორის იმ ადამიანებისთვის, ვინც მონაწილეობას მიიღებენ და მათთვის, ვინც მომავალ გამოფენებში შეეცდება რომ საკუთარი პროდუქტი შესთავაზოს პოტენციურ დამკვეთებს. ილიად ძალიან მოკლედ მითხრათ, ერთგვარი ფორმულა და გზა, რომელთაც თქვენ ამ კონტრაქტამდე მიხვდეთ. რა ხდება გამოფენაზე, რა გზა უნდა გაიაროს კომპანიამ და რა თქვათ შეცდომები ან დაბრკოლებები შეხვდეთ თქვენ გზად, რომელიც შეიძლება სხვა ქართულმა კომპანიებმა გაითვალისწინონ. რამოდენიმე ფაქტორი არის მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი რაც არის, უნდა ჩავშდეთ ჩვენ ჩარჩოებში, ანუ ქართული კომპანიები ძირითადად მიმართავენ რაღაც ქართული ორნამენტებით აკეთონ პროდუქცია და ამ ხერხს იყენებენ. ჩვენ უნდა ვიფიქროთ მასშტაბურად, ჩვენი დიზაინი მიყვება თანამედროვე ტენდენციებს და ძალიან რთული აღიქواس რაღაც ქართული ორნამენტები. ეს იმას არ ნიშნავს, რომ უნდა გააკეთონ. უბრალოდ ეს არ უნდა იყოს ძირითადი მასობრივი წარმოება. სხვა მოთხოვნებია, ხო? ხო, ძირითადი მიმართულება რა. იქ უნდა განსხვავდებოდე რაღაცით სხვისგან. ანუ ჩვენი ბრენდის კონცეფცია ზუსტად ამისგან შედგება, რომ ჩვენი პროდუქცია არის განსხვავებული დიზაინის, ლიმიტირებული მოდელები და ეს ამან მოწონება დაიმსახურა როგორც საქართველოში, ისე სხვა ქვეყნებშიც. და დანიშნულოვანი ფაქტი არის საფასო პოლიტიკა. როდესაც მივდივართ ჩვენ უნდა გქონდეს განსაზღვრული კონკრეტულ ბაზარზე რა საფასო პოლიტიკა უნდა გქონდეს.
ანუ ძალიან ბევრი ქართული კომპანიისგან მინახავს, რომ იქ უკვე იბნევიან და ვერ ხვდებიან რა ფასი უთხრან კონკრეტულ ბაზარზე და ეს იწვევს ძალიან დიდ პრობლემას. წინასწარ მომზადება ჭირდება მაგათ ყველას და ეს შესაძლებელი არის მათ შორის კონსულტაციებით აწარმოე საქართველოს. კი, რა თქმა უნდა, энэ ამ ხრივ გამოჩვეული არის, იმიტომ რომ საკმაოდ მომზადებული მიდის ხომ და ეს არის მე ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი. პოტენციურად შენ შემწყვილოს რაც შეიძლება პრობლემა და კითხვა ქონდეს, წინასწარ უნდა იყო მომზადებული და იქ გამოფენის დროს არ უნდა გიწევდეს კომერციულ პირობებზე მოლაპარაკება, რაღაც ჩარჩო უნდა ქონდეს შექმნილი, მე რა თქმა უნდა მოლაპარაკება და ყველაფერი, მაგრამ უნდა იყოს წინასწარ მზად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია, აჩვენებს შემზაობას, რომ ხარ მზად მოლაპარაკებისთვისაც და მზად ხარ ექსპორტისთვის. ანუ ეს ჩვენთან შეუძლია რა თქმა უნდა კონსულტაცია, თუ რა ბაზარზე, რა საფასო პოლიტიკა შეიძლება იყოს, მაგრამ ამ შემთხვევაში პირველ რიგში არის კომპანიის პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა კომერციულ პირობების შემუშავებაში იმპერატიულად ვერ ვერევით, ჩვენ მხოლოდ რეკომენდაციური ხასიათი გვაქვს და ამიტომ თვითონ კომპანიამ უნდა იმუშაოს ძალიან ბევრი, ეს არის ჩვენი რეკომენდაცია. ასევე ჩვენ გვაქვს ჩვენი ბაზა ამ კომპანიების სხვადასხვა სექტორში და ვარ ძალიან ღია ნებისმიერ კომპანიას შეუძლია დაუკავშირდეს და მიიღოს ჩვენი გამოფენების შესახებ მიმდინარე ღონისძიებების შესახებ ინფორმაცია, ჩაიძეს ასევე ამ ბაზაში და შემდეგ შეავსოს ეს ექსპორტიზაობის ტესტი და განვიხილოთ მისი მონაწილეობა სხვადასხვა გამოფენაში, რომელსაც სააგენტო გეკეთებს. მაგალითები იქნება мотивация იმისთვის, რომ სხვა ქართულმა კომპანიებმაც ამ ფორმით საკუთარი პროდუქტის სოფლიოსათვის შეთავაზება მოახერხონ. ჩინეთიდანაც გვექნება საშუალება, რომ წარმატებას გისურვებთ გამოფენაზე ჩინეთში, რა თქმა უნდა, წარმატებას უსურვებთ გეფერის კიდევ ბევრ კონტრაქტს საერთაშორისო მასშტაბით. ელია გეფერიძეს, კომპანია გეფერინის დამფუძნებელს და რომან გეჟერაშვილს სააგენტოს აწარმოე საქართველოს ექსპორტის მენეჯერის მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. და ლუდის საერთაშორისო ბრენდი ბავარია და ქართული ლუდის კომპანია ურთიერთობის გაღრმავების ახალ ეტაპზე გადადიან. სწორედ თანამშრომლობის ფარგლებში მიღწეული შედეგები და სამომავლო გეგმები დღეს მხარებმა ქართული ლუდის კომპანიის ქარხანაში განიხილეს. ბავარიის წარმომადგენლები სვიკენსელების სამეფო ოჯახით ცნობილი ლუდის ქართულ წარმოებას გაეცნენ და მედიას მომდევნო ეტაპის გეგმები გაუმხილეს. აღსანიშნავია, რომ 2019 წელს ბრენდი ბავარია 300 წლის გახდა ქართული ლუდის კომპანიაში. მათი ვიზიტის დეტალებზე ნახოთ სიუჟეტი. უკვე 4 წელია ქართული ლუდის კომპანიის მაღალტექნოლოგიურმა ქარხანამ ლუდის სამსაუკუნოვანი ბრენდის ბავარიას გემო გაიგო. ამ ბრენდს მსოფლიოს მასშტაბით და მათ შორის საქართველოში სვინკელსების სამეფო ოჯახი წარმოადგენს. ლიცენზიის მიღებიდან დღემდე გავლილი ეტაპები კი ოჯახის წევრებმა ადგილზე პირადად ჩაიბარეს. სწორედ ამ თანამშრომლობის შედეგად ლუდის ლიცენზირებულ ბრენდებს შორის ბავარიამ საქართველოში ლიდერის პოზიციები დაიკავა. We started 4 years ago with ZSENI. ჩვენ თანამშრომლობა 4 წლის წინ დავიწყეთ. მახსოვს, რომ თავიდანვე ამ ქარხნის ტექნიკური აღჭურვილობით ნამდვილად შტაბ-ეშტილებების ქვეშ ვიყავით. ჩვენ ბავარიის ჩამოსასხმელად ლიცენზია ზედაზე, სწორედ წარმოების უმაღლესი ხარისხისა და ტექნიკური აღჭურვილობისთვის მივეცით. ჩვენი ოჯახისთვის მნიშვნელოვანია რეგიონში ისეთი პარტნიორის ყოლა, როგორიც არის ზედაზენი. თანამშრომლობის 4 წლის თავზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბავარიის წარმოების მოცულობა საკმაოდ დიდია, რაც ყოველწლიურად იზრდება. შევაჯამეთ 4 წლის თანამშრომლობის შედეგები, რომელიც მართლა ძალიან განსხვავებული არის და წარმატების ძალიან კარგი ისტორია არის, იმიტომ რომ 4 წლის განმავლობაში ბრენდი ბავარია საქართველოში არის ერთ-ერთი ლიდერი ბრენდი, რომელიც ძალიან ესე ვთქვათ, კარგი შედეგებს აწვდენებს და მომხმარებელთათვის ძალიან ახლობელია და ძალიან მისაღები ბრენდი არის. ბავარიას გრძელვადიანი გეგმები მხოლოდ საქართველოს არ ეხება. ქართული ლუდის კომპანია ამ ბრენდს საექსპორტო ბაზრებზეც გაიტანს, რისთვისაც მოსამზადებელი სამუშაოები უკვე აქტიურად მიმდინარეობს. დავგეგმეთ მომავალი წელი და ასევე საუბარი შეეხებოდა ახლო სამეზობლოში, რომ მათი წარმომადგენლობა ვიკისროთ ჩვენმა კომპანიამ. და აქედან გამომდინარე ამ საკითხებთან დაკავშირებით მიდიოდა საუბარი. რაც შეეხება ქვეყნებს, სად ვიქნებით წარმოდგენილები, ამას ალბათ უახლოეს მომავალში უკვე დავაკონკრეტებთ ისე, რამოდენიმე ქვეყანა განიხილება. 2020 წლიდან ქართულ ბავარიული მიზნები სავარაუდოდ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნების ბაზრებს დაფარავს. საფუძველი კი გრძელვადიანი თანამშრომლობის შეთანხმებაა, რომლის მიხედვით საქართველოში 2026 წლამდე ბავარიის ბრენდი მხოლოდ ქართული ლუდის კომპანიის საწარმოო ხაზებში დარჩება. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს.
სიახლე კინომოყვარულებს სილქნეტისგან. თქვენს ვიდეოთეკას დაემატა ახალი კატეგორია სილქნეტი გირჩევთ, რომლის საშუალებით შესაძლებლობა გეძლევათ უყუროთ სპეციალურად თქვენთვის შერჩეულ სამ ფილმს ერთი კვირის განმავლობაში შეუზღუდავად, მხოლოდ 3 ლარა. სილქნეტი ყველაფერი კავშირშია. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. დედამიწი საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. დადასტური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. იცი რა არის გალფ კლუბი? გალფ კლუბი არის ზრდადი ფასდაკლების და დაგროვების ბარათი. აგროვებ ქულებს და იგებს სპეციალურ შემოთავაზებებს პარტნიორი ორგანიზაციებისგან. ქულებით ყიდულობს საწვავს ან ნებისმიერ პროდუქტს გალფ სტორის ქსელში. იხდი კომუნალურ გადასახადებს, მონაწილეობთ სხვადასხვა აქციებსა და გრანდიოზულ გათამაშებებში. გალფ კლუბი არის მობილური აპლიკაცია, SMS რეპორტინგი, 15 თეთრი ფასდაკლება ყოველ კვირადღეს, 50%-იანი ფასდაკლება ჰოთ-დოგსა და ყავაზე, გაორმაგებული ქულების აქციები, გათამაშებები, ახალი შესაძლებლობები და ეს ყველაფერი ერთ ბარათში. გალფ კლუბი, ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს. საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. გლოუ აპლიკაციაა, რომელსაც ყველაფერი მოაქვს, რაც გსურს. მოგშვიდა? სუში? ან პიცა მოგინდა? თუ ხინკალი? შეუკვეთე გლოუს. ან შეგიძლია თვალი ადევნო შენ შეკვეთას და კურიერსაც დაუკავშირდე, სანამ შენთან მოვა. გახსოვდეს, გლოუს საჭმლის გარდა ბევრი სხვა რამ მოაქვს. სურსათი, ფარმაცევტული პროდუქტები, ყვავილები და საჩუქრები. გადმოწერე აპლიკაცია და შეუკვეთე გლოუს რაც გინდა. როცა გაციება მთელი დღის გეგმებს გიცვლით. დგება ტერაფლუს დრო. ტერაფლუ ექსტრას ორმაგი ძალა გეხმარებათ გრიპისა და გაციების სიმპტომებისგან გათავისუფლებაში. და თქვენ კვლავ თამაშში ხართ. სტოპ გაციება. ტერაფლუს დროა. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ითამაშე განახლებული სპორტი ევროპაბეტზე და მოიგე 2019 წლის Mercedes G-კლასი. შაბათობით მარი და მისი დედიკო გემრიელ საუზმეს ამზადებენ. ხოლო მარტივი რეცეპტით ამზადებული არაჟანი პრეზიდენტი ყველაზე მნიშვნელოვანი ინგრედიენტია. ნოღიერი, ნაზი, მათი საღმძვრელი, უმაღლესი ხარისხის ნაღებისგან დამზადებული საოცრად გემრიელია. არაჟანი პრეზიდენტი, შეხედეთ ცხოვრებას მადიანად. რა უფრო გემრიელია კოკა-კოლასთან ერთად? ბურგერი. მწვადი. პიცა. ჯერ კოკა-კოლა. გამაგრილებელი. ბევრად უფრო გემრიელია. გამაგრილებელი. რაც არ უნდა აირჩიო, კოკა-კოლა ყველა კერძს დღესასწაულად აქცევს. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი 1 კილოში. დიროლი. აღაფთოვანებს გემოთი.
ტიროლი აღაფრთოვანებს გემოთი. პრეტესტში ოცლარად გადაამოწმეთ თქვენი ავტომობილის მზაობა ტექნიკური ინსპექტირებისთვის. დაუმართავობის შემთხვევაში ვაგვარებთ გამონაბოლქვის, მუხრუჭების, მაშუქების და სხვა პრობლემებს. სურვილი შემთხვევაში თავად გავატარებთ ინსპექტირებას. დაგვიკავშირდით 568 840. გინდა ნახო რამდენი გეხარჯება, როცა გემრიელ საკვებს მიირთმევა. ან პარასკევობით მეგობრებთან ერთად მუსიკის მოსასმენად რომ გადიხარ. მაშინ როცა ტაქსით ან ავტობუსით ვგზავრობ. დათვირთული მუშაობის შემდეგ დამსახურებული შვებულება რამდენი დაგიჯდა. კომუნალურები ამ თვეში? საყიდლები, რომელსაც ვერ გაექცევი. ამ კითხვებზე პასუხი შენს პერსონალურ ფინანსურ მენეჯერს აქვს. ლუკიჩ, ამ სათამაშოს გაგატა ნინი გამეფუტა და იქნებ შემირიგდეს რამ. ეს პლატ ჩემს გიუნას ჩაუტანე რომ პირი ჩაიტბარონოს. ლუკაშვილო ნაირა იყო მოსული მაღაზიის გამყიდველი. მისი დიშვილი. გავხილით ლუკას. თქვენ სამანათებს ჩვენ წავიღებთ ნებისმიერი მიმართულებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორი ლევან ახვლედიანი აცხადებს, რომ თუ სამ ძირითად საკითხზე მთავრობასა შეთანხმება მოხდება, ანაკლის სპორტის მშენებლობა 6 თვის თავზე დაიწყება. საქართველოში სამშენებლო ნებართვების რაოდენობა გაიზარდა 2019 წლის იანვარ-სექტემბერში გაცემულია 7802 ნებართვა, რაც იმას ნიშნავს, რომ წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 1.3%-იანი ზრდა. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი იმედს გამოთქვამს, რომ მასურეთის რეაბილიტაციის შემდეგ ინვესტორების ინტერესი მის მიმართ გაიზრდება. სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი საფრანგეთის სოფლის მეურნეობის კვლევების ეროვნულ ინსტიტუტთან თანამშრომლობის ახალი ეტაპის საფუძველზე ვაზის ჯიშების მრავალფეროვნებას ქართველი და ფრანგი ექსპერტები შეისწავლიან. ბოსტონში ქართული ღვინის ფორუმი გაიმართა. ფორუმის სამდღიანი პროგრამა საფერავისა და ქვევრის ღვინის ფესტივალს, ქვევრის სიმპოზიუმს და ქართული ღვინის დეგუსტაცია სემინარს კომერციული პირებისთვის მოიცავდა. 1 ნოემბრიდან A კატეგორიის ტაქსის მძღოლებს ავტომანქანის სალონის ქიმწმენდის ვაუჩერების მიღება ისევ შეეძლებათ. ავტომანქანის პარკირების წესის დარღვევაზე ჯარიმა 10 ლარიდან 50 ლარამდე გაიზარდა. სიახლეებისთვის მადლობა. BMG-ს საქმიანი დილის ეთერს კი რამდენიმე წამში უკვე ლევან თაღაშვილთან ერთად და მის სტუმრებთან გავაგრძელებთ. რუბრიკაში ლევანი ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის და ბრიტანეთის საბჭოს ერთობლივ პროექტზე მოგიყვებათ, რომელიც ახალგაზრდა მეწარმეების მხარდასაჭერად შეიქმნა. სწორედ ლევანი გვერდება სტუმრებთან ერთად. ლევან დილომშვიდობისა და მიესალმებით შენ სტუმრებს. ერთიანი პროექტის ფარგლებში საქართველოში ჰენლისა და BTU-ს ერთობლივი ცენტრი გაიხსნება ანტრეპრენერებისთვის, რომლის მიზანიც სტარტაპერების, მცირე და საშუალო მეწარმეების მხარდაჭერა იქნება იდეის გენერირებიდან კომერციალიზაციამდე. კიდევ რა პროექტები გეგმება Creative Spark-თან ერთად და როგორ შეგეძლებათ მასში მონაწილეობის მიღება და ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი ნინო ენუქიძე და ბრიტანეთის საბჭოს წარმომადგენელი მაია დარჩია გვეტყვიან ამ ყველაფერს, რომლებიც გვერდებიან საქმიანი დილის ეთერში. დილომშვიდობის. მადლობა რომ გვეწვიოთ კიდევ ერთხელ. როგორც ვიცი, ჰელის უნივერსიტეტთან ერთად პირველად ხდება, რომ ის პარტნიორთან ერთად აკეთებს მსგავს პროექტს, რაც ნიშნავს ეს საქართველოსთვის და რა მასშტაბის ცენტრი იქნება ახლა დაფუძნებული ცენტრი. მოგესალმებით. ჰენლის ბიზნესის სკოლისთვის ნამდვილად ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც მათი ძალიან მაღალ რეიტინგული მეწარმეების ცენტრი ბრიტანეთის საზღვრებს გასცდა და პარტნიორთან ერთად დააფუძნა მეორე ცენტრი, რომელიც Silicon Valley თბილისში არის განთავსებული და რომელიც უკვე 2 დღეა ფუნქციონირებს.
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ჩვენი სტუდენტებისთვის, ვინაიდან ჩვენ დაარსების მომენტშივე ვთქვით, რომ სამეწარმეო ეკოსისტემის ფორმირებაზე როცა ვსაუბრობთ, ამის მონაწილე და ბენეფიციარი გვინდა იყოს ყველა მეწარმე, რომელსაც რაიმე ტიპის მხარდაჭერა ჭირდება და რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობს. შესაბამისად, ჩვენი კარი ღია არის ნებისმიერი მსურველისთვის, ნებისმიერი სერვისი, რომელსაც ჰელის მეწარმეობის ცენტრი BTU-ში სთავაზობს. აი კონკრეტულად რაში გამოიხატება სტარტაპერების დახმარება, რომ ჩავშალოთ მეწარმეობის ცენტრს აქვს რამდენიმე მიმართულება. ეს არის ბიზნეს აქსელერატორი, ბიზნეს ინკუბატორი, ეს არის მეწარმეობის განვითარებისთვის საჭირო კვლევები, რომელსაც დღეს 2 საათზე ვაანონსებთ პირველ კვლევას, ეს არის წვდომა ფინანსებთან, როგორი არის ეკოსისტემები მსოფლიოში და რა ტიპის ფინანსებთან შეუძლია წვდომა ქონდეს მეწარმეს მსოფლიოში და საქართველოს მაგალითის ანალიზი გვაინტერესებს და შემდეგ შესაბამისი რეკომენდაციების გაცემა სხვადასხვა სახელმწიფო თუ კერძო სტრუქტურების მიმართ და ამ კვლევის შედეგებს ძალიან მასშტაბურ სამეწარმეო ფორუმზე ვაპირებთ, რომ განვახორციელოთ, რომელსაც აი ხო თქვენი ეთერი დავაანონსებ, რომ გსურს გაკეთდეს არაუგვიანეს მარტისა. ეს არის პირველი საერთაშორისო ფორუმი მეწარმეობაში, რომელსაც ბრიტანეთის მხარესთან ერთად ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ. ასევე არის ლიტერატურა, ქართულენოვანი ლიტერატურა მეწარმეობის მიმართულებით არ არსებობს და როდესაც ჩვენ, მე შემიძლია ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სახელით ვისაუბრო, რომ ვინაიდან ჩვენი განაცხადი და ჩვენი უმთავრესი მისია არის ინოვაციების, ტექნოლოგიების და მეწარმეობის მხარდაჭერა და ამ ეკოსისტემის ფორმირება Silicon Valley თბილისში, შესაბამისი განახლებული არის უახლესი ლიტერატურის გარეშე. ამის არა, ქართულ ენაზე არ არსებობს და ესეც ცენტრის ერთ-ერთი ფუნქცია იქნება, რომ მუდმივად ეს ახალი ლიტერატურა ქართულ ენაზე. რა დაინტერესება ჰქონდა ბრიტანეთის ბიზნეს საბჭოს, ამაზე ვისაუბროთ და ზოგადად Creative Sparks ამ ცენტრში რისი ხელშეწყობა აქვს ურთ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. როდესაც ბრიტანეთის საბჭოში გაჩნდა ეს იდეა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში განიხილებოდა ადგილობრივი შესაძლებლობები და ადგილობრივი პოტენციალი საერთაშორისო თანამშრომლობისთვის. თქვენს კითხვას რო პასუხი გავცე, ბრიტანეთის საბჭოსა და საერთოდ ბრიტანული მხარის ინტერესი არის ღიაობა, გახსნილობა და საერთაშორისო კონტაქტები პოტენციურ ბაზართან. და ამ თვალსაზრისით ახალგაზრდობა, რა თქმა უნდა, ზუსტად მიზანი ზუსტად ამ პროგრამის ის იყო, ჩადებული იყო თავიდანვე, რომ უმაღლეს სასწავლებლებში, სადაც სწორედ ახალგაზრდა თაობასთან მუშაობა მიმდინარეობს და მათ პროფესიულ ცოდნას აძლევენ და აკადემიურ ცოდნას. უნივერსიტეტების დამთავრების შემდეგ ეს ადამიანები ხშირად იყვნენ დარჩენილები ეს პირისპირ ცხოვრებასთან რაღაც ცხოვრებისეული უნარების გარეშე და ბრიტანეთის საბჭოს და ბრიტანული მხარის ინტერესი იყო, რომ ორმხრივი თანამშრომლობების საფუძველზე ახალგაზრდა თაობისთვის, რომელმაც მომავალში უკვე იმ გამოწვევებს უნდა უპასუხოს, რაც საერთოდ გლობალურად დგას კაცობრიობის წინაშე, გქონდეთ ეს იარაღი, უნარები, რომლითაც ისინი შეძლებენ გაუძღვენ საკუთარი კარიერის განვითარებას და ამ თვალსაზრისით საქართველოში ძალიან კარგად მიმდინარეობს ეს პროგრამა. სამაგალითოა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის თანამშრომლობა ამ პროგრამაში ბრიტანულ მხარესთან და ზოგადად ეს საერთაშორისო თანამშრომლობები, ორმხრივი იდეების გაცვლები არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ რეალურად ესე არ არის, რომ ეს ბრიტანელები მოდიან და ჭკუას გვასწავლიან და მე მგონი ნინო ამაში დამხმარება. ისინი თვითონ ყოველთვის ამბობენ, რომ ძალიან ბევრი გამოცდილების მიღების სურვილი აქვს და ცოდნის მიღების. კონკრეტულად რაში გამოიხატება ეს მხარდაჭერა, ექნება ეს ფინანსური დახმარება, ტრენინგები, თუნდაც გაცვლითი პროგრამები, რაში ასე ვთქვათ მონეტიზაცია როგორ მოხდება ყველაფერს? ძირითადად ეს ხდება, რა თქმა უნდა, ფინანსური მხარდაჭერით. ბრიტანეთის საბჭო 2 წლის განმავლობაში ფინანსურად აფინანსებს სრულად ამ აქტივობებს, თანამშრომლებს აქ მიმდინარე ყველა ამ პროგრამაში მიმდინარე ყველა ღონისძიებას და ამავე დროს ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ყველა მონაწილე უნივერსიტეტთან საქართველოში, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ პროგრამის მდგრადობას, რათა მაშინ, როდესაც უკვე ბრიტანული მხარე აღარ დააფინანსებს პროგრამას, მათ შეძლონ მუშაობის გაგრძელება იმავე პარტნიორებთან და სხვა
ახალ პარტნიორობებთან, იმისათვის რომ ეს ხარდაჭერა, ახალგაზრდა თაობა იქნება ეს თუ ზოგადად მეწარმეები გაგრძელდეს უნივერსიტეტების. აუცილებლად მინდა რომ მეორე პროგრამაზეც მოვასწროთ შეჯამებისკენ რომ წავიდეთ, აი ვესტმინსტერის უნივერსიტეტთანაც აპირებთ როგორც იცი რეგიონებში ძალიან ისეთი სერიოზული პროექტების განხორციელებას, ამაზეც მოვუყევით ორიოდე სიტყვით. ესეთ რეგიონებში არის კიდევ ერთი ძალიან დიდი გამოწვევა, რაც იწყება ციფრული წიგნიერებით, ასე ვთქვათ, როდესაც რეგიონში მცხოვრებ ახალგაზრდებს გაცილებით ნაკლები აქვთ ციფრულ ტექნოლოგიებთან ურთიერთობის უნარჩვევები, რაც ეს არის დედაქალაქში, ვიდრე ეს არის დედაქალაქში. შესაბამისად, საქართველოს ეროვნულ მუზეუმთან პარტნიორობით ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ავირჩიოთ, დავიწყოთ საქართველოს ტურისტული დესტინაციებით იმ რეგიონებით, რომელსაც მეტი პოტენციალი აქვს ტურისტულად და გადავამზადოთ ამ რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდები ციფრულ ტექნოლოგიებში, ინოვაციებში და შემდეგ განვახორციელოთ ძალიან საინტერესო ინოვაციური პროექტები, რომელშიც უშუალოდ ეს გადამზადებული ბენეფიციარები ჩაერთვებიან და ეს პროდუქტები, ეს კრეატიული იდეები განხორციელდება მუზეუმთან პარტნიორობის ფარგლებში. ეს პროექტი პრინციპში დღეიდან უკვე დაწყებული არის. აი ვანის მუზეუმი და ეს გეგმა იყო ძალიან საინტერესო. ვანის მუზეუმთან დაკავშირებით ერთ დიდ პრეზენტაციას გავმართავთ და დეტალებს იქ გავაჟღერებ, თუმცა ახლა რაც შემეძლია ვთქვა, არის სამი ძირითადი ლოკაცია, საიდანაც ვიწყებთ. ეს არის ვანი და მისი არქეოლოგიური აღმოჩენები, რომელიც არამხოლოდ საქართველოს, მსოფლიოსთვის უმნიშვნელოვანესი არის. ეს არის ბულნისით მანისის ტერიტორია, სადაც პირველი ევროპელები ბჭყალებში უკვე გავაციფრულეთ და ძალიან საინტერესო ვირტუალური ტური შეუძლიათ ისარგებლონ დმანისის არქეოლოგიური მუზეუმის დამთვალიერებლებს და ასევე სიღნაღი არის ძალიან საინტერესო ლოკაცია ჩვენთვის. თუმცა ეს არის მხოლოდ სამი მიმართულება, რითიც ვიწყებთ, მაგრამ პროექტი ვინაიდან ხორციელდება 1 წლის განმავლობაში, ვფიქრობთ, რომ ვეცდებით, რომ საქართველოს ყველა რეგიონი მოვიცვათ, ვინაიდან თუნდაც ტურისტული პოტენციალის თვალსაზრისით თუ შევხედავთ, არ არსებობს საქართველოს რეგიონი, რომელსაც ეს პოტენციალი არ გააჩნია. ამიტომ გვინდა რომ ეს გადამზადება ინოვაციებში და ტექნოლოგიებში მოხდეს მაქსიმალურად იმ რეგიონებში, ჩვენი სტუდენტების ჩართულობით და რა თქმა უნდა ჩვენი აკადემიური მხოლოდ თბილისი არ უნდა იყოს ტექნოლოგიების და ინოვაციების ცენტრი. ძალიან ბევრი იდეა არის რეგიონში და ნამდვილად კარგი საქმე კეთდება. ძალიან დიდი მადლობა წარმატებები ბრიტანის საბჭოს და ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტს. ნინო ენუქიძე, BTU-ს რექტორი და მაია დარჩია ბრიტანის საბჭოს ხელოვნების პროგრამის მენეჯერი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მათ ჩვენთან სტუმრობისათვის და საინტერესო ამბების გაზიარებისათვის ტრადიციულად. ახლა წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და დაგიბრუნდებით ძალიან მალე. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გასტროტეკი, ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი, თბილისი, წერეთლის 66. გინდა ნახო რამდენი გეხარჯება, როცა გემრიელ საკვებს მიირთმევ. ან პარასკევობით მეგობრებთან ერთად მუსიკის მოსასმენად რომ გადიხარ. მაშინ როცა ტაქსით ან ავტობუსით ვგზავრობ. დათვირთული მუშაობის შემდეგ დამსახურებული შვებულება რამდენი დაგიჯდა. კომუნალურები ამ თვეში? საყიდლები, რომელსაც ვერ გაეცემი. ამ კითხვებზე პასუხი შენს პერსონალურ ფინანსურ მენეჯერს აქვს. კვარცის ქვების ყველაზე დიდი არჩევანი საქართველოში. კვარცი იდეალური ზედაპირია სამზარეულოსთვის. ზოდი, გარემონტეს სიყვარულით. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით, მაგრამ რაღაც შეიცვალა. აბა ახლა ნახეთ. დილით სახლის დავაგება. დღისით შვილიშვილები. ესეგვებიც გვიანობამდე. და მე
ვოლტარენ ემუგელი 2%-იანი აღწევს ღრმად ანთებით ქსოვილებში. შეიცავს აქტიური ნივთიერების ორმაկ კონცენტრაციას, ამსუბუქებს ტკივილს და ამცირებს ანთებას დილიდან საღამომდე. დაიწყეთ დღე ქრონიკული ტკივილის გარეშე ვოლტარენ 2%-თან ერთად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ გადაცემის ყველა ვიდეო MyVideoზე. ლიდერბეთის ჩემპიონთა ლიგის გათამაშება გრძელდება. იჩქარეთ 15 დეკემბრამდე დარჩა 4 ეტაპი. დააგროვე ბილეთები სპორტში, სლოტებში და ლიდერბეთის ყველა თამაშობაში. დაელოდე ზარს. მოიგებ ფულადი პრიზები, ორკაციანი საგზური მადრიდის რეალის თამაშზე და შენი საოცრებო ავტომობილი Porsche. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს. საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. რა უფრო გემრიელია კოკაკოლასთან ერთად? ბურგერი. მწვადი. პიცა. ჯერ კოკაკოლა. გამაგრილებელი. ბევრად უფრო გემრიელია. გამაგრილებელი. რაც არ უნდა აირჩიო, კოკაკოლა ყველა კერძს დღესასწაულად აღწევს. გლოუ აპლიკაციაა, რომელსაც ყველაფერი მოაქვს, რაც გსურს. მოგშვიდა? სუში? ან პიცა მოგინდა? თუ ხინკალი? შეუკვეთე გლოვოს. ან შეგიძლია თვალი ადევნო შენ შეკვეთას და კურიერსაც დაუკავშირდე, სანამ შენთან მოვა. გახსოვდეს, გლოვოს საჭმლის გარდა ბევრი სხვა რამ მოაქვს. სურსათი, ფარმაცევტული პროდუქტები, ყვავილები და საჩუქრები. გადმოწერე აპლიკაცია და შეუკვეთე გლოვოს რაც გინდა. როცა გაციება მთელი დღის გეგმებს გიცვლით. დგება TerraPlus-დრო. TerraPlus ექსტრას ფორმაგი ძალა გეხმარებათ გრიპისა და გაციების სიმპტომებისგან გათავისუფლებაში. და თქვენ კვლავ თამაშში ხართ. სტოპ გაციება. TerraPlus-დროა. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გასინჯეთ ინოვაციური იაკობს სამიერთში გრანულებიანი ყავით. ნარჩევი მარცვლების მდიდარი არომატი და ნაღების გემო მოსახერხებელ მიქსის ფორმატში. მდიდარი არომატი და ნაღების გემო. Sous aucun prétexte, je ne veux avoir de réflexe malheureux. გსურთ რაიმე მადის აღმძრელი ყავისთვის? 7 Days-ის mini croissant-ით. Comment te dire adieu? და 7 Days-ის mini ბისკვიტით. Cœur de silex. 7 Days-ის mini croissant-ით და ბისკვიტი. ყავის საუკეთესო მეგობარი. თუ შარდის შეუკავებლობა ხშირად გახსენებთ თავს და უხერხულ სიტუაციებს გიქმნით, იცოდეთ, რომ მარტო არ ხართ. კამფეტის უროლოგიური საფენი დაგეხმარებათ პრობლემის მოგვარებაში. სპეციალური დიზაინის მქონე საფენი სუპერშემწოვი გრანულების მეშვეობით სწრაფად იწვევს სითხეს და უზრუნველყოფს თქვენს კომფორტს. დაიბრუნეთ თავდაჯერება და ისიამოვნე ყველა მნიშვნელოვანი მომენტით კამფეტთან ერთად. თანაბარი სითბო ოთახებში, ცხელი წყალი აბაზანასა და სამზარეულოში. ბოშის გათბობის და ცხელი წყლის ქვაბი გამოირჩევა ეკონომიურობით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადით. ქებული კლიმატი, ჩვენ ვქმნით ამინს. დავიკავშირდით 202 22 22. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. საქმენდილის ბოლო ბლოკში HR Hub-ის თანადამფუძნებლებთან ანინა უდარაშვილთან, ანა გზირიშვილთან ერთად უნდა უმასპინძლოთ სტუმრებს. დილომშვიდობის, ანა მოგესალმებით. დილომშვიდობისა. HR Hub-ის რუბრიკა დღეს დაეთმობა ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ თემას. როგორ ვიპოვოთ სამსახურის, სასურველი სამსახური. ყველა ჩვენგანის ცხოვრებაში დგება მომენტი, როდესაც ვიწყებთ სამუშაოს ძებნას. თუმცა ეს პროცესი სხვადასხვა სირთულესთან არის დაკავშირებული. არანაკლებ მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე ვდგებით რეზიუმესა და სამოტივაციო წერილის შედგენისას. ეს ორი დოკუმენტი ერთგვარი სავიზიტო ბარათია ჩვენსა და დამსაქმებელს შორის. ცნობილია, რომ არც თუ ისე იშვიათად სწორედ ამ ეტაპზე უშვებენ აპლიკანტები გარკვეულ შეცდომებს. როგორი უნდა იყოს თანამედროვე რეზიუმე და როგორ გამოვიყენოთ სოციალური ქსელები დასაქმებისთვის. ექცევა თუ არა ყურადღება ინფორმაციის მოცულობასა და თანმიმდევრულობას. რა ტიპის შეცდომებს უშვებენ კანდიდატები ყველაზე ხშირად? ამ კითხვებზე ჩვენი სტუმრები ანა გზირიშვილთან ერთად გვიპასუხებენ. ანა, გამარჯობა. ძალიან სასიამოვნო გარემოში იმყოფები KD Forage-ში. მივესალმები ჩვენს სტუმრებს. მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. დიახ, მე ვიმყოფები საერთო King David-ის საერთო სამუშაო სივრცეში და შევეცდები ჩემს სტუმრებთან ერთად მაყურებელს მივცეთ ის რეკომენდაციები და რჩევები, რომლებიც სამსახურის საძიებლად გამოადგებათ. HR პროფესიონალები ნინო ჯინჯოლოვა და სალომე კიგურაძე იმყოფებიან ახლა ჩემთან ერთად. მოდი სალომესგან დავიწყებ. სალომე, ზოგადად არსებობს ეს თუ არსებობს ცნება იდეალური რეზიუმე, როგორ უნდა გამოიყურებოდეს და რა უნდა გავითვალისწინოთ წინათ, როდესაც ვთქვათ, ავარჩიეთ უკვე სასურველი ვაკანსია და დავდექით ფაქტის წინაშე, რომ უნდა გავაგზავნოთ ეგრეთ წოდებული CV. იდეალური CV ესე არ არსებობს ალბათ, იმიტომ რომ მაინც ინდივიდუალიზმამდე მიდის ყველაფერი და ამას როცა მეკითხებიან, აი არ ვიცი ხოლმე რა ვუპასუხო. მე რაც ვიცი, როდესაც CV, ანუ როდესაც თქვენ აგზავნით ვაკანსიას რომელიმე კომპანიაში ან რაიმე პოზიციაზე, აუცილებელია რომ კიდევ ერთხელ გადახედოთ, შეხედოთ, გაითვალისწინოთ ის მოთხოვნები, რასაც ითხოვს ეს კომპანია და თქვენი CV-ც მოარგოთ ამ კომპანიას და იმ პოზიციას, სადაც აგზავნით. რა ინფორმაცია უნდა იყოს აუცილებლად რეზიუმეში? რეზიუმეში აუცილებლად უნდა იყოს, რა თქმა უნდა, სახელი, გვარი, პირადი ინფორმაცია შეიძლება გაგეცინათ, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ავიწყდებათ ხოლმე ამ ინფორმაციის შეწერა. მოკლედ უნდა იყოს აღწერილი ის, რისი თქმაც გინდათ დამსაქმებლისთვის. ეს არის თქვენი გამოცდილებები, ცოდნა, რას აკეთებდით ამა თუ იმ პოზიციაზე, ანუ ძალიან რთულია ესე რაღაცა უნივერსალური რეცეპტის მოცემა, მაგრამ თუ თვლით, რომ ეს დამსაქმებელმა სანამ თქვენ თვითონ მოუყვებით, უნდა ნახოს და შეხედოს და წაიკითხოს, მაშინ ისე რომ ეს იყოს გარკვევით, მკაფიოთ, კონკრეტულად უნდა მივუთითოთ CV-ში. და ისიც რომ ვთქვათ, რა ის საბჯექტში რა უნდა მივუთითოთ და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვთქვათ, საიდან გავგზავნით. როდესაც აგზავნით CV-ს, გააგზავნეთ პირადი მეილიდან, ოღონდ პირადი მეილი მიგირჩევთ, რომ იყოს ანუ სახელი და გვარი ოფიციალური დასახელების და არა ის, რაც ბავშვობაში ყოველას ჰქონდა გახსნილი და მიუთითეთ ვაკანსიის დასახელებაც საბჯექტში, ანუ სათაურში მეილის და ისე გააგზავნეთ. და ეს მნიშვნელოვანია, რომ რეზიუმეს ერქვა სახელი და გვარი, რაც გაუადვილებს უკვე დამსაქმებელს. იყოს PDF ფორმატი. მოდი ნინოსთან გადავინაცვლებ. ნინო მოგვიმზადა სპეციალურად საქმიანი დილის მაყურებლებისთვის, როგორ შეიძლება გამოიყურებოდეს კარგი რეზიუმე და მოდი ნინო ვაჩვენოთ ახლა მაყურებელს და თან ავუხსნათ, აი რა ინფორმაცია უნდა იყოს დეტალილი. პირველ რიგში მოგესალმებით. პირველ რიგში რაც მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის კონკრეტული ადამიანის CV, შექმნილია სპეციალურად დღევანდელი ჩართვისთვის. მე შევარჩიე ერთ-ერთი CV, რომელიც ხედავთ, რომ ფერებით არის, ნუ შეგეშინდებათ კრეატივის 21 საუკუნეში. კრეატივი არ არის ცუდი ტონის CV-ში. მთავარი არის ის ინფორმაცია, ის მესიჯი, სწორად მიიტანოთ დამსაქმებელთან. აუცილებელი არის, რომ CV იყოს სტრუქტურირებული,
სიმეტრიული, იმიტომ რომ დამსაქმებელმა ნახოს, რომ თქვენ მისთვის გასაგზავნი მესიჯზე აი თან რო ვაჩვენოთ თქვა რა ინფორმაცია. ეს არის პერსონალური ინფორმაცია, აუცილებლად სახელი და გვარი სალომეს დავეთანხმები, რომ ხშირად კანდიდატებს ავიწყდებათ ხოლმე ალბათ სიჩქარეში, სახელი და გვარი არ არის ხოლმე, საკონტაქტო ინფორმაცია არ არის ხოლმე, ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან ნათლად უნდა ჩანდეს განათლება, თანამდებობები, ეგრევე უნდა იკითხებოდეს, სწრაფად აღქმადი უნდა იყოს და მარტივად აღქმადი უნდა იყოს. თუ არის აუცილებელი მივუთითოთ კონკრეტულ პოზიციაზე, რას ვაკეთებდით, ანუ ფუნქცია მოვალეობები. თუ უბრალოდ დავწეროთ, რომ თქვათ ვიყავით მაგალითად მარკეტინგის მენეჯერი. სასურველია, რომ რას აკეთებდით, ესეც იყოს მითითებული, თუმცა თუ ეს ძალიან განავრცობს CV-ს ფორმატს, შესაბამისად ამის მოყოლა შეგიძლიათ გასაუბრებაზე. არ უნდა გადაიჭირთოს ზედმეტად CV და არ უნდა იყოს თან აი ერთ სამსახურში მაგალითად მარკეტინგის მენეჯერი ვიყავი, ვაკეთებდი ამას, მეორე სამსახურშიც მარკეტინგის მენეჯერი ვიყავი და დაკოპირებული არ უნდა იყოს იგივე, ანუ უნდა ჩანდეს რაღაცა განსხვავება. ზომაც რო ვთქვათ, აი ერთი ორი გვერდი არის ყველაზე ოპტიმალური მოცულობა CV-ს, აკადემიური CV-ები არის ხოლმე, როცა უფრო დიდ მოცულობას მოითხოვს. და უმჯობესია იყოს PDF ფორმატში და არა ვთქვათ Word-ში. სასურველია, რომ იყოს PDF ფორმატში, თუმცა მე ვერ ვხედავ პრობლემას Word-შიც რო იყოს და ასევე სასურველია, რომ CV გქონდეს, ხშირად მისვამე ხოლმე კითხვას, რა ენაზე უნდა იყოს. სასურველია, რომ გამზადებული გქონდეს CV ქართულ და ინგლისურ ენაზე, ორივე ენაზე გქონდეს, საჭიროების შემთხვევაში დამსაქმებელი მოითხოვს რომელ ენაზეც მას ესაჭიროება. კრეატიული რეზიუმეც გაქვს შენ მომზადებული და ესეც რო ვაჩვენოთ მაყურებელს და აქვე მინდა დავამატო ფოტოზე, ძალიან დიდი ამბავი არის ხოლმე ამასთან დაკავშირებით, როდესაც დამსაქმებელი ითხოვს ფოტოსურათს. რეალურად ანუ ასე უნდა იყოს თუ არა, თუ არ ღვევს თუ არა ამ შემთხვევაში კანონს დამსაქმებელი, როდესაც ითხოვს ფოტოსურათს. რაც რო გადის, სულ უფრო და უფრო ნაკლებად მხდება ესეთი მოთხოვნები დამსაქმებლის მხრიდან, რაც ძალიან კარგია. ფოტო არის მადისკრიმინირებელი, თუ თავისით გადაწყვეტ სამუშაოს მაძიებელი, რიგ ქვეყნებში აკრძალულიც კი არის ფოტოს CV-ში გამოყენება. თუ თავისით გადაწყვეტ სამუშაოს მაძიებელი ფოტოთი გააკეთოს CV, ეს მისი გადაწყვეტილებაა თავისუფალი ამ არჩევანში, თუმცა დამსაქმებელს ფოტოთის CV-ს მოთხოვნის უფლება არ აქვს, თუ არ ეხება, თუ არ არის სპეციფიკური სამუშაო, სადაც ადამიანის ვიზუალის კასტინგზე თუ არა გვაქვს საუბარი და რაღაც ესეთ იმაზე, სადაც ვიზუალს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. აი ამ შემთხვევაში თქვა შენ რაც გაგვიმზადე, შეგვიძლია კრეატიული CV-ც გავაკეთოთ, რაც ალბათ ბევრ CV-ში გამოარჩევს ჩვენს თავს, ხო? ეს ახლა კონკრეტულად არის დაწყებითი კლასის მასწავლებლის CV და ერთის შეხედვითვე იქცევს ყურადღებას. გარკვეული მარკეტინგული ხრიკების ხმარებაც შესაძლებელია CV-ში დღეის მდგომარეობით, რაც პირიქით კარგ ტონად ითვლება და არანაირად არ არის ცუდი და შეგვიძლია. მთავარია რომ ხედავთ CV არის სტრუქტურირებული, ნამუშევარია CV-ზე, ყველა ინფორმაცია არის დატანილი, ასევე ძალიან ხშირად ხდება ხოლმე გრაფიკული დიზაინერები გვიგზავნიან ძალიან საინტერესო CV-ებს და ეგრევე ჩანს მათი კრეატიულობა და მე მხოლოდ მივესალმები ამას. დიდი მადლობა, მოდი გადავინაცვლოთ სალომესთან. სოციალური ქსელები, რაც ძალიან აქტიურად გამოიყენება, როგორც ვიცი, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ დასაქმებისთვისაც. მოდი ვისაუბროთ ჯერ LinkedIn-ზე, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში არც თუ ისე პოპულარულია. როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ LinkedIn და რა არის, მაყურებელს რომ მივაწოდოთ ამის შესახებ ინფორმაცია და მოგვიანებით უკვე Facebook-საც რომ ვისაუბროთ. კი ბატონო. LinkedIn არის პროფესიული სოციალური ქსელი, რომელიც საქართველოში არ არის პოპულარული, თუმცა აი სანამ ჩართვა დაიწყებოდა, მე და ნინო კიდევ ერთხელ ვახსენეთ ის, რომ ჩვენ ვიყენებთ, ჩვენ ვუბრუნდებით LinkedIn-ს და იქ ვეძებთ ადამიანებს და პროფესიონალებს. ამიტომ და ნუ რა თქმა უნდა არის კატეგორია ადამიანების, რომლებიც იქ არიან, აქვთ დარეგისტრირებული თავისი პროფაილი და ასე შემდეგ. ამიტომ ვფიქრობ, რომ აუცილებელია თუ სამსახურის მაძიებელი ხართ, ეს არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიყენოთ იმისთვის, რომ მიხვიდეთ, ანუ დამსაქმებელი მოახდინოს თქვენთან თქვენი მოძებნა. მაგალითად თავრეგისტრირდი LinkedIn-ზე, შევავსე ჩემი ინფორმაცია, თქვა სამსახურის შესახებ, როგორ შეიძლება დავუკავშირო და მე დამსაქმებელს. შევსებას, ინფორმაციის შევსებას, რაც შეეხება, რაც თქვენ ისაუბრეთ ცივთან დაკავშირებით, პრინციპში იგივეა ყველაფერი LinkedIn-ზე. აქაც უნდა იყოს ყველაფერი გარკვევით მკაფიოთ და აი როგორც ნინომ აღნიშნა აღწერილობაზე და შემდეგ ყველაფერი ისე როგორც ცივში იქნებოდა. დაუკავშირდეთ თქვენ თვითონაც შეგიძლიათ და
HR-ებისთვისაც კარგი ინსტრუმენტია, რომ ისინიც დაგეკავშირდეთ თქვენ. როგორ უნდა დაუკავშირდეთ? მოძებნეთ კომპანიები, რომლებიც გაინტერესებთ, გახდეთ მათი გამომწერი, ფოლოუერი და შეამოწმოთ ხოლმე ვაკანსიები, ანუ ამის საშუალებას LinkedIn-ი იძლევა. შესაბამით იდება ასევე ვაკანსიებიც, რომელსაც შეგიძლიათ რომ პირდაპირ LinkedIn-დან გააგზავნოთ თქვენი CV. თუ ურჩევ მაგალითად ვიპოვოთ ამ კომპანიის კონკრეტული კომპანიის HR მენეჯერი და აი მას მივწეროთ, რომ თქვა ჩემ შესახებ ინფორმაცია და სიამოვნებით ვიმუშაობდი თქვენს კომპანიაში ამ და ამ პოზიციაზე. ამასაც თუ ესეც თუ შეიძლება რომ გავაკეთოთ. ჩემთვის ძალიან ბევრჯერ მოუწერიათ და გეტყვით როგორი რეაქცია მქონდა ხოლმე. არის შემთხვევები, როდესაც კანდიდატი გწერს მომზადებ, ანუ იცის სად მუშაობ. იცის მე რა კომპანიაში ვმუშაობ, იცის რომ რა სფერო არის ჩვენთვის პრიორიტეტული და შესაბამისად როცა კანდიდატი მომზადებულია და მომზადებულად წერს და მოდის შენთან, ეს არის ძალიან სასიამოვნო და ჩვენ შევხვედრილ ვართ დაგვიბავი ინტერვიუც გქონია და წარმატებულადაც დამთავრებულა ესეთი შემთხვევები, მაგრამ თუ ხედავ რომ კანდიდატი პრინციპში სულ ერთია ვისწერს და არ არის მომზადებული იმისთვის რომ შენს კომპანია მართლა ანუ არ არის საინტერესებული შენი კომპანიით, აქ უკვე ძალიან უბრალოდ რთულია კომუნიკაცია და ალბათ ეს არ არის სწორი გზა. თუმცა პირდაპირ HR-თან კონტაქტზე გასვლა ან ყველა კომპანიას აქვს უკვე თავისი გვერდი ხო Facebook-ზეც, LinkedIn-ზეც. დიდი მადლობა სალომე, სამწუხაროდ ჩვენი დრო იწორება და ჩართვის დასასრულს მინდა ნინო შენ გკითხო, რას ურჩევდი იმ ადამიანებს, რომლებიც აი უშედეგოდ ეძებენ სამსახურს და ამბობენ, რომ აი არ ვერ ვიპოვე სამსახური და ქვეყანაში არ გვაქვს სამუშაო ადგილები და რა გავაკეთო? აი ესეთ ადამიანებს რა რჩევას მისცემთ? პირველ რიგში მინდა ესეთ ადამიანებს ურჩიო და უთხრა, რომ სამუშაოს ძიება ეს არის გრძელვადიანი პროცესი, აღიჭურონ მოთმინებით, არასოდეს არ დაკარგონ იმედი, ჩვენ მათ ვეძებთ და აუცილებლად მოგწერონ, დაგვიკავშირდნენ, ყურადღებით ადევნონ თვალი ჩვენს განცხადებებს, სამუშაო პორტალებს, LinkedIn-ი გამოიყენონ, Facebook-ი გამოიყენონ და ეს არის ცალკე სამუშაო პროცესი არის, სამუშაოს ძიება. იმოქმედონ და აუცილებლად ჩვენ მათ ვეძებთ, აუცილებლად იპოვიან სამსახურს. დიდი მადლობა, იმედია გამოგადგება ჩვენი HR პროფესიონალების რჩევები და იპოვით სასურველ სამსახურს და მე მინდა ყოველ მაყურებელს, ვინც ახლა ეძებს სამსახურს, ვუსურვო რომ იპოვონ მათთვის სასურველი სამსახური და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აკეთონ ის საქმე, რომელიც მათ სიამოვნებას ანიჭებს. მადლობა ანა, მართლაც ყოველთვის გახსოვდეთ, რომ სადღაც არის სამუშაო, რომელსაც თქვენ ეძებთ და რომელიც თქვენ გელოდებათ. მთავარია მიზნის დასახვა და ამ მიზნისთვის მუშაობა და ყველაფერი გამოვა. ეჩაჰაბის დღევანდელი რუბრიკა კი ამით დასრულებულია. შემდეგ გადაცემებში ადამიანური რესურსების მართვის თემაზე ბევრ საინტერესო ამბავს მოგიყვებით. მადლობა ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისათვის და ველოდებით რა თქმა უნდა სხვა თემებსაც ჩვენს მაყურებელს კი ნამდვილად ანას სწორს გავიზიარებ რომ შეუძლია გააგრძელოს ძებნა თუ კი ამ მიმართულებით ეძებენ თუმცა ზოგადად ყველაფერი შესაძლებელია ჩვენთან საქმე ენდილის ეთერში ამით ვასრულებთ დღევანდელ ეთერს გემშვიდობებით ხვალდილის 8 საათამდე წინ საქმის კურსის გამოშვებები გელოდებათ ბექაბაციკაძესთან ერთად მუდმივად განახლებადი ამ BM-ზე ბედნიერ დღეს გისურვებთ გადაცემის სპონსორია Nova.